მოგეთ სალამებით ყველას. Ну, როგორც ყოველ კვირას, მე მგონი, ნაცნობებისთვის არ არის ეს ასიახლე, რომ ვირაობით უფრო მეტ კონცენტრაცია გვაქვს საფუძვლის განხილვაზე და სიღრმეების შესვლაზე რა, როგორ ანაერათ, იმიტომ რომ არა მარტო ჩვენ ქრისტიანი ქართველიერი არამედ მსოფლიო ქრისტიანობა, რომელიც ახალ სამწუხაროდ დავიწყებული აქვს, ქრისტე უბრალოდ ისე იხსენებენ. და მომახვილებთ ყურადღებას თემასთან დაკავშირებით. ეს ევროპის წარმატებული ქვეყნები ხო ამ სახელს უკავშირდება, მეცნიერებაში, ეკონომიკაში, ასე თუ ისე უკავშირდება, ხომ დასავლეთ მიელტვეს ყველა. აზიური ქვეყნების წარმომადგენლებიც მანდან იღებენ ყველაფერს, ხო? დრო აზია მაინც მისტიციზმით ხასიათება, ხო? წარმართობი და მისტიციზმით. ათეისტები არ არიან აზიის წარმომადგენლები ეს. ამიანთი ფილოსოფიური რელიგიური წარმომადგენლები აქვთ, ხო? აზიას, იაპონიას, ჩინეს და ასე შემდეგ, ხო? რელიგიურ თვალსაზრისით. უფრო მისტიკური არის, უფრო ისეთი წარმომადგენლებით ხელმძღვანელობს, რომელიც ახლა აშორებს საერთოდ ხალხმას და ერთი გამონაკლისი ამ სოფლო რელიგიურ სამყაროში არის ქრისტიანობა, რომელიც უცნაური რამ დატოვა, აგერ 2000 წელზე მეტია, რომ გასაოცრად ყველასთვის, რომ ღმერთს გეცნობა სამყაროს. მსგავსი რამე არც არ არის. არც ერთ ქვეყნის რელიგიაში არ არის აზია მითუმეტეს ისინი უფრო მისტიკოსები არიან, როგორც გითხარით. და ღმერთის არსებობას კი აღიარებენ, მაგრამ არა იმ სახით და იმ შინაარსით, საფო ძელი რო გადმოგვცემს, რომელიც ფანტაზია კი არ არის, ქრისტიანობა მისტიციზმი კი არ არის და რაღაც სურვილები იმისა, რომ რაღაც გარკვეული ძალა არის ხილული სამყაროს იქით. არა, არა, ეს თავად უცნაურია, რომ ღმერთი სამყაროში ან ხილულ თავის ქმნილებაში შემოვიდა. ისე უცნაურია, როგორ უნდა შემოხვიდა ქმნილებაში, ხა როგორც მხატვარს არ შეუძლია თავის პერსონაჟებში, ნახატ პერსონაჟებში შევიდეს, ამ წერალი შევიდეს. Ну, აზრით და რაღაცით თავის ცნობიერებიდან ამოღებულია ის მხატვრული სახეები, რომელიც წერის პროცესში გარკვეულად რაღაც სიყვარულება, ეჭხობება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო, წერის თვალში. გარკვეულად ესეც მოგზაურობს ხოლმე ფანტაზიით. ღმერთი შემოვიდეს ახლა ქმნილებაში, ეს ყოლა წარმოუდგენელია. მითუმეტეს, რომ მანამდე არც ერთი რელიგიური რაღაც თეორია იქნება თუ შეხედულება ამას არ ადასტურებს. წარმოუდგენებით კი, ფანტაზიებით, სურვილებით, აი ზღაპრის დონეზე. აქ კი რეალობასთან აღარ საქმე, სინამდვილესთან ესე. ესე რომ დაფიქრდეთ ეს ადამიანი, თქვენი არ ვიცი, ცოტა ჩვენ შევეჭდებით. ჩვენ ესე იგი თანამედროვე მეცნიერულ საუკუნეს სიარებული ადამიანი შეეჭდება ისე. სიმართლე როგორ შეიძლება, რომ ღმერთი, რომელსაც წარმოდგენა აღმატებული ჰქონდა თქვენ, ვთქვათ, როგორც მწარსული ცივილიზაციის წარმომადგენლებს, ანტიკური ფილოსოფოსებისთვის ეს წარმოუდგენელი იყო. ახლა არც სოკრატეს თავში მოიაზრებოდა ეგ, არც არისტოტელეს, არც პლატონის, არც თალესის. არა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძლიერი ინტელექტუალური არსებანი არიან ესენი, რომელიც ჩამოთვლა მთელი 1100 წლის განმავლობაში, ნუ 1200-ე ავიღოთ ანტიკური ფილოსოფიის ისტორია ამ პერიოდს მოიცავს, 529 წელს ახალ წელთან აღრიცხვით ეს სკოლები იხურება და ხანძრულად მისი რა არის 1100 წელი, მოყოლებული ძველი წელთან აღრიცხვით 585 წლიდან, ხო, თალეს. აი არც ერთ ფილოსოფოსთან მე არ დამიფიქსირები ამ შემიჩნევი, არც ვეძებ, ხო, ნუ წიგნები ჩვენამდე არის ღვთის წყალობით. ეს კი მართლაც ფუფუნება ჩვენი ახლა ეს მზამზარეულო სახში გაქვს, ესე კი რადრე რო წყალობდა ხალხი. პერგამენტებით გადაწერე, გადმოწერე. ახლა დარეკა, მორეკა გამოიწერ წიგნი შენთან არის, ხო? თან მუშაობს თელი მეცნიერებათა, მსოფლიო მეცნიერებათა აკადემია ამ დარგებში. საოცარ ესეთ გვიადვილებენ ამ საკითხზე ჩაღრმავება მუშაობას. აი ესეთი ძლიერი ინტელექტუალებისთვის წარმოუდგენელი იყო. ღმერთი შემოვიდეს, ახლა ჰერაკლიტე როგორ იფიქრებდა ამაზე? დღეს რო ჰერაკლიტე გავაცნოთ, არაფრით არ დაიჭერებს ამას. იგივე ეპიკურე პირობითად მატერიალისტური შეხედულების წარმომადგენლებს არის მიჩნეული ფილოსოფიის ისტორიაში. ეპიკურეს მეოთხე საუკუნის დასასრულის პერიოდია, ძველი წელთან 300-იანი წლები არის, ხო? ისეც კი ღმერთს კი არ უარყოფთან, ღმერთს აღიარებს. ღმერთი როგორც მარადიული არსება არის და ამავე დროს მატერიალური სამყაროც ღმერთისგან დამოუკიდებლად თავისთავად არსებობს. და კავშირი ღმერთსა და მატერიას ამ ხილულ სამყაროშიც არ არის. ესე იგი დააკვირდით, ეპიკურეც კი მთლად 100%-ით მატერიალისაც არ ჩაითვლება. მარქსმა იმიტომ ეს ცოტა რაღაცები გადაამუშავა ეგ საკითხები ეპიკურესთან მიმართებაში. და ეს შეცდომად ჩაუთვალა, როცა მან ღმერთი მაინც დატოვა
მარქსზეც წინ მაინც იყო ეპიკური. ისე გათავხედებული არ იყო, რომ ეთქვა, რომ აღმერთი არ არსებობს. შეცდომა ისე, რომ ღმერთი ანტიკურ სამყაროში ღმერთები არსებობს, თამრავლობითი ღმერთები არის, მაგრამ ისინი არიან ისევე მარადეული და თავისთავადნი, როგორც ეს მატერიალური სამყარო არის მარადეული, არავის არ შეუქმნია, არაფრისგან არ შეიძლება რაიმე შექმნა და რაც არის არის. რაც არ არის არ იქნება. ბიბლია გვეუბნება ასეთ რამეს, ღმერთი რომ არის, ის არის არა რაღაცა იდეა, არა რაღაც თავისთავადი არსებული, თავით რაღაც არსება. ისე უცნაური ის არის, რომ როცა ადამიანი აღიარებს, თქვათ ამ შემთხვევაში ეპიკურეს მიმდევრები და ეპიკურეს ნაირი ხალხი, რომ ღმერთი არისო, შედალოცულო იმას არ იმეცნებ და ქმნილება, რომელიც მარადიულია ამ მატერიის თვალსაზრისით, ამას სწავლობ. ღმერთზე წარმოდგენა ნული. უბრალოდ ეძახი არ. დღესაც იგივე ის აქვს წარმოდგენა ადამიანებს, რომელიც იესო ქრისტეს საღვთოწელიზე დაყნობით არიცნობს. დღესაც მაგ მდგომარეობაში ვართ. არიან ადამიანები, რომ ღმერთს აღიარებენ, მაგრამ არიცნობენ. არიან ადამიანები, რომ ღმერთსაც აღიარებენ, რომელიც თავისთავადია და მატერიაც, რომელიც ეს თავისთავადია. და გამონაკლისი არის ის ჯგუფი ადამიანებისა და მეცნიერებს, რომელიც აბსოლუტურად უარყოფს ღმერთის არსებობას. და მატერიის წარმოშობას უკავშირებს რაღაც ფანტაზიას, რაღაცა თავისთავადი აფეთქება, პროგრესი, ევოლუცია და ამ შემდეგ და ამ შემდეგ. არანაკლებად მითები და ზღაპრებია მეცნიერულ დონეზე. სხვათაშორის მეცნიერებაც მითოლოგიის საფუძველიდან ამოდის და მითებიც საზრდოს მეცნიერებად შეიძლება გაგიკვირდეთ. ძალიან ბევრი თანამედროვე მეცნიერება მითოსური წარმოდგენებით არის, მეცნიერული მითოლოგიაც არის ესეთი რამე. ფანტაზიები, ხო? იკოლებენ, კვლევაძიება. გამონაკლისი კიდევ მეორე ფარის საღვთოწელიდან ინფორმაცია, რომ ამ მატერიალურ სამყაროს, ხილულ სამყაროს ავტორი შემოდის დამამცირებელი, აი სახით, ფორმით, ღმერთისთვის დამამცირებელი, ახლა ადამიანის ფორმა შემოხვა, წარმოიდგინეთ, ისევე როგორც ჩვენთვის დამამცირებელი, ახლა ჭიანჭველად ფიქცეთ და შევინარჩუნოთ ყველაფერი ადამიანური ინტელექტის შემოქმედება სულ ყველაფერი და ჩავიდეთ ჭიანჭველების სფეროში. იქ დაიწყოთ ხადაგება ადამიანურ სამყაროზე და მიუთითოთ ჭიანჭველებს, რომ თქვენ დაცემული ადამიანები ხართ. მხოლოდ წარსულში ადამიანი იყავით და გამოსყიდვა საჭიროებთ, ხო? ხოძნელი იქნება ვინმე გავაგზავნოთ ადამიანი ჭიანჭველებთან ახლა. Ну ეს სიმბოლო იმ უმცირესი რაღაცა საარსებო საცოცხლო არსებას, რომელიც დაშორებული არიან უმაღლეს ინტელექტუალურ არსებებს, როგორც ადამიანია, ხო? და იგივე არის ახლა დამამცირებელი, ჩვენ ახლა ღმერთისთვის ჭიანჭველები ვართ, აბარა ვართ. წარმოიდგინეთ ღმერთის თვალიდან ადამიანის სამყარო. ადამიანური ეს. მე ვერც მოვიაზრებთ ღმერთის სიდიადეს. ციგნები არის დაწერილი. ტოზერმა მთელი 200 გვერდიან ციგნი მიუძღვნა ღმერთის სიდიადის და მის ატრიბუტებს, რომლებიც ინგლისურ ენაზე არის და რატომღაც ქართველები ესეთ ციგნებს იგნორს უკეთებენ, ხო? იმიტომ ვარ ჩვენ კარგი სხვათაშორის უნდა იცოდეთ. ესე იგი, იესო ქრისტე როგორც ღმერთი დამამცირებელი სახით წარდგა ჩვენს წინაში და ძალიან ცოტა უმცირესმა ადამიანმა მიიღო ეს როგორც ღმერთი. და როგორი მოკრძალება იქნებოდა ამ პიროვნების მიმართ, თუმცა ბოლომდე არავის არ ჯეროდა ეს ჩანს ახალი აღთქმის იმ ისტორიულ გარემოში, რომ ერთად ღმერთი იესო გვესტუმრა. მიხვდეთ თავისი ზებუნებრივი რაღაცა დამამტკიცებელი არგუმენტებისა, რომ ერთად შედიოდა უდრის გაცოცხლება და ათასი ისეთი სასწაულები, რომელიც უძლურია თანამედროვე მედიცინაც კი. ბრმად დაბადებულის განკურნება, ყრუს, ბლუს, დამლადაცემული, რომელიც საერთოდ ვერაფერს ყველა ჩაქნეული აქვს. მკვდარი კაც ყველას მოდი დავანებოთ, ეს კიდე შესაძლებელია თანამედროვე მეცნიერებას შეუძლია დამბლადაცმულის განკურნოს. გააჩნია რა ხარისხით არის, მაგრამ მკვდარი არც ერთ მეცნიერს თანამედროვე სამედიცინო ისტორიის მანძილზე ისტორიას არ ახსოვს 4 დღის მკვდარი გაეცოცხლებინოს ხრწნაში გადასულ სხეულს. აი ლაზარეს აღდგენება, იონეს ახარება, მე-11 თავი, მაგრამ ახლა მეცნიერული ტვინით ამ თავებს ადამიანი როგორ სკეპტიკურად უყურებს და ცდილობს მაინც ამას ალეგორიულ სიმბოლური მნიშვნელობა მიანიჭოს და ოკულტიზმში და მისტიციზმში გადაიტანოს ის რეალობა, რომელი რეალობის თვითმხილველი იოანე იყო, საყვარელი მოციქული ქრისტეს რო დაძერდა. ახლა ჩვენამდე კი მოვიდა ეს ციგნი და ახლა რამდენი ხანი გაიარა, ხო? 2000 წელზე მეტია. დედამიწის არსებობა ბოლო, არსებობის ბოლოც რო ეს წიგნი თანამგზავრი იქნება. თუ ეს წიგნი არ იქნება, ადამიანები იქნებიან, ვინც ამაზე მოყვებიან, ისე რომ არ შეცდებიან. როგორც უშეცდომოდ
sânam es arico, beciutitis, alt mancane este tu rostra fata gaier cele bine este cele, ai gadam cele bise mit, ce n-am demovita. Cunauria, ce leba fantazie, scada cele de romelime, adamene ba, jados nu rizgap arbi tu gada cele. Ai rut adăgăs, da, tau bebi cele, jados nu rizgap arbi, scheli na hrci gada diodes. Ai aflat scovel tu rizgruța, raime, se tia, suli șem, zroli adamene, imat stilups, gada ceros. Mereu am ide gada ceros, ide gada ceros. Zegi, cartul semțeșii, poema Webhist Ausanit, titkos da ahnustgas, ajam ciktar, ratomari ro, Webhist Ausanit, gaigi webulia bibliestan. Amanat se seti istoria gaia, nu cartul semțeșii, s-o imsat scone, se tename Homeros, da, și ne. Webhist Ausanit, originalis gada cera, gada cera, gada cera, gada cera, sama și otus lisvanze, helnat cera, bisahit mu vida, ce nume, originali arari. Biblia e la originali, tava de Iesu Cristie, dar Iesu Cristie s-ar cea uțării arapele. Arți mut cu ea arabi ce cea țărătă. Țării lupiti, pormit, tava leba arabi s-ar mișa, tavi dan. Iseni, gadi odinem, da, amas arțelim, da, zepir metrelebit. Țării lupiti, pormit, su cu adamieni, ro, șordeba, auțhov, da, am demografiul lui apet că vișe de gata cauțhov, ba, hoșe modis. Am tot prieni, țării lupiti, pormam, dar pe uli roli și ies rulus, da, Dres vart iset epokashi ro tserelobiti forma ari pirveli. Titeuli adamiani am tserelobiti informatsiis sashvalebit, informatsia romi tserelobiti formit ari, qvele enaze amidam gebulobt chven da zepirmetqvelebit zalyan bevri tsdeba. Kide kairo es tserelobiti forma ari. Pirvel etapze tseli aravis ar khonda. Zepirat gadaitsemoda es motsukulebis Meșeobi da șormanzi lepze am zepiri, rasa țarmut cum spavle am petria, esi țereba, ert exemplu erat, ro șormanzi zese liț ai osu, da sunt la hal sau uitos, a hal șec un eglesez. Roguri țaris, ai țerelebi, pavle țerelebi, tot met țerelis haut oriari sulit zmintea, la mohene bulia, sulit zmintea simieres pavle, da corintoși gagzam li țerelit, pavle i ctitonar la paragos. Am format să cânem, serii lovit format. Romelic, calmar tu e bis proces și es, ți aramut comunicând, dar ce ați erili cânam divni smir. Din sma sa ahta ta hrisa cers. Ai es erili cână, ți erili lovit hipormit, au lesit cu absolut zmi de arat că m-am dat zac tol. Corintos pirveli, dar meori ce n-am de romovit. Atunci am corintos și gagzamlic erilis meore, erilis rihilat. Da, sau țaria. Ai am țelici, Pavle Rurz Aradgens, Tavis Tavsac, ai meșuit de Tavi. Ho, pirveli o tri Tavi, ce în Gavețanit, Gacuno Bizda, Garcoe Uli, Gamos Abhizile Beli, Saris, Mimartva, în Eglise și Sadac, Gabatone Muliagac, Ereti Uli, momente mi. Da, mehute mi-a cuse meșuit de Tavi, mehute mi-a cuse meșuit de Tavi, Tavi de Vais, Nugeșis, Cemaruarim, Msahurebis, Mimart Romlebic, Cristes, Msahurebian, Da, vela huarda disahla calmit, da, melnit, da, armoit, da, trugori, dugomare uvali, pierul sau uneși, da, ra, mzime, da, vali bax, cristedan, tavis moțicul moța pe strop, es garcelon, da, mat, melnisa, da, calmistris magurat, aut, minici ebuli, camu avlinun, remertis, zala da, da, strun, im sa stavlebit, romelic, mat, gaceniat. Trebuie să șeți cu atilem, turuț, elipti formam, Gabatone baițco. Dar titeul ma ce întagan ma? Eg dau carget. Eg la cadagib ma sera ce eheba. Trez ișuiati evin me cadagib de si se rugurți Pavle. Mitor Pavle, irdap irigagebit, gana amza de bibliotecă și temas. Gana biblia, cu schel și dama sa mușoeps, zuelacht camas. Nu, es asetuise, aris. Ho, zuelacht camas, dați eliliarit, elobiti porma, magram. Ის ძველი აღთქმიდან არაფერს არ ქადაგებს. ძველ აღთქმაში კითხულობს ახალ აღთქმას, რომელიც უკვე ეს შთაგონებით სულიწმიდის მიერ, სულიწმიდით აღძრული ლაპარაკოს. Და აცოცხლებს სულიწმიდა მასში ძველი აღთქმის იმ სიტყვებს, ცოცხალი ღმერთი როქვია, რომელიც გაქვავებული იყო აი ამ ოფიციალური ფარისევლების მიერ. Და აკვირდით, ესე იგი ძველი აღთქმა არის, მაგრამ ძველი აღთქმის მასწავლებლები დაწუნებულია. Ამიტომ საჭირო იყო ისევ ამეთყველება ზეპირ მეთყველებით და ახალი აღთქმის პერიოდში აი ეს ხალხი ქრისტეს მიმდევრები მოციქულები ამას ავრცელებენ და დღეს ახლა უყურეთ წიგნი ხო გავრცელდა დღეს თანამედროვე ეპოქა იგულისხმება ქრისტიანული ეპოქა სადაც ქრისტე აღიარებულია მაგრამ სამწუხაროდ ქრისტემ
შინაარსი დაკარგა. Უფრო ფორმა არის. Ეს დაუკავშირდა პოლიტიკურ რაღაც გარკვეულ მოცემულობას და სისხლი, ძარღვი, გული ამოცლილია. შესაბამისად, ქვეყანაში არაფერი ადამიანთა სამყაროი გულისხმობს, არაფერი ახალი არ არის. Უფრო და უფრო გადაგვარება მიდის. Da, ეს ხო წინდაწინ ერთმანეთს ცოდა და ეს წიგნი დატოვა. ესე იგი, ქადაგებლები კი არ არის პირველ ადგილზე დღეს. დღეს პირველ ადგილზე არის ეს წიგნი. Ამიტომ თითეული ადამიანი ინდივიდუალურ თავწიგთან თუ უნდა მიდიოდეს და თვითონ უნდა გადაწყვიტოს, ის მქადაგებელი არის ეს წიგნი მაგის, ესე იგი იესო ქრისტე. ჩვენი მქადაგებელი დღეს ადამიანი კი არ არის. აი პროტესტანტულ სივრცეში ხო ქადაგებლები წერენ და არიან წიგნები, ტომების ავტორები არიან, რო იცოდეთ. თავისთავად არაფერი არ მაქვს საკამათო, აკი არ ყოველ კამათები უროდ ხას უსმისოს ღმერთმა როგორ იცოდა, რომ გარკვეული პერიოდის მერე ადამიანები თვით მქადაგებელი გზასაცდებოდნენ. დღეს იშვიათია მქადაგებელი, რომ ზუსტად იმეორებდეს იმას, რაც წიგში წერია. ეს რო გაიმეორეს, იმის პიროვნება უკვე ის არის რა, არაფერს ახალს არ იძახი. Da. პირველ საუკუნეში პავლე რასაც აკეთებს, დააკვირდით, ის თემას კი არ ამზადებს. იგი შთაგონებით სული წმინდის მიერ აღძრული ლაპარაკობს და შორმანძილზე აგზავნის ამ რაღაც ვიწრო სფეროში შთაგონებით წარმოთქმული სიტყვებს, რომელიც სიტყვით, წერილობითი ფორმით ჩაიწერება და ერთი ეგზემპლარი, ერთი ფარატინა ახალდით გაიგზავნება და წაიკითხება. ავტორი ხო ამისი ღმერთია და მისი წარმომადგენელი ეს მოციქული. აი მან იარა, იარა, იარა და დააკვირდით უკვე ღმერთის საუკუნეში. უკვე ტირაჟირებული ეს. Და ამის პარალელზე ახლა გადავხედოთ პასტორებს, პროტესტანტებს. Ну, ლაპარაკი არ არის, მოდით ვთქვათ, რომ კათოლიციზმი და მართლმადიდებლობა არ განვიხილოთ რა. ეს რაღაც თავისებურ რაღაც სამხედულობის პროპაგანდისტები არიან. იყენებენ ღმერთს. ლაპარაკი არის ახლა პროტესტანტიზმის. პროტესტანტიზმის ამოსავალი არის საღთო წერილი. ამიტომ პროტესტანტურ სივრცეშიდას ძალიან ბევრი ქადაგებელი ცოდავს. ძალიან ბევრი. ამიტომ ხო იცოდა ღმერთმეს წინ და წინ ღმერთ იყურება დროს და სივრცეს არ ექვემდებარება, რომ ქადაგებელზე არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული ჩვენ. Ну, წარმოიდგინე პიროვნება წიგნი არ წაუკითხი და სულ ქადაგებელს უსმენს. იმას ხო სულიწმიდა არ ელაპარაკება. აი პედა როგორც პავლეს მას სულიწმიდა ელაპარაკება ბიბლიიდან და თუ მანი არ იწამა რომ საღთო წერილის ავტორი სულიწმიდა მაგის ლაპარაკს რა აზრი აქვს ამიტომ არის პროტესტანტებშიც ლიბერალური შინაარსით გაჟღენთილი პასტორები რომ მომრავლდა და ისე გამოთაყვანდნენ ჰომოსექსუალიზმი და ლესბოსელობა უკვე მაგათთვის ჩვეულებრივი ამბავია აი ამიტომ არ უნდა ვენდოთ არავითარ ადამიანს მქადაგებელს ჩვენი პირველი მქადაგებელი საღთო წერილში არის სულიწმიდა ბიბლია. ამას რო წაიკითხავს ადამიანი, მქადაგებელის გარკვეული ტესტი არის ეს წიგნი. ეს წიგნი თუ არ იცი, ვერ შეაფასებ მქადაგებელს. თუ ეს წიგნი იცი, მქადაგებელს მიყვები იმ გაგებით, რომ ეს რაღაც გარკვეული გაგებით, აქედან ამოდის, აი ამ წიგნიდან ამოდის. და გარკვეული ჩემი ძმა არის უფროსი. ან ვთქვათ სიტყვაზე ნიჭით პედაგოგი. გადმომცემი სიტყვისა. ესე იგი, პავლეს არ აწერინებენ, ის წიგნს არ კითხულობს, პავლე ბიბლიას არ კითხულობს, პავლეში ხდება ამ ქრისტიანული ღვთიური სიტყვების შეტანა, ეს არის სასწაული და აქედან გამოსვლა. გამოსვლის ფორმა ჩაწერა, რომლის ტირაჟირება ისე არ არის. და ამას ახლა შეცდომას როგორ დაუშვებდა პირველი საუკუნის მოწაფემ ქადაგებლები, ესე იგი, ამ ამბის გამტანები, ძირითად რა სავრცელებდნენ ესენი. ქრისტეს გამარჯვებაზე საუბრობდნენ. აი მე-7 თავში ეგ არის. და ამ ქრისტეს გამარჯვებას აცნობენ იმ ჟამინდელ სამყაროს. რაზე გამარჯვა იესო ქრისტემ? რა გააკეთა? ესე იგი, ადამიანსა და ღმერთს შორის კონფლიქტი რო ჩამოაგდო სატანამ და მიამბოხე გახდა ადამიანი ღმერთის მიმართ. მამა ღმერთმა ქრისტემ შემრიგებლა გამოუშვა და ქრისტეში სამყაროში არიგა. ქრისტეში ღმერთსა და ადამიანებს შორის შერიგება მოხდა. მაგრამ ეს ავტომატურად კი არა. ახლა შენ ის უნდა დაიჯერო და ქრისტე როგორც შემრიგებელი, შუამავალი მიიღო და მშვიდობა ღმერთთან დამყარებულია. დღეს რა ხდება ქრისტიანულ სამყაროში? აი პარალელები რო გავა, ჩვენ ვსწავლოთ ხო ამ წერილს. ეს წერილი იმიტომ კი არ წავიკითხე, თორეს სიტყვა სიტყვით მუხლი მუხლზე გავემეოროთ, გამოცდებს კი არ ვაბარებ ჩვენ რომელღაც რაღაცა დისციპლინაში. რომ მეხსიერებას კი არ ამოწმებს ლექტორი, თუ რამდენად გახსოვს ესა თუ ის მუხლი. როგორ იქცეს რეალობად
ცოცხალ სულად შენ სხეულში. ხარ თუ არა შენ სწორედ ის ადამიანი, რომელიც შეურიგდა ქრისტეს მეშვეობით და დაყარდა შენსა და ჩემსა და ღმერთ შორის მშვიდობა. აი ამ ამბავს, ამ სასიხარულო ამბავის გამარცხელებლები იყვნენ მოციქულები და იმ სამყაროში, რომელსაც დედამიწა ჰქვია და პრობლემები აქვს ამ მატერიალურ სამყაროში, ჩვენ ხომ კიდევ იმყოფებით, შეტევა ხორცელდება ამ ადამიანებს და აი გარკვეული რაღაცა მიმართებით აწესრიგებს სულიწმიდა პავლეს მეშვეობით ამ გაერთიანებას კორინთოში ეკლესია რო ერქვა. და გახსოვთ ალბათ იქ ზერელეთ როგორ მიიღეს, ესა ბევრ ამ მათ ძალიან ისეთ ემოციურად მიიღეს და აურდაურიეს რაღაცეები და რითაც განარისხეს უკვე პავლე წერილი რომ მოვიდა კორინთოდან, თუ რა მდგომარეობაში არის კორინთოში ეკლესია, ეგრეთელი რიგი რაღაცეები აირდაერია, შეერია არსებული წარმოდგენები ფილოსოფიური, რელიგიური, ახლა ცნობილი ამბავია, მარტო დღეს კი არ ხდება ეს, დღესაც ხო როგორ არის შერეული გააკეთეთ თანამედროვე ეკლესიებში, ძალიან ბევრი რაღაცა შეერია, მართლმადებლობა შეერია, ქართული კულტურა, ისტორია, ენა, გმირები და ეს აირდაერია ყველაფერი. ერეტიზმის სახეზეა საქართველოს სივრცეში. კი არის ქრისტიანობა, მაგრამ კი არის ეკლესია, მაგრამ ის განწმენდა საჭიროებს სულის თვალსაც. ძალიან ბევრი რამე შერეულია წუთისოფლის ღირებულებები შეერია. წუთისოფლთან დაქორწინებული მღვდლები წარმოადგენენ ამას და ცოტა ეს აგრესიას იწვევს ღმერთის მიმართ და ამას ჩვენ მიყვარდეთ უკვე ღმერთთან, უკვე ღმერთს ვარ შეეუნებით. არასწორი წარმოადგენა ამისეს ჩვენ მიყვარდეთ ათეიზმისკენ. ნახეთ, არახალია ძველი, იგივე მოხდა კორინთოში. დღეს უფრო კომპაქტურია დედამიწა ამ ტექნიკური საშუალებებით, მედია საშუალებები იგულისხმება და მაშინ ეს არ იყო. დღეს ამებში ხდები ერთი რაღაც ამბავი მივაწოდე მე 13 კილომეტრზე ვიღაცას წამებში. სამ წამში არც არის საჭირო. ეს სამი წამი, იმიტომ რომ იმას ასოების აკრეფას რომ მოვანდომო. ხო 3-4 წამი, ორი სიტყვა. იმავე წუთში იქ მიდის, უყურებს ამას თითო ასოც. მსგავსი რამე ხო არ იყო. ამიტომ რას ნეუტრალებ ახლა მე, აი საღვთო წერილი დიდი ტირაჟით არის გამოცემული ყველა ენას. რატო თუ ყველა მოქადაგე სწორად ქადაგებს ამას, რა თქმა ამ წიგნის საკითხო. წიგნი ხვარავის არ ქონდა კორინთოს ეკლესიაში. იყო პავლე, იყო პეტრე, იყო მოციქულები. ამას უსმენდნენ. მე შთაგონებით ახლა სად გაწვდები ადამიანი წინ და უკან სირბლის, ამიტომ წერილებითი ფორმა იმიტომ არის კარგი, რომ მე ერთ ადგილზე ვარ. არ შემიძლია მეორე ადგილზე ვიყო და ამ წერილობით ფორმას ვაგზავნი. ამ წერილს ერთ ადგილზე კითხულობენ, მე ეს წერილი გადადის სხვა იმაში. მოგზაურობს წერილი. თებით დღეს აღარ არის ამის აუცილებლობა, იმიტომ რომ თითოეულ ჩვენთან ჩვენს ბიბლიოთეკაში თუ სივრცეში სადაც ვიმყოფებით, ეს წიგნი გვაქვს. დღეს დეფიციტი არ არის საღვთო წერილის წიგნის შონა. ყველა ენაზეა თითქმის. თითქმის ყველა ცივილიზებული ენაზე არის ბერგელი თქვია. ქართველებიც დააკვირდით, გამონაკლისი არ არის. ქართულ ენაზე ეს წიგნი სრული ტექსტით არის, როგორც ძველ ქართულად, ისე ახალ ქართულად. ადრე არ იყო ესეთ დონეზე. ადრე ქართული სივრცე დამოკიდებული იყო სამღვდელოებას. წიგნი მათ არ ქონდათ. მღვდელს უსმენდნენ და სჯეროდათ. წარმოიდგინეთ ახლა. აი დღეს რატომ არის რომ ეს წიგნი იგნორირებულია რიგითი ქართველის მიერ და მღვდელს უსმენს? ხო და შეამოწო ამ წიგნი ეს მღვდელი. არის მართლა ნიჭით პედაგოგი? ის რელიგიის წარმომადგენელია, რაღაც გარკვეული სტატუსირებული არის და რაღაცა სოციალური, ეკონომიკური იმით სარგებლობს, ხო, დივიდენდებით. და ხარ მოტყუებული. ეს წინდაწინ ღმერთმა ხო გაითვალისწინა და აილოცოს რა მისი სახელი რა. პირადად მე რო ეს წიგნი არ ქონდა, მე დაღუპული ვიყავი. იმიტომ რომ ადამიანი მაინც ასეთვისე მორჩილია და ვიღაცას ხომ და უჯერებდე კაცო, ახლა 2000 ღელიდან ყველა ხო არ არის გადასაყრელი. მე ჩემი მხრიდან მოუძებნედი ამ ღდელს, რომელიც კაი პიროვნება არის, ტყუება, ხო შევამოწმე, რაღაცა მოსიყვარულია, მე სიყვარულება ძნეობრივია, მორალს იცავს. და მე მასთან მუდმივად იქნებოდი და მას მოუსმენდი. ხვდებით? და კიდე კაი ეს წიგნი მაქვს. ესე იგი ამ წიგნიდან ახლა ჩემი მქადაგებელი არის იესო ქრისტე. ესე იგი ღმერთი. დაწყებული დაბადებიდან დამთავრებული გამოცხადებამდე. ამ წიგნით ქადაგებას ადგილი აქვს ღმერთი მელაპარაკება და როცა ამას მე უსმენ, აქედან დამუხტილი ადამიანები ჩემ ახლობლებს ველაპარაკებ. პრეტენზიულად მასწავლებლის სტატუსი კი არა მაქვს მე.
Asia ყველა, ყველა ამ წიგნის მეშვით ერთმანეთს უზიარებთ, სიყვარულს, გამარჯვებას და გვიხარია, რადგან ცხოვრება გვაქვს აქ ჩვენ, რომ მიუხედავად შეჭირვებებისა, რომ ეს წუთისოფელი გავლიოთ და კარგია, რომ სატანაზე ღმერთმა ცნობა მოიტანა, რომ გაიმარჯვა და გამოყო. ახლა გამოგვაცალკევა. გამოგვაცალკევა და მოვინანიეთ. რა მოვინანიეთ? რა არის მონანიება? მეორე წერილის მეშვიდე თავში, კორინთელთა მეორე წერილი გულისხმობა. აი ნახეთ, როგორ პავლე პირადულ იმასაც ლაპარაკობს, როგორი დამოკიდებულება აქვს მას ღმერთთან და მე ნახეთ, რას მიმართავს დამწუხრება და სიხარული. ესე იგი, დამწუხრდა, ვინც დამწუხრდა წუთისოფლისათვის, ის სასიკვდილოდ არის დამწუხრებული. და ვინც ღმერთის გამოა დამწუხრებული, სიცოცხლეში შედის. ესე იგი, აქ მონანიებას ჩალაპარაკი. მონანიება არის ისეთი მდგომარეობა, რომ ადამიანი შეიგნებს თავის ძირეულ შეცდომას, განაგამოვლენა შეცდომას და მთლიანად შინაგანი ცვლილება მოხდება მაშინ. მონანიება იწვევს ადამიანის შინაგან ცვლილებას. მთლიანად უნდა გამოიცვალოს. სხვა ილუსტრაციით ესეთი რამე შეიძლება ვთქვათ. ესე იგი, ერთი ობიექტთან როიყავი, მონანიების შედეგად მოშორდი მაგს და მთლიანად აქეთ გადამოხვედი. შეიცვალე მდგომარეობა. ესე იგი, მონანიობა არის ადამიანის შინაგანი მდგომარეობის ცვლილება. ვთქვით, ეს არის სწორედ დამწუხრება, რომ შეიგანეს ადამიანებმა, რომ ის დამწუხრდნენ, რომ ღმერთის იმით, ამიგად აი ღმერთისთვის, რომელიც სასიკეთო აღმოჩნდა, ეს დამწუხრება სიცოცხლისათვის აღმოჩნდა ძალიან კარგი. სიცოცხლეში შედიხარ ამით. და არის მონანიება, რომელიც მე მოვინანი იმიტომ კი არა, რომ ცვლებამი და მოვინანი, რომ აჰ, მაპატიეთ რა და რაღაცა შეგაცოდეთ თავი, მოგატყუეთ და როგორც ეს მაპატიეთ მე თქვენ, გამოვედი ამ მდგომარეობიდან და იგივეს ვაკეთებ. ამიტომ მონანიება საღვთო წერილში ადამიანის ცვლილებაზე მიანიშნებს, ძირეულ ცვლილებაზე. აზრების, გულის და ახლა რა ეტყობა დღეს მსოფლიოს ქრისტიანებს ცვლილებისა. იმიტომ რომ ეკლესიის წევრი რო თქვა შეიძლება არაფერს არ აღშავებს, ეს არაფერს არ წარმო. მაგალითად, მართმედებული მორწმუნე შეიძლება ფიზიკურად, ხო ეს სიტყვაზე არაფერს არ იპარავდეს, არ ქურდოდეს, მაგრამ ენით იგი ვისამსახურება ენით. არ ჭორაობს, ცილს არ სწამებს არავის. ზედმეც არ ლაპარაკობს. აი როგორც მართმადებლობა, სიმა პროტესტანტებს შემიძლია თქვა, გაერთიანებები სადაც არის. შეიძლება არ იპარავენ, რაღაცას არ მურუშობენ, თქვა, ერთგულები არიან, მაგრამ ენით ენა ხო მაგარი რამეა. ცილის სწამები არა აქვს არავის. ამა გადახედეთ Facebook-ში რა ხდება. ეგრეთ წოდებულ ქრისტიანულ სამყაროში Facebook-ი წარმოაჩენს ქრისტიანულ სამყაროს, პროტესტანტებს, კათოლიკებს, მართმენ სხვადასხვა ენას და ამა განსაკუთრებით ჩვენ გვაინტერესებს ქართული სივრცე ქრისტიანობისა. ამა ნახეთ მან და არის ცილის სწამები, დაბეზღებები, ჭორაობები, ლანძღვაგინებები. და ფიზიკურად თუ რამე ვინმეს არაკეთებს, იმიტომ რომ კანონი მოქმედებს ქვეყანაში და წყავს გაგაძრობენ. ამიტომ ის იმის მარტივად კითხვა. ქრისტიანული სივრცე, აი ქართული სივრცე. ეს მართლა ღმერთის შვილები არიან? ამა გადახედეთ ყველა თითქმის იზახის, რომ მე მორწმუნე ვარ. როგორი გაუთავებელი ცილის წამება ერთმანეთის მიმართ? ცილის წამება. ჭორი? ჭორიც ხო აი გამოიტანე ერთის ამბავი და გაიტანე სხვაგან. ენა? ენა გაგვაგრძნობინებს ჩვენ მონანიებული ვართ თუ არა? ხლა რო არაფერს არ აღშავებ, ხლა ეგ კი არ არის ქრისტიანო. ხლა მღვდელი რო კაც არ აკლავს, ხო ვთქვათ, არ იპარავს სიტყვაზე, ისე რა უთხრა მაგათ, ენი პარავენ თუ იპარავენ? ჯერ ერთი ყველაზე რელიგიურ თვალსაზრისით ყველაზე ძლიერი ავაზაკები მღვდლები არიან. ისინი ღმერთს პარავენ ადამიანებს, სულებს იპარავენ. ხო, ღმერთს მოპარეს აი ამ სატანის დამქაშებმა ადამიანები და ესენი ყველაზე მაგარი, ეს სულიერი ქურდები არიან და პასუხს აგებენ. ამიტომ ჩვენ საღვთო წერილზე დაყრდნობით უნდა გავარკვიოთ, რამდენად ვართ ჩვენ ქრისტიანები. აბა ესე რა აზრია ხამ პავლემ 2000 წელს უკან ეს წერილი დაწერა და კითხავ დავსვათ, რატომ არის დატანებული ეგ ამ 66 წიგში და არკვეულ განყოფილებას როცა მივადგებით ახალ აღთქმას, აქ არის ეს სამი წერილი. თავისთავად ეს წერილი რისი მომცემია ჩვენთვის? ეს ეს ძირითადად თუ არ დავიჭირეთ. ძირეული ეკლესიის მიმართ, ჩვენ ახალ ეკლესიის წევრები ვართ, ხომ? ქართული სივრცე, ეკლესიურები ვართ. ტერმინი ხო ცით ქართულებს? ეკლესიური ხარ? მამაო ყავს? ხო და ამ წერილით შენ ხარ ქრისტიანი? ბიბლიით ხარ ქრისტიანი? ბიბლიდან ქადაგებელი ღმერთი რო გესაუბრება უსმენ? ამიტომ ქადაგებლების ადგილი, ღმერთის ადგილი დაიკავა პროტესტანტებში ადამიანებმა, დიპლომიანებმა.
Da, ახლა იქით პოლიტიკურ რელიგიაზე აღარ ელაპარაკი, კათოლიციზმი და მართლმადიდებლობა ეს პოლიტიკური რელიგია არის. პოლიტიკური მხარდამხარ მიდიან ამ სეკულარულ მთავრობასთან და ინაწილებენ ეკონომიკურ მდგომარეობას და ხალხს ათაყვანებენ. ერთმანეთს ეხმარებიან. ადრე დაპირისპირებულები იყვნენ, მერე დაშოშმინდნენ და აღიარა კათოლიციზმა, ვთქვათ, სეკულარიზმის უპირატესობა და დაექვემდებარა. მართლმადიდებლობაში ცოტა როგორ არის ცი, არც თუ კარგად დავინახავთ, მაინც სეკულარული პირდაპირ ფეხქვეშ გაეგო კლერიკალიზმი საქართველოში, იმიტომ არაფერი არ ხდება მანდ. ესენი სამღვდელოების უპირატესობას აღიარებენ. ესენი ესე იგი საქართველოს პოლიტიკური ესტაბლიშმენტი. Და მთლიანად ესენი რაღაცა მოკრძალებას იჩენენ რელიგიური ინსტიტუტის მიმართ. ეს არის მაგარი დანაშაული. ქრისტიანობაზე ლაპარაკიც არ არის საქართველოში. არ მარტო საქართველოში. ეს წერილი კი დევს და წიგნი გვაქვს. აი ამ წიგნის მეშვეობით ჩვენ არსებულ ქრისტიანულ მდგომარეობას ვწავლობთ და ჩვენი მასწავლებელი, ხადაგებელი არის ღმერთი. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა ამ წიგნის არგად შესწავლა. რომ იქიდან მასწავლებელი ჩვენი ღმერთია, რა კარგია, როცა მასწავლებლად ღმერთი გყავს. ადამიანი მასწავლებელი რანაირი კარგიც უნდა იყოს, მაინც რაღაცა შეიძლება, რაღაცა შეეშალოს, ახლა ჩვენც ადამიანები ვართ, ახლა მე შემეშალოს, თქვენ შეგეშალოთ, იმიტომ რომ ჩვენ სწავლობთ, კითხულობთ, შუშიშებში ვართ, რამე არ წამოგცდეს. აა, ცდომილება ადამიანს ახასიათებს, არ არსებობს 3 საათი ისე ილაპარაკო, ერთ შეცდომა არ დაუშვა. არსებობს ეგეთი რამ. რაღაცა ლაფსუსის სახით, ან შეიძლება უხეში შეცდომათ იყოს, როგორც ვთქვათ, ესეთი აზრობრივი შეცდომაც კი. მაგრამ ღმერთი რო არ ცდება, ამიტომ პირველი მასწავლებელი, მოძღვარი, მამა, უფალი არის ღმერთი. თეული ჩვენთაგანის მოვალეობა ამას კარგად იცნობდეს. მე ეს როგორ გავიტანოთ ჩვენ ღმერთის სიტყვა და არა ჩემი ინტერპრეტაციით მოვახდინო და გავაკვირო საზოგადოება რა ჭკვიანი ვარ. რა ადვილია ცი ადამიანების გაოცება სიჭკვიანი დაჭდები, წაიკითხო და მოაჩვენებ თავს რომ ბრძენი ხარ. ამა ჩვენ კი არ უნდა გაგვაამაყოს რომ ვიღაც ადამიანი გვაქებს და თანამედროვე რაღაც აი რამოაზროვნე ხარ და შენი აზროვნება ამაგარია და საქართველოს შენ არის ხალხი აკლია და ეს ყველაფერი არის რაღაცა ეთიკური მიმართვა, მაგრამ შენ თავად არის ცი რას წარმოადგენ. ამიტომ ჩვენი ღირებულება ყველაზე მეტად იცის იმან, ვინც შექმნა და მასთან ურთიერთობის შედეგად ყოველთვის იგი მიმთითებელია ჩემი ყოველდღიური ცხოვრება აზროვნების რამდენად ვწდები ამა თუ იმ საკითხში. ამიტომ ამ წიგნის მეშვეობით მუდამ ჩვენში ცოცხლება გაცოცხლებული ადამიანის მასწავლებელი სულიწმიდა ჩვენ მუდამ გწურთნის. ამიტომ ტაძარი ნახეთ რა არის ყველაზე მთავარი ახალი აღთქმაში და საერთოდ ბიბლიაში განსაკუთრებით ახალ აღთქმაში. თუ ტაძრის დანიშნულება, მატერიალური ტაძრის დანიშნულება ის იყო შესაკრებელი ადამიანებისა, რომ მოდიან მუშაობით გათანგულები ერთ ჩვენ ერთ დღეს დაწესებული დღე არის, აი იქ შევიდოდნენ და უსმენდნენ ღმერთის სიტყვას იმ მოციქულის მეშვეულით, იმ ან ვთქვათ შიკრიკის მეშვეულით, რომ ეს ღმერთმა წარადგინა საზოგადოების წინაშე, რომ მოუსმინო, როგორც იყო ეზრა, ნეემია და ასე შემდეგ. არაფერს აღარ ვიტყვი იქით ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებზე, ახალი აღთქმა საკმარისია პავლე, ხო? და ტაძარი აუცილებელი იყო. ტაძარი ესე იგი შენობა. შენობას არ ქონდა საკრალური მნიშვნელობა, აი წმინდა ქვები არ იყო, წმინდა ძვლები არ იყო და წმინდა ოთახები არ იყო. არ. უბრალოდ როდესაც კარავის პროექტი ღმერთმა მიაწოდა მოსეს, აარონს და მოძრავი იყო, ეს იყო ადგილი, სადაც ღმერთი იმყოფებოდა. და სადაც ღმერთი იმყოფებოდა, იქ ცოდვად დაცემულ ადამიანს სიახლოვე არ შეიძლებოდა ყოფილიყო გარკვეული წესების დაცვის გარეშე. და ვინც ამას დაარღვებდა, ის იღუპებოდა. და ამიტომ გამოყოფილი იყო მღვდელმთავარი აარონი და წელიწადში ერთხელ წმინდა ადგილში შედიოდა. ესე იგი, აი ეს იყო ტაძარი, იყო ღმერთისა და გამოყოფილი ადამიანის შეხვედრა ღმერთთან, რომ ამ ღმერთის ამბავი ხალხში გამოეტანა. მოსემაც ეგ გააკეთა, როცა განაპირდა, ავიდა სინაის მთაზე და ღმერთთან ურთიერთობის საუბრების შედეგად 10 მცნების ძირითადი კანონები ჩამოიტანა. ტაძარი იყო ვიდრე იქამდე, სანამ ესო მოვიდოდა. ხო და ტაძარმა, როდესაც დაკარგა ღმერთსა და ადამიანის პაემნის შეხვედრის ადგილი, ფუნქციაც აღარ ქონდა მას და დაანგრია ღმერთმა. ისეთი მდგომარეობაში ჩააყენა ისრაელი, რომ 586 წელს ძველი წელთაღრიცხვით ის ტაძარი, ქვებით აშენებული, სიმდიდრით გაჯერებული და უძვირობას ესი განძეულებით სავსე, გაძარცვეს ბაბილონელებმა და ქვაქვაზე არ დატოვეს.
მისი აღდგენა ისევ მოხდა და ისევ ამ ტაძარს ქონდა დანიშნულება, ადამიანები შეკრებილი იყვნენ და მოესმინათ ღმერთიც, რასაც ღია ციცხვის ეზრაც აკეთებს. ხო, წიგნი ეზრა და ნეემია ვიცით, ხო? ხო და ამანაც 70 წელს ახალი წელთაღრიცხვით, როცა ფუნქცია დაკარგა და ამას იესო გვეუბნება, შედის იმ ტაძარში ღმერთი და რას ხედავს? ეს ადგილი აღარ არის უკვე შეყვარებულისა და საყვარლის ადგილი, საპაემანო ადგილი არ არის, შეხვედრის ადგილი აღარ არის. იქ არის ვაჭრები და გაწმინდა. ხედავთ რა გაწმინდა? მან ტაძარი როგორც სიმბოლო ადამიანის სხეულისა. ესე იგი, როდესაც ეს მან მოახდინა, გაუკვირდათ ხომ? 70 წელს ეს ტაძარი დაინგრა ღმერთის წინასწარმეტყველებით და მას მერე აღარ აღმდგარა. ქრისტიანული გადასახედიდან მიძახი. იმ ადგილზე სხვა წარმართული ტაძარი აღიმართა და იმას ცალკე ელოდება მომავალი, მაგასაც არ აქვს კარგი. რა დაემართა მაგალითად ქრისტიანებს? ტაძარი სად არის? ტაძარი არ გვინდა? აი ახალი აღთქმის თანახმად ტაძრის ადგილი დაიკარა თითოეული ჩვენთაგანი სხეულმა. ჩვენი სხეული ტაძარია სულიწმინდისა, ხო მაგარია? აი ეს არის ლაპარაკი ამ მეშვიდე თავში კორინთელთა მეორე წერილი. ამიტომ ჩვენ დღეს ამ თავს წავიკითხავთ, გავაანალიზებთ და მე კიდე შემოგიერთებით ახლა კი დრო არ მინდა გადავაცილო. მოუსმინოთ ტექსტს. ძალიან დიდი მადლობა ამ პირველი ნახევრის მოსმენისათვის და ღმერთს ვთხოვოთ, რა თქმა უნდა გვესწრებოდა, ამიტომ ვთხოვ, რო არ გვესწრებოდეს ახლა და სადღაც წავიდა, როგორ მივაწვდინო ხმა. მაგალითად ამ შემთხვევაში თქვენ რო Skype-ზე არ იყოთ, ჩემ ხმას ხო ვერ გაიგებთ და რო დაგიძახოთ რა აზრი აქვს დაძახებას, რომ მამას და მამას რო დაუძახოთ და არ ახართ მანდ. ისე ამონებაა, რომ მე ვიცი რომ მანდახარ და რომ დაგიძახებთ გამომეხმაურებით. ან თუ არ გამომეხმაურებთ, ვიცი რომ მანდახარ დუმილში ხართ და კონტაქტი მაინც არის. სწორედ ღმერთი პიროვნება როა, ჩვენი რწმენით ვიცით რომ იგი გვესწრება ჩვენ. გვესწრება და მასთან კავშირი გვაქვს და მისი სიტყვები ჩვენში ასე რომ შემოსული არის ახალი აღთქმის თანახმად, ამის გარკვეული მოწესრიგება გადმოფრქვევას აქვს. ადგილი ერთმანეთს უზიარებთ. იგი ჩვენ გვესწრება და გვისწორებს ამას. ხო, ეს არის ჩვენი ხადაგები. ამიტომ ღმერთს ვთხოვოთ, რომელიც ახლა გვესწრება, რომ არ მოადუნოს ჩვენი გონება, გაგზარდოს, ჩამოვაყალიბოს მისთვის სასურველ პიროვნებად და ტაძარი ჩვენი, აი სხეული ჩვენი, იქცეს მისი სულის ადგილად და არ ჩერცხვეს. და ჩვენი ორგანოებიც არ უნდა იყოს ჩვენი სხეული ავაზაკთა ადგილსამყოფელი, რომ რაღაცა ორგანოები ემსახურებოდეს სულ სხვა რაღაცას წუთისოფელს გამიგეთ. ასე რომ ნახეთ რა კარგი ეპოქა არის ახალი აღთქმის ეპოქა. ტაძარი არის ხეული. სადაც გადაადგილდებით სულიწმიდა მოყვებად და არ დაჭიდებათ რომელიღაცა შენობა ნაგებობებში, თქვენ ვიღაცა გამოთაყვანებული პიროვნება განწესებული როლი იმასთან მიხვიდეთ. კი, მაგრამ საფრთხო წერილი ხო არის? ეს ხო წინ და წინ როგორ ზემოთა თქვი ღმერთმა აითვალისინ. ამიტომ ტესტი არის ბიბლია. ტესტი შეამოწმეთ თქვენ წინ ადამიანი მისაღებია რომ მოусმინოთ. ტესტი არის ბიბლია. თუ ბიბლიის თანახმად პიროვნება ლაპარაკობს და გვერდზე გადადეთ გვერდზე, ნუ მოусმენთ, ილაპარაკოს იმან. რა აზრი აქვს? ყველა დროს კარგად. ამიტომ თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა საახთო წერილით, რომელიც ჩვენ უკვე გამოხსნის პერიოდში ტაძარი ჩვენი სხეულად აქცია ღმერთმა, ეს დიდი სიხარულია, სულ ჩვენთან არის. და ყოველს გისურვებთ აი ამ აზრის განვითარებას ისეთ დონეზე, რომ იოტისოდე ნეჭვი არ ქონდეთ, რომ ჩვენთან ღმერთი არის. ამიტომ აი ესეთი გაცვეთილი ფრაზა საქართველოს ჩვენთან არის ღმერთი, ეს არის რიტუალი. სად არის? აბა მე ჩვენი სად არის? ხო უნდა გეტყობინეს აზროვნებაში, მოქმედებაში, აი მთელი საქართველოს ჭორობას არის გადაყვებული და ცილის წამებას. მთელი ტელევიზია ეს ცილის წამება თითქმის 80%. აი პროცენტზე მართლა არ მეშინია ამის დასახელება. შეიძლება სუცილის წამება და გაბათილებების რეჟიმი და ერთმანეთს გადაკიდება და ჯორებით სიარულით გიშველი და ტაძრების აშენება ქვეების, ავაზაკების ფულებით ჩადებული და პოლიტიკური ტაძრები. ეს პოლიტიკური ტაძრებია. რელიგიური პოლიტიკური ტაძრები განწესებული რაღაცა რელიგიური პოლიტიკოსები, რომლებიც ძალიან ეხმარებიან სეკულარულ პოლიტიკოსებს და ხალხს ორივე ტანჩას. თხოვოთ ღმერთს, რომ თვალე აგვიხილოს და ორივეს მოვშორდეთ და მასთან მივიდეთ. თითოეულ თქვენთან ამას გისურვებთ და ღმერთს მადლობას დასწრებისათვის და ჩაგვალაპარაკოს მის მოსაწონად და მისი ერთგული ვიყოთ, გაგზარდოს მასთან მივიყვანოს ყველა ჩვენთაგან. ძალიან დიდი მადლობა მოსმენისათვის და ტექსტი ჩავრთოთ.
ავლე მოციქულის მეორე წერილი კორინთელთა მიმართ. თავი მეშვიდე. ამიტომ, ჩემო საყვარელნო, როცა ასეთი აღთქმანი გვაქვს, განვიწმიდოთ ხორცისა და სულის ყოველგვარი სიბილწისგან და ღვთის მოშიშებით აღვასრულოთ სიწმიდე. დაგვიტიეთ გულებში, უსამართლოდ არავის მოგცევი ვართ, არავისთვის გვივნია, არავისგან გვიძებნია გამორჩენა. მსჯავრ დასადებად არ ვამბობ, რადგან წინასწარ ვევთქვი, რომ ჩვენს გულებში ხართ, რათა თქვენთან ერთად მოვკვდეთ და თქვენთან ერთად ვიცოცხლოთ. დიდინდობა მაქვს თქვენი, ბევრს ვიკვეხნი თქვენით, აღვსილი ვარ ნუგეშით და გულნაჯერი ვარ სიხარულით, მიუხედავად მთელი ჩვენი გასაჭირისა. ვინაიდან მაკედონიაში რომ მოვედით, ჩვენ სხეულს არ ჰქონია მოსვენება, რადგან ყოველ მხრივ შევიწროვებულნი ვიყავით, გარეთ ბრძოლები, შიგნით შიშები. მაგრამ ღმერთმა, რომელიც მორჩილთა ნუგეშის მცემელია, გვანუგეშა ტიტეს მოსვლით, და არა მხოლოდ მისი მოსვლით, არამედ იმ ნუგეშითაც, რომლითაც ნუგეშცემულ იქნა თქვენში, როცა გვიამბო თქვენს სიბეჯითეზე, თქვენს ტირილზე, თქვენს თავგამოდებაზე ჩემს მიმართ და ამრიგად უფრო მეტად გავიხარე. ამიტომ, თუ კიდეც დაგანაღვლიანეთ წერილით, არ ვნანობ, თუმცა კინაღამ ვინანე, ვინაიდან ვხედავ, რომ ამ წერილმა დაგანაღვლიანათ, თუნდაც დროებით. ახლა ვხარობ არა იმიტომ, რომ დანაღვლიანდით, არამედ იმიტომ, რომ დანაღვლიანდით მოსანანიებლად, რადგან დანაღვლიანდით ღვთის გულისთვის, ასე რომ ჩვენგან არაფერი გვნებიათ. ვინაიდან ღვთის გულისთვის დანაღვლიანება წარმოშობს მონანიებაც გადასარჩენად ყოველგვარი წუხილის გარეშე, ხოლო ქვეყნიერების ნაღველი სიკვდილს წარმოშობს. ვინაიდან ღვთის გულისთვის რომ დანაღვლიანდით, ნახეთ, რამდენი რამ წარმოშვა თქვენში. როგორი სიბეჯითე, როგორი მონდომება, როგორი გულის წყრომა, როგორი შიში, როგორი სურვილი, როგორი მოშურნეობა, როგორი შურისგება, და ყველაფერში აჩვენეთ, რომ სუფთანი ხართ ამ საქმეში. ამიტომ, თუ კიდეც მოგწერეთ, არ მომიწერია არც იმის გამო, ვინც უსამართლოდ მოიქცა, არც იმის გამო, ვისაც უსამართლოდ მოექცნენ, არამედ რათა გამოჩენილიყო თქვენი გულმოდგინება ჩვენდამი ღვთის წინაშე. და ამიტომაც ვინუგეშეთ თავი თქვენი ნუგეშით და მეტად გავიხარეთ ტიტეს სიხარულით, რომ თქვენ ყველამ დაამშვიდეთ მისი სული. და თუ რამეში დავიკვეხნე თქვენს შესახებ, მის წინაშე არ შევრცხვენილ ვარ, რადგან ყოველთვის ჭეშმარიტებას გელაპარაკებოდით და ასე ჭეშმარიტი გამოდგა ჩვენი ქვეყნა ტიტეს წინაშე. თქვენდამის სიყვარული ჭარბობს მის გულში, იხსენებს რა ყველა თქვენგან ის მორჩილებას და იმას, რომ მოშიშებით და თრთოლვით მიიღეთ იგი. მიხარია, რომ ყველაფერში გაბედულად ვარ თქვენდამი. მოგესალმებით. მადლობა უფალს დღევანდელი კვირადღისთვის. მადლობა მას, რომ გვაქვს საშუალება მის წერილზე ვისაუბროთ, ჩავუღმავთ და ჩავწვდეთ, რა არის ღმერთის ნება საკუთრივ ჩვენთვის, როგორც ქრისტიანისთვის. უფალო, მამა, გთხოვთ იესო ქრისტეს სახელით, იყავი ჩვენი მასპინძელი დღევანდელ შეკრებაზე და შენი ნების წარმართე იგი. შენ იყავი ყოველი გამოსვლელის ბაგესთან და შენ მოიტანე წარმოთქმული სიტყვა მსმენელთა გულებამდე, რათა გაგვინათოს და დაგვანახოს ჩვენთვის ჯერ კიდევ შემჩნეველი მოუნანიებელი ცოდვილით ვისებები, რომ ავივსოთ იმ სინანულით, რომელსაც ღვთის გულისთვის დანაღვლიანება ქვია და რომელიც საწინდარია ჩვენი გადარჩენისა. გთხოვთ უფალო, არ დაუშვე ჩვენი სულიერი მიძინება და სულიერი პასიურობა, რომ დღევანდელმა დღემ არ ჩაიაროს როგორც რიტუალმა, არამედ ჩვენს გულებში გამოიღოს კეთილი ნაყოფი ასაშენებლად. გადიდებთ მერთო, რადგან შენ გეკუთვნის მხოლოდ დიდება უკუნეთი უკუნისამდე. ამი, გმადლობთ. მოგესალმებით. მეორე კორინთელთას მეშვიდე თავში შემდეგი საკუთარი სახელები გვაქვს. პირველ რიგში ვიტყოდი იესო, იგივე იეშუა ნიშნავს ცხებულს, აბადიად გადარჩენას, ხსნას. იესო არის გადამრჩენელი, უფალი არის მხსნელი. ქრისტე, მაშიახ, ნიშნავს ცხებულს. პავლე მოციქულის სახელი თარგმნება როგორც მცირე კორინთო, ბევრჯერ გვითქვამს, ეს არის გარყვნილების ბუდი, აგრეთვე მწვერვალი პიკი, და გვხვდება საკუთარი სახელი ტიტე, რომელიც თარგმნება როგორც ღირსების ტიტული. პირველი მუხლი ამ თავში ასე ჟღერს: ამიტომ, ჩემო საყვარელნო, როცა ესეთი
ახთქმანი გვაქვსო. ციგნახეთ, პირველი მუხლი გაგვახსენებს და ისედ დაგვაბრუნებს იმ აზრთან, რომელიც წინათავში იყო. ხლა რომელ ახთქმებზია იქ საუბარი? შეგახსენებთ და წავიკითხავ. მეორე კორინთელთას 6 თავის ბოლო მუხლებში რა ეწერა? როგორი ახთქმებია ღმერთის დაპირება მიცემული ცოდვილი ადამიანისთვის? უწმინდურს ნუ მიეკარებით და მე მიგიღებთ თქვენ. ვიქნები თქვენთვის мама და თქვენ იქნებით ჩემთვის ძენი და ასული. ამბობს უფალი ყოვლის მყრობელი. ნახეთ როგორი ახთქმა დაპირება მოგცა. მიგიღებთ. ჩემი იქნებით. ჩემი შვილები იქნებით. თქვენ კი. თქვენი мама ვიქნები მია. კიდე ამის პარალელი ადგილი ამას ინათებს გავიხსენეთ და ეხლაც ვავ გავიმეორებ. იესოს მოცვა, რომელიც მოცემული არის იოანეს მე-14 თავში. 21 და 23 მუხლებიმა გამოგრეფილი. ვისაც ჩემი მცნებები აქვს და დაიცავს მათ, ის არის ჩემი მოყვარული. ახლა აღთქმა მოდის დაპირება, რას გვირდება ღმერთი. ჩემს მოყვარულს კი мама ჩემით შეიყვარებს. მე შევიყვარებ მას და მე თვითონ გამოვეცხადები. ვისაც უყვარვარ, ის დაიცავს ჩემს სიტყვას და мама ჩემით შეიყვარებს მას. ჩვენც მივალთ და მასში დავიდებთ ბინას. მართლაც რომ ღვთიური აღთქმა და დაპირება, ამიტომ პავლე მოციქული ისევ გვახსენებს ამ თავის დასაწყისში, რომ როცა ასეთი აღთქმები გვაქვსო, როგორ უნდა მოიქცეს ქრისტიანი, განვიწმინდოთ ხორცისა და სულის ყოველგვარი სიბილწისგან და ღვთის მოშიშებით აღვასრულოთ სიწმინდე. ასე სრულდება პირველი მუხლი. ახლა მაგცენტი დავსვათ განწმენდაზე და ღმერთის მოწოდება, რომ ვიყოთ სრულყოფილი. ეს გაგვახსენებს ისევ მათეს სახარების მე-5 თავის ბოლო მუხლს, 52 მუხლში ასეთი რამ წერია. იესოს მოწოდება: იყავით სრულყოფილნი, ისევე როგორც თქვენი ზეციერი мама სრულყოფილიო. პეტრე მოციქული ამას იმეორებს თავის წერილში. პირველი პეტრეს 1 თავის მე-15 მუხლებს შეგახსენებთ. როგორც გამგონე შვილები, ნუ ახლებით უმეცრების დროინდელ გულისთქმებს, არამედ ისეთი წმინდანი იყავით ყოველ საქციელში, როგორი წმინდაცაა იგი, ვინც თქვენ მოგიწოდათ. მოწოდებაა, რომ ვიყოთ წმინდანი, ვიყოთ სრულყოფილნი, იმიტომ რომ პავლე მოციქული გაგვახსენებს, თქვენ ღვთიური აღთქმები, ღმერთის დაპირებები მოგეცათ, რომელიც აუცილებლად ახსოვდებაო. იგივე პეტრეს 1 თავში ასეთი რამ წერია: თუ მამას უწოდებთ იმას, ვინც მიუკერძოებლად ყველას საქმეთა მიხედვით განიკითხავს, მაშინ მოშიშებით გაატარეთ თქვენი ხიზნობის დრო. ესე იგი, ნახეთ ამ მუხლში, პირველი მუხლის მეორე ნაწილში, აქცენტს ვაკეთებთ არა მარტო იმაზე, რომ განვიწმინდოთ, არამედ იმაზეც, რომ ამ განწმენდის პერიოდში პიროვნებას ესაჭიროება ღვთიური მოშიშება. ეს არის ისეთი შიში, რომელიც რუსული სიტყვაში პრედახრანიწელი არის, დამცველი, რომელიც გაგაფრთხილებს, რომელიც სინდისით მიგანიშნებს, რომ გეშინოდეს, ღმერთი არ გაანარისხო, ფრთხილად იყავი. ამიტომ წერია, რომ მოშიშებით გაატარეთ თქვენი ხიზნობის დრო. ეს არის პირველი პეტრეს 1 თავის 16 მუხლი. დედამიწაზე ჩვენი ცხოვრება, როცა იესო გავიცანით და იწყება ჩვენი გაწმინდება, არის ხეტიალი, ოღონდ ხიზნობა. ჩვენ აქაურობას არ ვეკუთვნით, ვეკუთვნით უფალს, აქ ხეტიალი ხიზნობის პერიოდია, მაგრამ სახში დავბრუნდებით. იქ შობელი мама გველოდება და ეს პერიოდი უნდა გავვლოთ მოშიშებით, იმიტომ რომ ეს ცოდვილი სხეული თან გვახლავს. ეს არის ღვთის შიში, ისე რუსულ სიტყვას თავის ესხები, благоговейный страх, რომელიც ძალიან კარგი რამ არის. ღვთიური შიში, რომელიც ღვთიურ სიბრძნესთან არის წელნაყარი, როგორც იობის წიგნის 22 თავის 22 მუხში წერია. აჰა, უფლის შიშია სიბძნე და ბოროტისგან განდგომა გონიერებაო. აი, ამიტომ არის ასეთი რამ ჩაწერილი ჩვენი თავის პირველი მუხლის ბოლოს: ღვთის მოშიშებით აღვასრულოთ სიწმინდე. სიწმინდის აღსრულება, ეს მოსწონს ღმერთს ჩვენში. ხლა მეორე მუხლი ასე ჟღერს: დაგვიტიეთ თქვენ გულებში, მიმართავს კორინთელებს, უსამართლოდ არავის მოგცები ვართ, არავისთვის გვივნია, არავისგან გვიძებნია გამორჩენა. აი, ქრისტიანის მიმართება თავისი ძმებისა და დებისადმი ასეთი არის: თავად რომ მოემსახუროს, თვითონ იყოს თვინიერი დამთმობი და გამორჩენა კი არ ეძიოს ახლობლისგან, არამედ სიყვარულით მერცევედროს, რომ ისიც გადარჩეს, თვითონაც ეშველოს და ამ დროს ხდება ის, რაც ძალიან ბუნებრივად ხდება: უსამართლოდ
არექცევა ერთი ქრისტიანი მეორეს. ფავლე მოციქული ყამის მაგალითი და ამას ახსენებს კორინთელებს. აბა გაიხსენეთ ჩემი ურთიერთობა თქვენთან, პავლე რომათთან ცხოვრობდა წელიწად ნახევარზე მეტი, განა ასეთი არ იყო პავლე და სხვებს ამის მაგალითი დაუტოვა. Და თან მაშინვე უბნებ რომ ამას მსჯავრდასადებად არ გეუბნებითო, რადგან წინასწარვეთ თქვი რომ ჩვენს გულებში ხართო, კორინთელებო ასე მიმართავს თავის შვილებს, სულიერად ქრისტეში დაბადებულ შვილებს, რათა თქვენთან ერთად მოკვდეთ და თქვენთან ერთად ვიცოცხლოთო. წერია მესამე მუხლში. პირველ რიგში აქცენტი დავსვამდი თქვენთან ერთად ვიცოცხლოთ. ეს ისევ აღდგომაზე მიუთითებს. პავლე მოციქულის თითქმის ყველა თავში აღდგომაზეა საუბარი, რომ ქრისტიანის ცხოვრება დედამიწაზე სიარულით არსრულდება. ის დადის ღვთის წინაშე, დააბიჯებს, ცდილობს გულიმასე გაისტოროს, მაგრამ იცის, რომ არის აღდგომა გარდაცვალების შემდეგ. ქრისტიანებო, ჩემი სურვილია კორინთელებო, რომ თქვენთან ერთად ვიცოცხლოთ. აჩვენეთ ესეთი ფრაზა, რათა თქვენთან ერთად მოვკვდეთ და თქვენთან ერთად ვიცოცხლოთ. აი ეს ფრაზა, თქვენთან ერთად მოვკვდეთ, გავახსენებს იმას, რაც რუთის ციკში არის ჩაწერილი. როგორი სიყვარული და თავდადება პიროვნებისადმი, რომელთანაც შენ სულიერ ახლობლობას განიცდი. გახსოვთ ალბათ ნაყომისა და რუთის მაგალითი. რუთმა მოაბელმა ქალმა იცოდა, რომ ნაყობის ღმერთი იყო ჭეშმარიტი ღმერთი. მან ეს რწმენით შეიცნო. ალბათ უსმენდა თავის დედამთილს, როცა ის ღმერთის საქმეებისას უყვებოდა. ეჭვი არ შეგვეპაროს, ასეც იქნებოდა. ნაყომი ასეთი ქალი იყო ალბათ. და ნახეთ, ასეთ რამეს ეუბნება. ეს ჩაწერილი არის რუთის წიგნის პირველი თავის 15-16 მუხლებში. ესე იგი, ჯერ ნაყომი ეუბნება თავის რძალს. აჰა, შენი მაზლის ცოლი, ყორფა ბრუნდება თავის ხალხთან და თავის ღმერთთან. შენც დაბრუნდი. ჯერ შესთავაზა, თავისუფალი არჩევანია. მოიქეცი ისე, როგორც ანგერ ყორფა მოიქცაო. მაგრამ რას პასუხობს რუთი, რომელიც მისი სულიერი ნათესავი გახდა და ის, როგორც ჭეშმარიტი თავისი ახლობელი, ისე შეიყვარა თავის დედამთილი. ნუ მთხო, რომ წავიდე და დაგტოვო. სადაც შენ წახვალ, მეც იქ წამოვალ. სადაც შენ გაჩერდები, მეც იქ გავჩერდები. შენი ხალხი, მიმართავს ნაყომის, ჩემი ხალხი იქნება და შენი ღმერთი, ჩემი ღმერთი. აი ეს არის აქცენტ დასასმელი. ღმერთი შეიცნო ჭეშმარიტი ნაყომის საუბრებიდან რუთიმ და ეს უთხრა: შენი ღმერთი, ჩემი ღმერთი იქნებაო. და რატომ არის ეს ამის პარალელური ადგილი? სადაც მოკვდები, მეც იქ მოკვდები და დავიმარხები, ამბობს რუთი. ასე და ასე მიყოს უფალმა და უფრო მეტიც მიყოს, თუ სიკვდილის გარდა სხვა რამემ დაგვაშოროს ერთმანეთს. ნახეთ, რას ამბობს ერთგული, თვინიერი, უკვე ნაყომის ღმერთზე შეყვარებული რუთი. და ამიტომაც აგერ მესამე მუხლში რომ წერია ჩვენს თავში, რათა თქვენთან ერთად მოკვდეთო, მიმართავს პავლე მოციქული თავის სულიერ შვილებს კორინთოში მცხოვრებლებს. თქვენთან ერთად მოკვდეთ. ესე იგი, გარდაცვალება არა მარტო ფიზიკურად ერთმანეთის გვერდით ყოფნით გარდაცვალება, არამედ თქვენთან ერთად მოკვდეთ იესოში. როდესაც ბოლო ამასუნთქვის დროს უფალი გახსოვს და უფალში კვდები. ეს არის სურვილი შენს ახლობელ ადამიანებთან რომ გაქვს. და რუთი რო ამბობს რომ უფრო მეტიც, თუ სიკვდილის გარდა სხვა რამემ დაგვაშოროს ერთმანეთსო, ახალი აღთქმის შუქზე მე დავამატებდი, თუ სიკვდილის გარდა სხვა რამემ დაგვაშოროს ერთმანეთს დედამიწაზე. სადასასუფეველში კი მორწმუნენი იესოსთან, თავის მხსნელთან ერთად არიან მარადიულად. ეხლა აქცენტ დავსვამდი ამ ჩვენს მესამე მუხში, ამ თავში როგორ მოცემული სიტყვაზე ერთად. ნახეთ, რათა თქვენთან ერთად მოკვდეთ და თქვენთან ერთად ვიცოცხლოთ. ეს ერთობა, ერთად ყოფნა, ქრისტიანების მისწრაფება. ერთად იყვნენ, რათა უფლის სახელი ერთად განადიდონ და უფლისთვის სამოაკეთონ, რაც კი დღეები აქვთ მათ დარჩენილი ამ დედამიწაზე სიარულისას. ერთად ყოფნა კიდევ ნახეთ სადა წერია პირველ თესალონიკელთას მეოთხე თავის 16-18 მუხლებს გავიხსენებდი. თვითონ უფალი ჩამოვა ციდან ბრძანების სიტყვით, თავარანგელოზის ხმით და ღვთის საყვირით და ჯერ ქრისტეში განსვენებულ მიახდგებიან, შემდეგ კი ჩვენ ცოცხლად დარჩენილები მათთან ერთად ვიქნებით ატაცებულნი ღრუბელში, რათა ჰაერში შევეგებოთ უფალს და ამგვარად უფალთან ერთად ვიქნებით სამარადისოდ. ამიტომ ანუგეშეთ ერთმანეთი ამ სიტყვებით. ესე იგი, როდესაც რუთი ნაყომის ეუბნება, რომ თუ სიკვდილის გარდა სხვა რამემ დაგვაშოროს ერთმანეთსო, სიკვდილით დაშორება ორ ადამიანს შორის დედამიწაზე არის, მაგრამ თუ
თუ ეს ორი ადამიანი ქრისტეზე არის შეყვარებული და ჭეშმარიტად უფალს რწმენას სიყვარულს ეზიარნენ, მათი დაშორება მხოლოდ დროებითია და შემდეგ ისინი ერთად იქნებიან, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ თქვენთან ერთად მინდა ვიცოცხლო ქრისტიანებს, რომ მოუწოდებს კორინთოში მცხოვრებთ. დიდი ნდომა მაქვს თქვენ დამი, შეახსენებს პავლე მოციქული თავისულიერ შვილებს. ბევრს ვიკვეხნი თქვენით, ახსილი ვარ ნუგეშით და გულნაჯერი ვარ სიხარულით, მიუხედავად მთელი ჩემი გასაჭირისა. ნახეთ, პავლე მოციქულის გულის მდგომარეობა უკვე ამ წელს რომ წელს ისეთია, რომ მან შეიტყო კორინთელების კარგი საქციელი, მათი თვინიერება, მათი მონანიება და უკვე მას ეს ქრისტეში საკვეხნო დააქვს. ბევრს ვიკვეხნი თქვენს გამოთო. იმიტომ რომ რადგან ტიტე მოუტანა დასტური, რომ ისინი გამოსწორებულები არიან და უფლისგან გულმგზნებარედ მობუნებული, უკვე პავლე მოციქულის გული ახსილი არის ნუგეშით. მან უკვე დაინახა ის უფლის მიერ ბოძებული სულიერი ნაყოფები, რომლებიც კორინთელებმა გამოამშღავნეს. ყველაზე უვარგისი ადამიანების გაერთიანება იყო კორინთოში, სანამ პავლე იქ ჩავიდოდა. პავლე მოციქულის ქადაგების შემდეგ მათ ფეხი აედგეს ქრისტიანობაში, ბევრი სისუსტეები მათ კიდევ ჰქონდათ. დავიკითხოთ პირველი წელი კორინთელების მიმართ ბიბლიაში, რომ არის ჩვენთვის მოწოდებული, და ვნახავთ, რამდენ ცუთვისებას ატარებდა ეს გაერთიანება. მაგრამ აგერ უკვე, როდესაც ეს ქრონოლოგიურად მეოთხე წერილი იწერება, ბიბლიაში მას მეორე კორინთელთა წერილი რომ ქვია, უკვე კორინთელები გახდნენ ისეთი გაერთიანება, რომელიც უკვე საუკეთესო ეკლესიის მაგალითად არის ჩვენთვის მოწოდებული და მათი თვისებები ამ თავში არის ჩამოთვლილი. ამიტომ მიეცა პავლეს საშუალება, რომ დაიკვეხნოს მათი ქრისტიანული საქციელით და მისი გული ნუგეშით, სიხარულით არის ახსილი და გულნაჯერი ვარო, ამას წერს. მიხოდოთ იმისა, რომ გარეგნულად პავლესთვის ვინმეს რომ შეეხედა, ის გაჭირვებული იყო ღარიბი, ხატაკი, თითქოს და წუთი სოფლის საზომებით ყოველგვარი მომავლის გარეშე. ის კი სიხარულით იყო სავსე, იმიტომ რომ თავისი სულიერი შვილების შესახებ კარგი ამბავი დაიგო. ახლა პავლე მოციქული უამბობს კორინთელებს, თუ როგორ მდგომარეობაში იყო მანამდე, სანამ დასტურით ჩამოვიდოდა მას ტიტეს ბაგეებით, რომ კორინთელები გამოსწორდნენ. მაკედონიაში რომ მოვედით, ჩემს სხეულს არ ჰქონია მოსვენებაო. ძალიან მეხუთე მუხში. მაკედონიაში ჩასვლა ეს გაგვახსენებს იმას, რაც ჩვენ უკვე ამოვიკითხეთ მეორე კორინთელთა წერილის მეორე თავში. აგერ მოგაწვდით მე-12 და მე-13 მუხლებს. ქრისტეს სახარებლად მივედი ტროადაში და კარიღია იყო ჩემთვის, მაგრამ არ მქონდა სული სიმშვიდე, რადგან ვერ ვპოვე იქ ჩემი ძმა ტიტე, გამოვემშვიდობე მათ და მაკედონიისკენ გავემართე. ნახეთ, ეს არის ბიოგრაფიული ამბავი პავლეს მიერ შეხსენებული კორინთელებისთვის და ჩვენთვის ასე რუდუნებით მოწოდებული. ესე იგი, წარმოიდგინეთ, მახარებელი პავლე მოციქული ქრისტეს რომ ახარებდა სხვებს, იესონ რომ დანიშნა ის მოციქულად, დადის ტროადაში, მისთვის ქრისტიანობის კარია ის გაღებული უფლის მიერ, მაგრამ შინაგანად ის ღელავს. სული სიმშვიდე ამ ქონდაო, როგორც მეორე თავში წერია, იმიტომ რომ ის ტიტეს ელოდება, აინტერესებს როგორ არიან მისი სულიერი შვილები და ამაზე ღელავს. გამოემშვიდობა ტროადაში მყოფს და მაკედონისკენ გაემართა იმ სურვილით, რომ იქნებ იქ შეხვედრო და ტიტეს, რომელიც მას გააგებინებდა, თუ როგორ იყვნენ მისი სულიერი ძენი და ასული. ის ყოველმხრივ შევიწროებული იყო გარედან. ბრძოლები, შიგნით შიშები, როგორც მეხუთე მუხლის მეორე ნაწილში არის ჩაწერილი. ასეთი ბრძოლები ქრისტიანს ყოველთვის აქვს გარეშო სამყაროსთან, როდესაც შეხლა შემოხლა არის ურწმუნოებთან, გულგაქვებულებთან, ხოლო როდესაც ის აღმოჩნდება ქრისტიანთა გაერთიანებაში, ხომ არიან ადამიანები, ჯერ კიდევ არასრულყოფილები, ჯერ კიდევ ბოლომდე არ გაწმენდილები და უკვე შიშები რომ აქვთ მათ, შიშები რომელიც მათ არასრულყოფილებაზე მიანიშნებს. აი, ასეთი ბრძოლებითა და შიშებით იყო პავლე გარემოცული, მაგრამ ის ელოდება ტიტეს, თუ რა ამბავს ჩამოუტანს. და ნახეთ, მთელი ეს შესავალი პავლე მოციქულს იმიტომ დასჭირდა, რომ აქცენტი გადაეტანა მეექვსე მუხში, რაც არის ჩაწერილი, რომ ღმერთი არის მორჩილთა ნუგეშის მცემელი. და თუ რამ კარგ ამბავს პავლე მოციქული გაიგებდა, ამას ისევ ღმერთის განსადიდებლად გამოიყენებდა იგი. მაგრამ ღმერთმა, რომელიც მორჩილთა ნუგეშის მცემელია, გვანუგეშა ტიტას მოსვლითო. ესე იგი, აქ ჩვენ ვეცნობით ღმერთის ტიტულს. ჩვენ ხო ვიცით, რომ ღმერთი არის ყოვლის მყრობელი, ყველგან არსებული, ყოვლის მცოდნე, ჩვენი მხსნელი, გადამრჩენელი და
engar ertertit tituli morchiltan ugeshi tsemeli ai am titon misi tsodebidan misi titulidan gamomdinareobs rom chven unda viqot golit morchilni da is aris gmerti romelis chven nugesh ar mogvaqlebs sulits minit mokhvedavs kvipatronebs ფეხზე დაგვაყენებს თუ წავიბორციკეთ წამოგვაყენებს მე შემდეგ მხში დავიკითხავთ რომ და არა მხოლოდ დიდეს მოსვლით გავიხარეთ არამედ იმ ნუგეშითაც რომლითაც ნუგეშცემული იქნა თქვენში დიდე ნახეთ რა ხდება დიდემ ჩამოიტანა ამბავი კორინთელების შესახებ დიდე უყვება პავლეს თუ იქ რა ნახა და ნაყოფები არის უკვე სახეზე მობრუნდნენ კორინთელები გამოამჟღავნეს ქრისტიანული მოშურნეობა მაგრამ პავლე მოციქული აქ უკვე დიდეს პიროვნებასაც წამოწევს და პავლეს უხარია დიდეს გულის მდგომარეობა თუ როგორ ნუგაშცემულია მისი ძმა ქრისტეში დიდე და თვითონ ის ფაქტიც როდესაც სახეგანათებულ დიდებს დაინახავდა და ეს მისი მოწაფე დიდე ყובה კორინთელების შესახებ უკვე თვითონ ეს ფაქტიც ხიმურში მისთვის ბოძებული მისთვის სასიხარულე და ღმერთისგან დიდების კიდე ერთი საბაბი დიდე უამბობდა პავლე მოციქულს კორინთელთა სიბეჯითეზე, მათ პირილზე, რადგან ცოდვას გლოობდნენ, უამბობდა თავგამოდებაზე პავლე მოციქულის გამო რო ჰქონდა. ახარებდა ეს პავლეს განა იმიტომ, რომ ის ეგოისტი იყო და აბა ეხლა დამიცავით კორინთელებო. რადგან თუ კორინთელები პავლეს მხარეს იქნებოდნენ, ამაზე ისაუბრებდნენ, მათ მხოლოდ და მხოლოდ სახარება უნდა დაემოწმებინათ და ეს იყო პავლეს მთავარი მიზანი, როგორმე ღმერთი განედიდებინა. და сахарება გავრცელებულიყო. და ამრიგად უფრო მეტად გავიხარეო. ნახეთ, მონატრებული დიდე ჩამოვიდა, იხილა მან მაკედონიაში და უხარია კორინთელებიც, უხარია თავისი ძმაც, რომლის შინაგანი განწყობა დიდესი უკვე სხვებისთვისაც განდადები იქნებოდა პავლე მოციქულის გარშემო. ამიტომ თუ კიდეც დაგანაღულიანეთ წერილითო, არ ნანობ. ამბობს პავლე მოციქული აგერ მერვე მუხში. დაგანაღულიანეთ წერილი. რომელ წერილს გულისხმობს პავლე მოციქული? ამაზე ადრეც გვისაუბრია და ახლა ისევ შეგახსენებთ. ქრონოლოგიურად და წერილი იყო ისტორიულად 4 წერილი. პავლეს მიერ კორინთელებისადმი მიწვნილი. აქედან მხოლოდ მეორე და მეოთხე შემორჩა, რომელიც ასახარებაში შეტანილია როგორც პირველი კორინთელთა, ეს მეორე ქრონოლოგიური წერილი და მეორე კორინთელთა, სულ ბოლო მეოთხე ქრონოლოგიური წერილი. ის რომელიც აქ არის ნახსენები მერვე მუხში და განაღლიანეთ წერილითო, ეს არის მესამე, რომელიც მკაცრი ტონით იყო პავლეს მიერ დაწერილი და ამან დაანაღლიანა კორინთელები და ეს ნაღველი მათთვის იყო მონანიებისკენ მიმყვანი. აი შეგახსენებთ ამის შესახებ ჩვენთვის მოწოდებულ ავტობიოგრაფიულ ცნობებს, რომელიც მეორე თავში არის ჩაწერილი. მეორე კორინთელთეს მეორე თავის მეორე მუხლიდან დავიწყებ კითხვას. თუ მე გამწუხრებთ ვინღა გამახარებს თუ არა ის, ვინც დამწუხრებულია ჩემს მიერ? სწორედ ეს მოგწერეთ თქვენ, რათა ჩემი მოსვლისას წუხილი არ გქონდეს. დიდი გულის ტკივილით, ნაღველითა და უამრავი ცრემლით გწერდით. და არა იმიტომ, რომ დამამწუხრებინეთ, არამედ გეგრძნოთ ის მეტის მეტი სიყვარული, რომელიც თქვენ დამიმაქსო, წერია მეორე თავში. და თუ ვინმე დამამწუხრა, მე კი არ დამამწუხრა, არამედ გადაჭარბებულად რომ არ თქვა, ნაწილობრივ ყველა თქვენგანიცო. აი ეს წუხილის ნაღველის წერილი, მესამე წერილი, რომელიც პავლემ დაწერა და მათ გაუგზავნა, ამას გულისხმობს მერვე მუხში მოციქული. ესე იგი, მან ეს წერილი რომ დაწერა, გააგზავნა და იმ თვითას შეიძლება ადამიანური ემოციებით პავლემ ინანა. ალბათ იფიქრა რომ სეთმეტი ხო არ მომივიდაო. ვნანობ რომ ასეთი წუხილით, ასეთი გულის ტკივილით და ნაღველით უამრავი ცრემლებით გაჟრენთილი გზავნელი გააგზავნა კორინთელებთან. ინანა ადამიანურად, როგორც მერვე მუხში წერია, მაგრამ საბოლოო ჯამში ღვთიური ნაყოფის ხილვისას მან ეს უკვე აღარ ინანა. აქ არის მერყეობა ადამიანისა, რომელიც ხან ერთს ფიქნობს, ხან მეორეს. არა, ეს არის მისი მამობრივი განცდების გაზიარება, როდესაც ის შულს მკაცრად ეპყრობა და თუ დაკოში წამოარტყავს, შეიძლება თვითონ დამწუხრდეს. უფრო მეტად ეტკინოს, ვიდრე შვილს რომ აუწიფდა. მაგრამ მან ეს იცის, რომ ეს მხოლოდ განცდები და ემოციებია და ასეთი ტკივილი საჭიროა და წამორტყმა ხანდახან სჭირდება ადამიანს, რომ გონს მოეგოს. და თუ კიდეც დაგანაღლიანეს წერილით არ ვნანობო, ამას უკვე მოციქული არ ნამბობს. არ ნანობს, იმიტომ რომ ამან
მართაც კეთილი ნაყოფები გამოიღო. ახსენებს პავლე მოციქული თუ ამ მდგომარეობაში იყო, როცა ამ წერილს წერდა და ისევ ავტობიოგრაფიულ მომენტს ვეხებით ჩვენ, როდესაც დავიკითხავთ მეორე ტიმოთეს ბოლო თავს, მეოთხე თავში რაც არის ჩაწერილი, როცა პავლე მოციქული იხსენებს თუ რა გადახდა მას თავს. მეორე ტიმოთეს წერილი არის უკვე მისი თავის მოკვეთის წინ დაწერილი, ფაქტურად გამოსამშვიდობებელი წერილი, სადაც ის აჯამებს ბევრ რამეს. ნახეთ, რას იხსენებს პავლე მოციქული მეორე ტიმოთეს მეოთხე თავის მე-16 და მე-17 მუხლებში. როცა პირველად ვიცავდი თავს, არავინ იყო ჩემთან, ყველა მიმატოვა. Ну чаетлебат мат. Меки уфали амომიდგამ ხარში და გამაძლიერა, რათა ჩემი მეშვეობით გასრულდეს გადაგება და მოისმინოს ყველა წარმართმა. ესე იგი, ქრისტიანისთვის მის ცხოვრების რაღაც ეტაპზე დგება ისეთი მომენტი, როდესაც მას სტოვებენ. ადამიანები, რომლებიც უფრო სუსტები არიან ვიდრე ის, არავინ იყო პავლეს გვერდით მაშინ, როდესაც დაუპირისპირდა კორინთელთა ცოდვას და ღმერთმა ნაღველითა და უამრავი ცნამლით გაჟღენთილი წერილი გააგზავნინა მათთვის. ეს წერილი ჩვენამდე არ შემორჩა, მაგრამ ნახეთ, ამონარიდებით, ალაგალად ჩვენთვის მოწოდებული მუხლებით ხვდებით თუ რა ეწერა იქ. და ღმერთი გვიტოვებს გაგრძელებას, რომელიც ნუგეშითა და სიხარულით არის უკვე გაჟღენთილი. მინიშნება იმაზე, რაც იყო და ჩვენამდე არ შემორჩა, მაგრამ აქცენტი იმაზე, თუ რა კარგი ნაყოფები მოხვდება ხანდახან მკაცრ საუბარს, რომელიც ქრისტეს სიყვარულით არის ნასაზრდოები. ეს ყველაფერი იმიტომ, რომ ქრისტიანი მივიდა წინ დასკვნამდე, რა დასკვნამდეც პავლე მოციქული მივიდა, როდესაც მან მარტოდ იგრძნო თავი. მე კი უფალი ამომიდგამ ხარში და გამაძლიერა, რათა ჩემი მოშვეობით გასრულდეს გადაგება და მოისმინოს ყველა წარმართმა. ეს ამოძრავებდა მთელი სიცოცხლე პავლე მოციქულს და მართლაც ქრისტე მას უმოწმებდა და ამხნევებდა, რომ ის სიმკაცრესაც კარგი შედეგი ჰქონდა მომავალში. ახლა კი ვხარობო, წერია აგერა ჩვენი თავის მე-9 მუხლში. ვხარობ არა იმიტომ, რომ დაგანაღვლიანეთ, არამედ იმიტომ, რომ დანაღვლიანდით მოსანანიებლად, რადგან დანაღვლიანდით ღვთის გულისათვის, ასე რომ ჩვენგან არაფერი გვნებიათ. როდესაც ქრისტიანს მეორე უყვარს ჭეშმარიტად ქრისტეში, ის უკვე არავნებს მას. იმიტომ რომ მისი სურვილი არის სულიერი, დანაღვლიანდით ღვთის გულისთვისო და უკვე ამაზე არის მთელი აქცენტი დასმული. და ღმერთმა, ნახეთ, აი ესეთი ავტობიოგრაფიული ამბავით ჩვენთვის ასეთი საოცარი დოქტრინალური ფრაზა მოგცა მეათე მუხლში. თითქოს აი ეს მთელი თავის ეს კულმინაცია, მუსიკალური ნოტები თითქოს მიდის პრომაღლად და მივდივართ აი ამ ლამაზ აკორდამდე. ღვთის გულისთვის დანაღვლიანება წარმოშობს მონანიებას გადასარჩენად, რაც არ ხდება სანანებელი, ხოლო ქვეყნიერების ნახველი სიკვდილს წარმოშობს. მეათე მუხლში უპირისპირდება ორი რამ ერთმანეთს, ორი რამ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ასეთი ზოგადია და დოქტრინალურია. და აი ამ დასკვნამდე მოვიდა სულიწმინდით პავლე მოციქული და უკვე ჩვენ გვაწვდის ამას პარადიგმად. თითქოს კორინთელებზეა საუბარი, მათ რა გადახდათ, თითქოს პავლე მოციქულის ბიოგრაფიული ამბებია მოწოდებული, მაგრამ მე 21 საუკუნეში ქრისტიანმა ეს როგორ გამოვიყენო? ჩვენთვის ეს ასადგებლო როგორ იყოს? აი როგორ ღვთიური დასკვნა, რომ არსებობს ორნაირი დანაღვლიანება, და აგერ კორინთელებმა დაადასტურეს, რომ მათ ღვთიური დანაღვლიანება ჰქონდათ. ამიტომ ჩვენთვის უკვე ასე არის მოწოდება შხერს ზოგადად. ღვთის გულისთვის დანაღვლიანება არ წარმოშობს მონანიებას გადასარჩენად. ესე იგი, ღვთის გულისთვის დანაღვლიანება წარმოშობს მონანიებას გადასარჩენად და არ წარმოშობს ქვეყნიერების ნაღველს, რომლის შედეგიც სიკვდილია. ახლა ასეთ რამეს მივაქციოთ ყურადღება. ღვთის გულისთვის დანაღვლიანების ნაყოფია ჭეშმარიტი მონანიება. მონანიებას კი ადამიანი ღვთისმადლით სულის ხსნამდე მიჰყავს. გადარჩენისკენ მიუძღვება მას. ჭეშმარიტი მონანიების დროს ადამიანის გულში და გონებაში იბადება დაუოკებელი სურვილი, რომ ის დიამეტრიულად გამოიცვალოს. იგი იზიზღებს ცოდვას და მგზნებარედ ესწრაფვის სიწმინდეს. აი, რა კარგი შედეგები აქვს ღვთის გულისთვის დანაღვლიანებას. სხვა შემთხვევაში ეგოისტური დანაღვლიანება, ბიბლიური ტერმინი,
ქვეყნიერების ნახველი არის გამოწვეული საკუთარი მეს, საკუთარი ეგოს შეურაცხყოფით. ამ დროს ჭრილობა აქვს მიყენებული წუთისუფლის მოყვარულ სიამაყეს. ადამიანი ვარდება საკუთარი თავის შეცოდების ცოდვაში, ებრალება თავის თავი. უფლება დამთქურველის შეგრძნება, რომ ის უდანაშაულოდ ავითომ დაჩაგრული, რომ ის ამას არ იმსახურებს. მას კი უსამართლოდ ეპყრობიან. ეს ყველაფერი არის ცდარი რამ. შმაკი სიარაღი, ამ დროს იმსხვერვა ცოდვილი ადამიანის მიერ აკოტიწებული მიწიერი იმედები და ადამიანი დეპრესიაში ვარდება. აი ეს არის ქვეყნიერების ნახველი. ეს კი სიკვდილს იწვევს. თუ რა ხდება ამ დროს ადამიანის ფიზიოლოგიაში, ეს აღწერილი არის 21 ფსალმში. წაგკითხავ ამ ფსალმის მესამე მეოთხე მუხლებს. ეს რა შემთხვა დავითს. როდესაც ვდუმდი ჩემს ცოდვაზე, ეს იგი როდესაც დავითი არინანიებდა, ძვლები გამიცვითა ყოველდღიურმა გოდებამ. დღისი და ღამით მძიმდებოდა შენი ხელი ჩემზე ღმერთო. ზაფხულის გვალვამ შეცვალა სინედლე ჩემი. მიაქცია ყურადღება ამ ფსალმში, ვდუმდი ჩემს ცოდვაზე. ცოდვაზე დუმილი არ არის, როდესაც შენს გულში და გონებაში ცდილობ, რომ არიფიქრო ჩადენილ ცოდვაზე, უბნები გინდა რომ მოიშორო. დუმდი, იმიტომ რომ არინანიებდი და ამ დროს დავითი ცუდად არის. იმიტომ რომ ის არინანიებს, ძვლები იცვითება მისი და სინედლე კი არ აქვს, არამედ საფხულის გვალვას განიცდის შინაგანად. ნახეთ, როგორი სიტყვებია მოწოდებული 31 ფსალმში და ეს არ არის მხოლოდ მაღალფარდოვანი ლიტერატურული სიტყვები. ეს არის ზუსტი აღწერილობა იმისა, თუ რა ხდება ასეთი ქვეყნიური ნაღველით შეპყრობილი ადამიანის ხეულში. ზაფხულის გვალვა ფსალმში მოიაზრებს სიმშრალეს, სხეულის გამოფიტვას, დეჰიდრატაციას, როცა მისი ორგანიზმი ფიზიოლოგიის სითხეებისგან იცლება და ადამიანი განიცდის სისუსტეს, აპათიას, ძალღონე გამოცვლილია და თვითშეცოდების მომწამლელ ფიქრებში ამოგანგული შინაგანად. იგი ბორგავს, ემსგავსება რა უღმერთო ბრიყვს, რომელიც ისევ და ისევ იმეორებს თავის სისულელეს. ასეთი ადამიანი ისევე იქცევა, როგორც ძაღლი თავის ნარწყევს რომ უბრუნდება. ეს იგავების 26 თავის 11 მუხშია ჩაწერილი ბრიყვ სულელზე. აი ასეც ემსგავსება პიროვნება, რომელიც ქვეყნიერების ნაღვალს შეუპყრია. ამიტომ გაფრთხილება არის პავლე მოციქულის მიერ სულიწმინდით მოწოდებული მეათე მუხში, რომ ღვთის გულისთვის დანახვლიანდით და არა წუთისოფლისთვისო. ქვეყნიერების ნახველი, ანუ ამ ქვეყნის წუხილი, ადამიანის სულის მკვლელია. ეშმაკი ხშირად იყენებს ამ საწამლას და ადამიანები თავისი ნებით და არჩევნით ამ მოკვდინებელ მიქსტურას მიირთმევენ. ქვეყნიერების ნაღველი წარმოქმნის დამთრგუნვალ დანაშაულის კომპლექსს, სირცხულს, რომელიც წუთისოფლის ფასეულობებზე სწორდება. ეს არის საწამლავი ამ ქვეყნის წუხილი, რომელიც სასოწარკვეთაში აგდებს პიროვნებას, დეპრესიას უხსნის გზას და ის უიმედობაშია. სახეზია შავბნელი სევდა და ეგოისტური წყენა. ეს მართლაც მკვლელია. კლასიკური ბიბლიური მაგალითია იუდა ისკარიოტელი. მას დაეუფლა მიწიერი სინანული, ქვეყნიერების ნაღველი, მაგრამ დარჩა მოუნანიებელი. პეტრემ დიდი შეცდომა დაუშვა. პეტრე მოციქულმა სამჯერ უარყო უფალი, არ ვიცნობო თქვა იესოზე, ვის გვერდითაც დაახლოებით 3 წელი იყო. პეტრემ ეს ინანა. მისი სინანული იყო თვინიერი. პეტრე სინანული იყო გულშემოსული, თავმდაბალი. პეტრე აქვითინდა და თავის ლოცვებში ისევ ღმერთს მიაკითხა პატიების მუდარით. პეტრე ღვთის გულისთვის დანახვლიანდა და ეს მაგალითებია ჩვენთვის მოწოდებული და ამის შეხსენება არის მეათე მუხში. ასე რომ ჩვენ გვაქვს ახლა არჩევანი, რომ ისა ავიღოთ ქვეყნიერების ნაღველში ამოვიგანგლოთ, თუ ღვთის გულისთვის დანაღვლიანებით ვიყოთ მონანიებულნი. მეთერთმეტე მუხში ჩამოთვლილია ის ნაყოფები, რომლებიც კორინთელებმა გამოამჟღავნეს. წავიკითხავ, ვინაიდან ღვთის გულისთვის რომ დანაღვლიანდით, ნახეთ რამდენი რამ წარმოშვა თქვენში ამან. როგორი სიბეჯითე, როგორი მონდომება, როგორი გულისწყრომა, როგორი შიში, როგორი სურვილი, როგორი მოშურნეობა, როგორი შურისგება და ყველაფერში აჩვენეთ რომ სუფთანი ხართ ამ საქმეშიო. მიაქცეთ ყურადღება. ახლა ეს მუხლი რომ თავიდან ბოლომდე წავიკითხე, აქ არ წერია ღვთის გულისთვის დანაღვლიანება თქვენში წარმოშვა სიბეჯითე, მონდომება, გულისწყრომა, შიში. უბრალოდ ჩამონათვალი კი არ არის, არამედ აქ არის წამოძახილი. როგორი სიბეჯითე, როგორი მონდომება. აქ
Pavle Moțiculi se tavis mamobriv emoție psuhurista, rucuri ușualua eserili, uharia, sulierat mamas, Pavle Moțicul stavisi sulieri șuile bizgamo, roța maci unanie bisna ops si begites hedas. Roțeț matgamo amșhaunes, mondome barom gamostornen, mat tu gulis romacut, corinteleps, imitorum, codua daușues, mati ierterti, codwili, თანამოქალაქე დაუპირისპირდა პავლე მოციქულს და ახლა ისინი გულისწყრომით არიან ამ პიროვნების მიმართ. იმდენად გულისწყრომით და იმდენი შურისგებით ახსილნი, რომ უკვე პავლე მოციქულს სჭირდება დააშოშმინოს და უთხრათ მათ, რომ აკმარეთო. აკმარეთ, რათა მეტისმეტი არ მოგივიდეთო. ამ ჩამონათვალში ნახეთ, შვიდი რამ არის ჩვენთვის მოწოდებული. თვითონ ციფრი შვიდი ცხრომ სრულ ყოფილებაზე მიუთითებს. Da, უკვე ეს ჩვენთვის არის მოწოდებული, როგორც რომ შევამოწმოთ, როცა მონანიებაში ვარდებით. Guaps, ესეთი ნაყოფები, როდესაც რაღაცას ვნანობთ, რომ ესე მოვიქეცით, მერე ვართ ბეჯითები, რომ ეს გამოსწორდეს, ვევედრებით ღმერთს, რომ მან აიღოს კონტროლი და უკვე მონდომებით კეთილი ნაყოფები გამოიმუშაოს ჩვენში. Guaps იმის შიში, რომ იგივე არ გამეორდეს. Ვართ გულისწყრომით საკუთარი ცოდვების მიმართ და guaps იმის სტადია, რომ ახსოვდეს სამართლიანობა, როდესაც დამნაშავეს. Da მოეთხოვოს პასუხი და მართლაც საჯულება სისრულეში მოვიდეს. Არის მოშურნეობა, არის სურვილი რომ უკეთესობა იყოს მათ შორის. Აი ნახეთ რა კარგი რამ არის ჩამოთვლილი მე-11 მუხში, რომლის ესეთი პრელუდიასავით არის იყო ჩვენთვის მე-7 მუხში. თქვენ სიბეჯითეზე მომიყვალოთ, თქვენ სტილზე, თქვენს თავგამოდებაზე ჩემს მიმართ. ესე იგი მე-7 მუხში ჩვენ გვაქვს სულ 3 ჩამონათვალი სიბეჯითე ტირილი, ესე იგი მონანიება ღვთისმიერი და თავგამოდება პავლეს გამო და უფრო გავრცობით ანგერ ჩვენთვის მოწოდებული მე-11 მუხში, რომელიც ასევე სიბეჯითით იწყება. ესე იგი მონანიებას ახლავს სულიერი სიბეჯითე, რომელიც 100%-ით ღმერთზე არის ჩამოკიდებული. ესე იგი ადამიანური ქმედებებით კი არ უნდა რაღაც გამოასწოროს, რა იცი ესე რაღაც გავაკეთე, მოდი ამას ვიზავ, ამას ვიზავ, ამას ვიზავ. Არა, საქმეები ბუნებრივად მოხვდება მონანიებას. Ახლა გულის მდგომარეობაზე არის აქცენტი დასმული. სიბეჯითე გულისმიერი მონდომება, გულისწყრომაცოდვის გამო, შიში რომ იგივე არ გამოორდეს, სურვილი, რომ ღმერთისნებითიარო, მოშურნეობა, რომ სულ ყოველთვის ამით იყო გაჟღენთილი და შურისგება, წადილი, რომ ახსოვდეს სამართლიანობა. ამიტომ თუ კიდეც მოგწერეთ, არ მომწერია არც იმის გამო, ვინც უსამართლოდ მოიქცა და არც იმის გამო, ვისაც უსამართლოდ მოიქცნენ. Არამედ რათა გამოჩენილიყო თქვენი გულმოდგინება ჩვენ და მიხვდის წინაშე. ნახეთ, როდესაც ამბის გარჩევა იწყება, ვინ იყო დამნაშავე, ვინ იყო ესე იგი დაზარალებული, როცა ამ ამბავს არჩევენ, ზოგჯერ აქცენტს ვალენ დამნაშავეზე. მაგრამ პავლე მოციქულს აქცენტი გადააქვს არა იმ აქცენტს ვალს არა იმ პიროვნებაზე, რომელმაც ცოდვა ჩაედინა და პავლე მოციქულს დააბრალა ისეთი რაღაცები, რომელიც მას არანაირად არ ეკუთვნოდა. ესე იგი ვინც უსამართლოდ მოექცა პავლეს, იმის გამო კი არ დაწერა წინა წერილი, 19 გაჟღენთილი, კაცრი ტონით დაწერილი, და არა იმის გამო, ვისაც უსამართლოდ მოექცნენო. ნახეთ, პავლე მოციქული თავის თავს გულისხმობს, მას მოექცნენ უსამართლოდ, მაგრამ მრავლობითში და თანაგერ თითქოს მესამე პირში განყენებულად საუბრობს. Არ მოგწერეთ ეს წერილი, არც იმიტომ, რომ იმადე ხლა ჩემზე გააკეთეთ აქცენტი და მე გამომართლოთ ყველანაბიჯზე. Არა. ესე იგი ნახეთ, საოცარი რამა, ადამიანური თვალთახედვა, დამნაშავე და დაზარალებულისა, პავლეს გადააქვს თვითონ ამ კორინთელებზე და ამბობს, რომ ეს თქვენი გულისთვის მოხდა, რათა გამოჩენილიყო თქვენი გულმოდგინება ჩვენდამი ღვთის წინაშე. ესე იგი, ეს ავტობიოგრაფიული მოვლენა ყოველივე ემსახურებოდა, რათა კორინთელები გამოსწორებულიყვნენ მთელი ეკლესიური გაერთიანება. და ჯერ ჩვენთვის დაიწერა, რომ ეს ჩვენთვის გახდეს პარადიგმა, რომ ახლა ჩვენ გამოვიყენოთ ეს ჩვენი სულების განსაწმენდად ღვთისწყალობით, რომ ამან ასე ჩვენზე კარგად იმოქმედოს. აი მიაქციეთ ამას ყურადღება. Არა იმის გამო, ვინც უსამართლოდ მოიქცა, არა იმის გამო, ვისაც უსამართლოდ მოიქცნენ, ესე იგი პავლეს გამო, არამედ რათა გამოჩენილიყო თქვენი გულმოდგინება. აი ეს არის მნიშვნელოვანი, ამიტომაც დაუბრუნდი რამოდენიმე ჯერ ამას. ხოლო ბოლო მუხლებში მე-13-დან დაწყებული მე-16-ის ჩათვლით, სულ პატარა თავია, სულ 16 მუხს მოიცავს, აქ უკვე ისევ ამბავი არის ჩვენთვის მოთხრობილი, თუ როგორ ჩავიდა ტიტე სიხაულის ცნობით პავლესთან და როგორ დაამშვიდა პავლეს გული და ამავე დროს გამომშხავდა, რომ
დიდეს გულიც იყო დამშვიდებული და უკვე დიდეს აღით ჩვენ ვხედავთ პიროვნებას, რომელსაც პავლესავით შეუყვარდა კორინთელები. ნახეთ, მეტად გავიხარეთ ტიტეს სიხარულითო. უკვე ტიტი არის მოცეული იმ ქრისტიანული სიყვარულით კორინთელების მიერ მიმართ და ამას მათ ნათლად უჩვენებს ამ ამბის მოყოლით. გავიხარეთ ტიტეს სიხარულითო. და თუ რამეში დავიკვეხნე თქვენ შესახებ ტიტეს წინაშე, არ შევცხვენილ ვარ, რადგან ყოველთვის ჭეშმარიტებას გელაპარაკებით. ეს მე-14 მუხში წერია. ეხლა ამ მუხში რა არის მნიშვნელოვანი? ძალიან ადვილია რომ გამოგვჩეს და გადავახდეთ, როგორც ამას წლების განმავლობაში ვაკეთებდი და მხოლოდ ამ კვირას ჩავწვდი ამას, იმიტომ რომ ქადაგებამ ამაზე მიმაქცევინა ყურადღება, რადგან ყოველთვის ჭეშმარიტებას გელაპარაკებოდით. ესე იგი, წარმოიდგინეთ ამ სიტუაციას. სანამ ტიტე გაგზავნილი იქნებოდა კორინთოში, პავლე მოციქული კორინთელებზე ესაუბრებოდა ტიტეს. ესე იგი, წინასწარ ამცნობდა თუ რა შეიძლება მას დახვედრო და იქ, ალბათ კონკრეტულ ადამიანებზე უყვებოდა და პავლეს რწმენა ჰქონდა, რომ ისინი კეთილნაყოფს გამოიღებდნენ. უკვე მათი სულიერებით ტრაბახობდა, ესე იგი უხაროდა, რომ ისინი ინდივიდები იქნებოდნენ, იქ უკვე გამოსწორებული და იესოზე შეყვარებულები და მას, როგორც ადამიანს, თუ შეეშლებოდა კორინთელთა შეფასება, მაშინ უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დაისმებოდა, იქნებ სხვა რამეც ეშლება პავლე მოციქულსო და უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ დასვავდნენ, იქნება სახარებასაც არასწორად გვაწვისო. ესე იგი, ამ ადამიანურ ურთიერთობაშიც არ უნდა შერცხვენილიყო პავლე მოციქული და თუ ტიტეს წინაშე ტიტეს გამგზავრებამდეც იკვეხნიდა, რომ ისინი მისი სულიერი შვილები იყვნენ და მას იმედია დახვდებოდა გამოსწორებული ეკლესიური გაერთიანება, აი ნახეთ, არ შეფცხვიო ტიტეს წინაშეო, რადგან ყოველთვის ჭეშმარიტებას გელაპარაკებოდით. და აქ უკვე აქცენტი არის დასმული სახარებაზეც ჭეშმარიტებას გეუბნებით და ეს სახარებაზეც კი არ არის პირველ რიგში სახარებას გაწვდით ღვთისნებით ჭეშმარიტად და უკვე ადამიანური შეფასებებით არ მეშლება თუ გაერთიანებით დავიკვეხნი, ეს არის უკვე გამოსწორებული გაერთიანება, სადაც სულიერი ნაყოფებია სიბეჯითისა, მონდომებისა, სურვილისა და მოშუნეობისა, რათა ღმერთი აამონ. ჭეშმარიტი გამოდგა ჩვენი კვეხნა ტიტეს წინაშე. ჩვენიო, მოიაზრება პავლესი, რომელიც თვინიერად და თანდაბურად მრავლობით შეამბობს და განგულისხმობს არამარტო თავის თავს, არამედ მათაც, ვინც მას ახლდნენ კორინთოში ყოფნის დროს. ჭეშმარიტი გამოდგა ჩვენი კვეხნა ტიტეს წინაშე და ამით ვადასტურებთ, რომ ყოველთვის ჭეშმარიტებას გელაპარაკებითო. დავითხოვ მე-15 მუხს. თქვენ და მის სიყვარული ჭარბობს ტიტეს გულში. ნახეთ, ტიტესაც გადაედო პავლეს მამობრივი სიყვარული. ნახეთ, ჭარბობს ტიტეს გულში თქვენ და მის სიყვარული კონთელებო. იხსენებს რა? თქვენს მორჩილებას, თქვენს მოშიშებას და თრთოლვას. აქ ისევ ამბავია ჩვენთვის მოყოლილი, ასე ლაკონურად. ესე იგი, ხვდებით, რომ ტიტემ, რომ მოუყვა პავლე მოციქულს კორინთელების შესახებ, ხაზი გაუსვა იმას, რომ უკვე მოშიშება ჰქონდათ, როგორც ღვთის კაცის წარმომადგენლის მიერ გამოგზავნილი. ესე იგი, ტიტემ მიიღეს უფლის სიყვარულით, მიიღეს, როგორც პავლეს სიტყვების მათთვის გადმომცემი და მიიღეს ეს თრთოლვით. წერილმა ნაყოფი გამოიღო. დაწერილიყო კაცრი ტონით, ჩვენამდე ეს არ არის შემორჩენილი, მაგრამ კეთილი ნაყოფებით საგამო თრთოლვით დახვდნენ ტიტეს და მორჩილებით დაექვემდებარნენ მას. გამოამშხავნეს, რომ ინარჩუნებდნენ იერარქიას, ესე იგი პავლე ემორჩილება იესო ქრისტეს, პავლეს ემორჩილება ტიტე და მისი ამბავი აქვს და ტიტეს კი მოშიშებითა და თრთოლვით ხვდებიან გამოსწორებული კორინთელები. აი, ასეთი კარგი რამ არის ჩადებული მე-15 მუხში. იერარქია და დაქვემდებარება, რომელიც ქრისტიანულ გაერთიანებაში არის. ისინი, ვინც ახალფეხად გმულები არიან და ბევრი რამ ეშლებათ, უჯერებენ და ემორჩილებიან ქრისტესთან უფრო ახლოს მდგომს, უფრო მეტი გამოცდილების მქონეს და ის პიროვნებაც, ვინც უფრო წინ არის რწმენაში, თავის თავს კი არ აჩეჩებს მათ, არამედ მიუთითებს კონსტიტუციაზე, იმ წყაროზე, რომელიც ღვთის სიტყვა და ეუბნება: გასწორდით იესოზე, როგორც მე ვსწორდები უფალზეო. და ასეთი დაგურგვინება ამ თავისა მიხარია, რომ ყველაფერში გაბედულად ვარ თქვენ დამიო. ესე იგი, ადრე როგორ ამწუხრებდნენ პავლეს გულს კორინთელები, როგორი სევდა იყო გაჟღერებული იმ უხლებში, როდესაც მათ განხეთქილებაზე საუბრობდა პავლე მოციქული, როდესაც იხსენებდა, რომ მათ შორის ყვნენ ადამიანები, რომელმაც სექსუალური ცოდვაც ჩაიდინეს. ამას ყველაფერს იხსენებდა პავლე მოციქული წინაწერილში და აგერ უკვე გამოსწორება ასახეზე. და ეხლა პავლე მოციქული არის გაბედულად.
როდესაც ადამიანებს შორის რაღაც განხეთქილება მოხდება, ფილმები ნამდვილად ხშირად მოგისმენიათ და ბევრიც ამბობს, რომ ამ ამბის მერე აღარაფერი არ იქნება ისე, როგორც ადრე იყო და ისინი უკვე წარსულის სიყვარულს, მეგობრობას ხას გადაუსმევენ და იტყვიან, ეს ჩაბარდა წარსულს და ისეთი კარგი რამ უკვე აღარ იქნება. მაგრამ ამას წუთი სოფლის ადამიანები ამბობდნენ. იმიტომ რომ როდესაც გამოსწორება არის უფალში, უკვე აწყო მდგომარეობა მონანიების შემდეგ უფრო უკეთესია და უფრო მაღალ დონეზეა, ვიდრე მანამდე იყო. ნახეთ, პავლე მოციქული ამხნევებს კორინთელებს და უფრო მაღლას წევს მათ სულიან მდგომარეობას და ამბობს, ახლა მე ისე მდგომარეობაში ვარ, რომ ყველაფერში გაბედულებით ვარ თქვენდამიო. უკვე სრული ნდობა აქვს პავლეს ღმერთის მადლითა და წყალობით კორინთელებისა და უბნება იმედით ვარო. ესე იგი, ქრისტიანული მობრუნების დროს შედეგი უფრო უკეთესია, ვიდრე მანამდე იყო, იმიტომ რომ ყველაფერ ამაში ჩართული არის უფალი, რომელიც ჩვენს გულზე ქირურგიულ სულიერ ოპერაციას ატარებს და ჩვენი გამოჯამრთელება ხდება ინდივიდუალურად. დღევანდელ საუბარს დავასრულებდი ამონარიდით მეორე თესალონიკელთას მესამე თავიდან. წავიკითხავ მესამე მეხუთე მუხლებს. მაგრამ სარწმუნოა უფალი, რომელიც განგამტკიცებთ, რომელიც დაგიცავთ ბოროტისაგან. ჩვენ კი დარწმუნებული ვართ უფალში თქვენს გამო, რომ ასრულებთ და კვლავაც შეასრულებთ, რაც გამცნეთ. და უფალმა წარმართოს თქვენი გულები ღვთისიყვალსა და ქრისტეს მოთმინებაში. პავლე მოციქული ლოცულობდა თავის შვილებისთვის. ამ შემთხვევაში ეს თესალონიკელების მისამართი იყო დაწერილი. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსგავსი რამ კორინთელებსაც ეხებოდა. და ღმერთმა ინებოს, რომ ეს ჩვენს ქრისტიანულ გაერთიანებასაც ეხებოდეს და დაეუფალმა წარმართოს ჩვენი გულები ღვთისიყვალსა და ქრისტეს მოთმინებაში. ამინ. მადლობა მოსმენისთვის. ინ შემოგვესწრო ყველას, მესალმები, სალამი, გამარჯობა, სიხაული ღმერთმა არ მოგაკლოს, თითოეულ ჩვენთანაც არ მოგაკლოს. მოკლედ აქტუალობის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ეს საფრთხო წელი მთლიანად ხოლმეს თანამგზავრია ადამიანის ცხოვრებაში. ვინც ღმერთს ეძებს, ხო? და ვინც ამ წიგნს აცილებას მისცემს და ისე თავისი წარმოდგენებით ან ინტელექტუალური დაგროვილი ცოდნით ღმერთს აღიარებს, ეგ წარმართობად ითვლება. და ოდითგანვე წარმართობის ისტორია იწყება ცოდვადაცემის აი დღიდან, პირველი დღიდან. კაენი უკვე სათავეში აქვს. კაენი არის პირველი წარმართი. მარტო ის კი არ გამოიხატება წარმართობის შინაარსი, ის კი არ არის რომ რაღაცა კერპს როდგან და იმას ეთაყვანები. წარმართი ადამიანი თავისი წარმოდგენებით ეთაყვანება ღმერთს. ეგ არის პირველი, თვითონ არის ცენტრი. და ღმერთის რწმენა მას აქვს, მაგრამ თავისი რაღაცა გარკვეული ნორმებით. ეს არის წარმართი. აქ მიშედის მე სხვადასხვა გამოვლინებები ამისი თვალსაჩინოებები, ხანდაკების სახით, ხატების სახით და ამავდროულად და ამავდროულად. ასე რომ წარმართობის ისტორია სათავეს იღებს კაენიდან. ასევე ცოცხალი ღმერთის წმენა სათავეს იღებს აბელიდან. ახლა წარმართი ადამიანი როგორ ემწერება? ადამიანს, რომელიც ღმერთის მითითებით ავლეს თავის რწმენას და შესაბამის შეწირვას აქვს ადგილი. აი აბელი არის ამის მაგალითი. აი ეს ხაზი მთელი კაცობრიობის ისტორიის მანძილზე, რაც კი ადამიანები არსებობს და აი ეს ხილ სამყაროში ჩვენამდე რამდენი თაობა იყო და წავიდა, ყველას ეს ბრძოლა ჰქონდა ერთმანეთის მიმართ. დღესაც ესეა. დღეს უბრალოდ მთელი სამყარო ერთ გაგებამდე მივიდა, რომ მოდი ვაღიაროთ ღმერთი, რომელიც შეურაცხყოფას არ მიაყენებს არავის. აი მთელი პლანეტა დღეს წარმართული არის. ამ წარმართულ პლანეტაზე მაინც არის ეს რწმენის ოაზისი. და ვინც ამასთან მიდის, ის არის ეკლესიის წევრი. თორემ მთლიანად პლანეტა არის წარმართული. ყველას თავის წარმოდგენები აქვს ღმერთზე, ფილოსოფიური, ფსიქოლოგიური, თუნდაც ათეისტური, ათეისტიც იგივე ღმერთის თაყვანისმცემელია, მხოლოდ უბრალოდ ახირებული არის. მე მან არც იცის. დაჟინებული იძახის, რომ ღმერთი არ არის, არ გამაგონოთ ღმერთიო და მაშინ ვისცემს თაყვანს ათეისტი ადამიანი? ადამიანს საკუთართან თვითონ არის ცენტრი უკვე და ცდილობს სხვა ადამიანები დაიქვემდებაროს. ვერ გადავხდებით ამოცემულობას, დღევანდელი პლანეტაც ღრმად წარმართული არის. კიდევ მეორებს წარმართობის ის შინაარსი და გაგება, რომელიც გულისხმობს ზემოთ ნათქვამს, რომ ადამიანი თავისი წარმოდგენით ადგენს ღმერთს და ეთაყვანება. უცნაური ის არის, რომ საღვთო წერილის ავტორი ღმერთი, რომელიც
am ciganit stor, mimartule bazguatul lui Sadamien, ce nu mai smas vegiutevit, rurs caieni. Caien ma homicis, ca caien stu cigani arconda es, samagarut cigani s-autor se lovara gebota. An, este tot cigani s-autor e lovara gebota. Magrami se mai stavi interpretatit, e cam atemuda dat havisi. Da, de genili norme bit, agherim darts menas, romili citulibat, ruts menas, da, gerta, on se mlubat. Taic, aia nis modgama, sau aroși nu. Tocmai socialul literaturul lui Mași Tuga David Anta, magalit, sikete se da brzolis istoria, magalit, sikete abeli, aia ni boroteba. Es humanismis filosofii dan. Da, zilita, te sari gabatone mulho, sikete se da Borotevis brzola samparoși, literatura și esia, sigete Boroteva. Ebrzuis, socialul gamovline, va icanebe, stura, aca metrul filosofiuri, ta zirta, haturul literaturis, storet masalaris, sigete scamarceba. Bela, nazarmovis, udesumrale seba, sigete scamarceba, asemia, es, sua, formid gamohaturim, haturul, formarocuie, kinematografie, sigat, sigete de Boroteva. Ibrduces, erti, șem tkoci, ragace maulina, borot, eba, tshadeba, ta amas, ibrduces, sikete gamo tshadebuli. Ragace rauba, an pironeba, an idea. Da, mi se prezola, ce ne mai scrit hulot. Sahto celiși, siketis, sada, borot, ebi se prezola arari. Sahto celiși, biblii, dan, aris, hmertan urtiertova. Abraham, borot, eba, sare, ibrduces. Arcabeli, ibrduces, borot, eba. Pirikit, ღმერთს დაშორებული, ან ღმერთის უარმყოფელები, ან თავისებური გაგებით თაყვანისმცემლები, ებრძვიან ღმერთის მორწმუნეებს. ესე იგი, ბიბლია გვეუბნება, რომ რწმენა მორწმუნეს შორის არის დაპირისპირება და პასიურობას მორწმუნე ხალხი იჩენენ და აგრესიულები მორწმუნონი არიან ბიბლიური გაგებით, იმიტომ რომ ისინი თავს გვახვევენ თავის გაგებას რწმენაზე. დღესაც ესეა კათოლიკური წარმონაქმნი, რაც გავრცელებულია და ასევე ორთოდოქსი პრავასლავიე, რო ქვია, ხო. ესენიც თავიანთ მრევლს, რა თქმა უნდა, ახვევენ თავიანთ დადგენილ ნორმებს. Და სახელმწიფო დონეზე რო არის აყვანილი, მასა ექვემდებარება სახელმწიფო ნორმებს და მორჩილებით, იგი თავისი გულწრფელობით რწყალებში აღიარებს ამოცემულობას და მორწმუნე თვლის თავს. საქართველოში ეს ასია, კლასიკური მაგალითია, რომ საქართველოში მორწმუნე იმის მორწმუნეა, რომ მითითება არის სახელმწიფოდან. სახელმწიფოს მიერ არის ეკლესია დადგენილი, წახალისებული, დაფინანსებული და დიპლომირებული. და მას ახო ესე აზროვნებს. მასაც ხო არა აქვს ინდივიდუალური აზროვნება. საწყენია 20 საუკუნეში ხა წერაკითხვის ცოდნე ადამიანი, თუ მოაზროვნეთ თუ თავს აგამოიკვლია შედალუცილო, რადგინდა სიყალბეში, რადგინდა ეთაყვანო ისეთ რამეს, რაც ბოლოს მოგიღებს, ხომ? Aieni, ღმერთიც ცნობდა. Დღევანდელ სივრცეში ვერან ვერ დაიტრაბახებს პლანეტაზე, რომ ღმერთიც ცნობდეს რეალურად. Ანუ ესმოდეს მისი ხმა, ან მისი მითითებები ცხოვრობდეს, მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი იმ ფორმით არის ჩვენთან, რომელსაც აი ეს წერილობითი ფორმა ქვია. Და ეს ერთობ თითქოს ართულებს მდგომარეობას. Იმიტომ რომ ამ წერილის ინტერპრეტაცია სხვადასხვანაირი. Სწორედ აქ არის დაავაკამათი ქრისტიანულ სამყაროში კათოლიკების თავიანთი დოქტრინა აქვთ, ამ დოქტრინის საფუძველი, რა თქმა უნდა, პირველი წყარო საღთო წერილი არის, ამს არ უარყოფენ და ასე მუშაობდა რა მას მერე თეოლოგიას დაქვემდებარებული ფილოსოფიური ინტელექტუალური ერთიანობა, სკოლები რო დახურეს, ყველა ეს ხალხი სამსახურს ხوار დაკარგავდა. Adgnen ta samushao masalat, ertad-ert masalat, saghto tserili gamotsxavda. Shua saukuneebi pirobitat, romelits atlasi tsqebs mas mere rats Konstantinem 313 cles sakhemtsipho religiad gamotsxada khristianoba, rotsa sakhemtsipho gamotsxada es da ik vints amas emorchileba devna sheqdeba. Kholot imatvis vints sakhemtsipho religies aghiarebs. Magram iqo gamonaklisebi ro am sakhemtsipho religies amotsemulobas ar aghiarebdren. Da, მართალია დევნა შეწყდა, მაგრამ არ შეწყვეტილა შევიწროება. Ну, ჯერ კიდე არ არის დაფიქსირებული ეს ყველა ხო არ დაეთანხმებოდა სახელმწიფო რელიგიათ ამას ქცევას. Და იქ იყო ასთა სხვადასხვაობა ფილოსოფოსებს შორის არ იყო ერთიანი აზრი, როცა სამუშაო მასალათ მათ სამყარო კი არ მიაჩნდათ, მანამდე სამყარო იყო მათი ბიბლია. ხოთალესიდან მოყოლებული ეს უდიდესი სამყარო ქმნილება გადაშლილი და მათი ინტელექტუალური შესაძლებლობებით ინტერპრეტაციას ახდენდნენ ზოგი მითოლოგიური წარმოდგენები, ზოგი მეცნიერული, ხო? Და როდესაც უკვე ეს
პირველი საუკუნე თითქოს თავიდან გამათემოდნენ, დაძდებდნენ, არაფერ არ გაჭირდა და უფრო და უფრო მრავლდება ქრისტიან ადამიანთა რიცხვი, ეს დამაფიქრებელი იყო პოლიტიკური მოღვაწეებისთვის, იმიტომ რომ რელიგია, რომელიც პოლითეიზმი იყო სახელმწიფოში, ეს ცოტა საშროებას წარმოადგენდა, უკვე ისახებოდა ამ წარმართულ სივრცეში. ვიღაცა გლეხუჭა ხალხის მეთევზეების მიერ ნაქადაგები, აი ეს ღმერთზე, ჭეშმარიტ ღმერთზე სიტყვა და აფიქრებდათ, თან კიდე უკვირდებოდნენ, რომ წარმართებში არავინ არ ეწირებოდა თავის ღვთაებას. წარმართულ რელიგიაში არ იყო დევნა, იმიტომ რომ პოლითეიზმში ყველა თავის ღმერთს აღიარებს და ვის უნდა და ზდიო მე ვერ გავიგე. ესენი შეთანხმებული იყვნენ, სადაც გინდა იმე და ტაძარში და ეთაყვანებისაც გინდა. პოლითეიზმი გამორიცხავს დაპირისპირებას ერთ ქვეყანაში. პოლითეისტური იყო საქართველოს ქრისტემდე. ამიტომ დაპირისპირება რელიგიური თვალსაზრისით არ იყო. სახელმწიფოს კიდე ერთიანობა უნდა ქვეყანისა და ვერაფრით ვერ გაერთიანებს სახელმწიფოს პოლითეიზმი, თეგარი ტყუილი. ამიტომ იყო, რომ კონსტანტინე სავე რაბიც ვინ მიაწოდა სატანამ ალბათ ხო, რომ ქვეყანის დასამორჩილებლად ჯობია ეს, რომელმაც იმძლავრა და იმძლავრა ქრისტემის ღმერთის დამსახურება, მოდი ამ სახელმწიფო რანგში ამას ავიყვან. დააკვირდით, სახელმწიფო რანგში მანამდე ერთი რელიგია კი არ აიყვანა, სახელმწიფო რანგში პოლითეიზმი იყო. ესე იგი, იმპერატორს ყველა ღმერთის რწმენის დაშვება ჰქონდა და ძალით თუ სამხედრო თვალსაზრისით იპყრობდა ქვეყანებს. ახლა ვინაიდან სუსტდება რომის იმპერია, ახლა ამის შესანარჩუნებლად საჭიროა რწმენა და აგერ თანდათან რიცხვმა იმატა ქრისტიანობისა და ადგა და სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა და წარმართები, ვინც ინერცი წარმართები იყვნენ, ახლა ისინი ხო დაუპირისპირდებოდნენ ამას. თუმცაღა სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობის გამოცხადებამ წარმართების შერიგებაც გამოიწვია. ეს სახელმწიფო დონეზე წარმართებს არ დაზდებდნენ, როგორც დღეს. წარმართებით არის ასე დასავლეთი კათოლიკური ეკლესია რო არის ლიდერი და საქართველო საპატრიარქო წარმართების გარემოცვაშია. ისინი არ დაზდებენ წარმართებს, აგრე სექტების უწარმართები არიან. ზოგი ქრისტეს სახელით წარმართობს, ზოგი კიდე საერთოდ ეზოთერიზმი და თუ კაბალისტიკა და თუ რამე არის, აი რაღა აღარ არის საქართველოში, ათეიზმიც არის. ათეისტური ჯგუფებიც არის, რომლებიც ჩაყირობენ ღმერთზე, მღვდლებზე და ყველაზე, ხო? დააკვირდით, ხედავთ, როგორი საინტერესო თემა არის ეს. ესე იგი, თვით ამ სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებამ ქრისტიანობამ წარმართებიც დაიქვემდება რა. იმიტომ რომ წარმართი არ გამოდის სიჯიუტით, ოღონდ მე არ შემეხო და რაც გინდა იყავი, თან წარმართული რელიგია არ მიილტვის ბატონობისკენ რომელიღაცა სექტა. ჩემთვის ვიქნები რა და დაუშვა. ამიტომ ცენტრი, წარმართული ქვეყნების ცენტრი არის ერთი აღიარებული ევროპაში, მაგალითად კათოლიციზმი, პროტესტანტიზმი და ორთოდოქსია. და ყველგან წარმართული რწმენა დაშვებული, ეს ინდივიდუალურია. რაც გინდა იწამე, ჩხიბაობა, ხო, ასტროლოგია, ყველანაირი მისტიკური გამოხტომები არის. ხდება ეს ხომ დაუშვებელია. ახლა აი ამ სივრცეში რას უჯანყდებოდნენ სიტყვიერად და საქმით და არა ფიზიკურად ქრისტიანები. ეს რეფორმაციამდე, ესე იგი სადღაც უკვე ამის უკვე მარცვლები ითესება მე-13 საუკუნიდან და პიკ აღწევს მე-15 საუკუნეში. ხო, როდესაც უკვე მკაცრად უკვე გარკვეული ჯგუფი ეს ღმერთმა გააკეთა უპირისპირდებიან ოფიციალურ ეკლესიას, იმიტომ ოფიციალური ეკლესია ამახინჯებს რა ქრისტიანობას, ეს ტოლერანტული არის წარმართებთან. ეს კი მეუღებელია. ამის გამო რეფორმაციამ გამოგლიჯა ბიბლია სახელმწიფო სტატუსირებულ ეკლესიას და მშობლიურ ენაზე ყველას მიაწოდა. მიუხედავად ამისა, ხომ იქიდან მოყოლებული მშობლიურ ენაზე ითარგმნეს. მანამდე არ შეიძლებოდა ეს, ხო, ლათინურად მიდიოდა ევროპულ სივრცეში და ნაციონალურ ენებზე მიდიოდა ძველი რაღაცა სლავური რუსული და ქართული ძველი ქართულით. ხო, ისე ევროპაში ლათინურად მიდიო, კათოლიციზმი ლათინურად. დანარჩენები არაკათოლიკური ორთოდოქსები თავიანთ ენებზე. და დღესაც შენარჩუნებულია, თუ კათოლიკები აიძულებდნენ მრევლს რომ მხოლოდ ლათინურად, ეს შენარჩუნებულია ორთოდოქსიაში, წირვა ლოცვა მიდის ძველ სლავურად რუსეთში და საქართველოში ძველ ქართულად. ახალ ქართული ეჭიდავე მაქვს. მაინც ის სამუშაო ენა მათი არის ძველი ქართულით ბურტყუნი. თუმცა რას ბურტყუნებენ თვითონაც არ იციან. ხედავთ რა გააკეთა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება ქრისტიანობს. ეს კი ქრისტეს არ უთქვია. ამან იარა ისტორიაში, იარა ეგ სახელმწიფო საინტერესებდა რომ რამენაირად კონფლიქტი არ ყოფილიყო და აშინებდათ მათის რომ
Cristianul, Mozrauba, politicurile organizației, targada acțiunii, oda, adgili, arda e ca, na, te-ai zis, o mize, zic, Constantin este, are și rămas gămetit samta. Hondur, atunci, dacă mergi, zic, mă, sa, sa, po religie, da, mă, scade, varga, da, mergi, tehla, tu sa, cartolo și ari, se, ara, formalura, ta, ari, sa, hemce, po religie, da, o, le, cartolo, sa, antli, da, hat, i, darvis, remișe, celula, ara, în arpeli, ari, zic, da, am dros, ar martova, ari, sa, cartolo și. Sahelat, Cristianul era acasă, s-ar fi patriarhul, s-ar matgălu, m-ar fi supro, s-ar matriarhul, ar fi șerțcumul, ar matcali, ar fi lideri, da, vei urma arcii, se zice. Da, este niușe, bine, s-ar martobas, s-ar cartoloș, tavisi rituale bita, Cristianul, s-ar martobis, elemente bitare, Cristianul, sahelit, ai hatebi, gautabeli, hatebi, dați mindalebi, zic, istoriul, gmerevis, gați mindalebi, arcii, ciane, Criste mi-o, armii, amas mișul barak. Tavaria, Sahensu, Rangia, Anima, religia, Rats, canoni, Mirosta, Gadatutos, Vin, Gahados, Mindani. Mindani, Gideniștars, Christes, Tuis, Gamokopilita. La Odidganui, Gardatulia, Damene, Urgavi, Gut, Christes, Tuis, Gamokopilit, Utisopilita. Ai rugurnaga, Gut, Ilia, Ceapceva, Gamokopili, O. E smart, Ilia, Mitsis, Tu, Gamokopili. Ce ravicita? Ilias n-a cerut și arsa dară, ce-am spus, Cristes a dit, ce-am spus, Cristian i-a dat, Paule, cam opilier. Paule, și n-am dus la ce-i zile, am cerut la Bistan Ahmad, titonez concretul, Paule, ce-au tolut ecclesis, ceurat, romlis tavi Cristieta, romlis ați misia a Chisrie, romlis Saharos, tavi si drois, s-a zurat și cu elada mea, s-a dat să iei, mai mă goțe. Ehoi, trebuie să-l simți și rachte. Ai ase, tlienat, și alepșim, Udrat șobilieri Biblia Sacratului. Imediat, punduvanii este, nu, udi desma umbralul suba. Ca să putrebi, tanți gândiți, a cutua ucerti intelectuale. Ai humanitarul, medicinele, vizarumat gândiți, intelectualul, scoada, scoada, gândiți, am Biblia asta, vermi, contra, imitorul, atașii abijinept, imitorul, upro, da, upro, gazlier de Sacratului și antisemitirul, am ohtoma. Sagerul Tamas Arizahebin, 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 Ashkarat, șans, Ebrele bise mart zizgi. Pentru că am țigănit, este și șei zizgi se ebrele. Pentru că este țigăniari, mă guahu este tavze, dar ne le la cea națuleba dait oda. Sa cartul lui sa patriarh și cartul izgaprebi, adnils, icersta, persit gams. Cod cartul e enar, urz cartul e biblia, romelic dac arguli, o biblia se ghit țigăne biser toblioba, hamerzeț armut genada, a urzinda cartul. Se urce și zveli cartulii armartoba, metodul de esupro aharepți armart, cartulii psoada sau utreșiroți horoben. Imitorul complexii armidie, tavidan complexe ego. Rudicați, sa cartulii și gamuțhata, sa hemți pe o religie cristianova, sa masus de ciudimențe ele stare, evangeva și ulista de genelia, dar am din asoria și nezarvici, mă grăm, la care pirobitat, nu i crebit ciute, evident, avea o testare, eram și nu va. Mi-a utresat, sa masus de ciudimențe ele. Akidan moqulebi sakartvelos mesveurebi liderebi ctilobdnen sakartvelos gaertianebas am religiit da gamudmebuli dapirispireba iqo sva kutkhis tsarmadgenlebs religiur niatakze to vereguebodnen mudmebi ai amis kargi magalitebman mkhatvla tsarmebits rom movishveliota konstantine gamsakhvde zidotsats marjvenashi ai kats tsarmartveba ari kho ziritadat ofitsialur eklesias roebtsis isai Chevis tave bitam teleligii soplebi, imat, schvat armudgene biect. Es, halien dit hans complexit, da, sakartolos, sakartolos mudam kondaru, am religiit, ca ucirita telikvatnis gaertianeba, da, saciro, o zalis gamoeneba, zalac gamoeneba, da, bolos da bolos, i cam de mividren compromisi, titoname, mașei mușavicrom, ar amicremi cenim teri, ubrlo tesi, os numer pirveli. Da, am asta e cu emne bare, dar ți-a gheciu bebi. Trei schoți, zustate gare. Arcet cartul cu trăsiți armatul camuline, vas sa patriarcum, aram hels. Pirichet ca și risam arăsta, carpul dividende, i repsichidan. Am dăm sa cartul lui ariți armatul cu ana. Aratu marto, sopalio, cristianova, catolic, magram. Catolic, spșiu că canone bit gaiertea nebulia sa hemți pota, religia cu religia parhmal dagara. Ai adăroreco. Ca catolicism, liderul da, da, mepe, epsatski, titoneseni, recomandația sucev, da, nimeni da, nișnat, vinara, mecram de sau unde, neseni, poziția stmoben, tum car, crebian, da, garpul, maze, sa ti mola para, epsat, avitan, segi, orive, aris,
და დაქვემდებარებას რაც შეეხება დასავლეთში სეკულარულმა გამოიმარჯვა საერო მთავრობამ დაიქვემდებარა რელიგია. Am dat cu nebarebul oficialul religia, tolerantul imasicens, semțnareblobas, arsebul armartul armodgenepse, secularul sahemțe, cum o calakeps, ruahasetet. Da, sau lecidați, uam rabșe, octavit, când, chibaveps, kithaveps, rabis, atasneri, julis, hals. Și să vă amintiți, armartul, armodgenepi, moral și dați ro, și eu, anu, tactan, da, și eu, moralist, avis, pleba. Da, aveți, sahemțe, da, sau lecidați. Ახეთ როგორ აღორძინდა არასწორი ქრისტიანული სახელმწიფო ქრისტიანული არასწორი რაღაც გარკვეული მდგომარეობა წარმოშობს მორალის გადაგვარებას, იმიტომ რომ მორალი საფუძველში მაინც რელიგიაა. ხო, რელიგიის გარეშე არაფერი არ ხდება. რელიგია პირდაპირ გაგებით კავშირს ნიშნავს, აი დაკავშირებას. ამიტომ მორალი რო არის ახლა დასავლეთში აი ესეთი ანტი ღვთაებრივი, ხო მერთმა რო დაგვიდო ისეთი არა. მის საწინააღმდეგ მორალი როა ამას საფუძველი აქვს წარმართული წარმოდგენა ღმერთზე. ახლა ეს ჩვენ საიდან ვიცით საღვთო წერილში ის ოაზისი რომელსაც ისრაელიერი წარმოადგენს და ცოცხალ ღმერთი ამასთან ირგვლივ სულ წარმართები არიან სახელმწიფოები და მორალი მათი გადაგვარებულია. ამიტომ ურჩევს ისრაელიერს ღმერთი რომ მათგან არც ცოლები მოიყვანოთ და არც თქვენი ქალიშვილები გაათხოვოთ. Ეს დაარღვიეს მათ და სოლომონმა სახელმწიფო დონეზე დაარღვია ყველა წარმართი ქვეყნის ქალი დაისვა ცოლად მან და თვითონაც გაწარმართა და შესაბამისად უკვე ეს ქვეყანას დაღი დაესვა რაც გამოვლინდა ქვეყნის ორად გაყოფაში. ეს ხო საფთო წერილიდან არის. ხედავთ როგორ არის რომ სატანას ერთადერთი წიგნია ბიბლია რომლის მეშვეობითაც იგი მხილებულია და აი ამ წიგს უტევს ის. უტევს როგორ იგაგებით ვერ ამახინჯებს. ხო დაუმახინჯებელთ არის ჩვენამდე სამაგეროთ ადამიანები ვინც ამ წიგს აღიერებს ვაკიდან არის ღმერთი იყენებს ასეთ გონიერ ხალხს და მის სამსახურში ამყოფებს და ზუსტად ლიბერალური ინტერპრეტატორები განმარტებელი ესე იგი ახსნა განმარტებას რო გვაძლევს ადამიანები თეოლოგიური ინსტიტუტებიდან რო გამოდიან აი ამ წიგნს თავის წარმართული შეხედულებებით აწვდიან მსმენელებს და აჯერებენ და გარკვეულ შესატყვისობაში მოდის სეკულარულ მთავრობასთან ამიტომ მთავრობა ლოიალურად კი არა, პირდაპირ კარგი იმით არის განწყობილი გრძნობებით ლიბერალურ თეოლოგიებს იმ და თვითონ გასცემს ამ დიპლომებს. აი ამ მოცემულობაში ვარ დღეს და ყველაფერი ეს ხო ვიცით ბიბლიის თანახმად ვისუმზადებს ნიადაგს. როგორ უცხოთ ჩანს ახლა ეს წერილი, ვინც წარმართი არის ქართველი ამ წერილს ვერ გაიგებს რა ზია ლაპარაკი. და საქართველოს გონება აი მთელი ამ მოსახლეობისა წარმართული წარმოდგენებით უკვე ოკუპირებული არის. და ეს წარმართული წარმოდგენებით უკვე შეპყრობილი ადამიანები აგრესიას ამჟღავნებენ ამ წიგთან და ამ წიგნის გამარცხებელთან და თქვათ ამ წიგზე დაყრდნობით ვინც ამას იტყვის ვინც აი ამას გაიტანს სასიხარულო ამბავს როგორც მაგალითად თავდროზე პავლეს და მთელი 300 წლის განმავლობაში დაძდებდნენ ადამიანებს. აბა რა რით აიხსენება ის რომ რასაშიშრობას წარმოადგენს ეს ყოველთვის თუ გავრცელდა ეს საფთო წერილი ესე იგი და ბიბლია. თუ ეს წარმართულ რომის იმპერიაში მასიურად წარმართები მიიღებდნენ ქრისტიანობას, ეს გარდაიქმნებოდა პოლიტიკურ ორგანიზაციად, ეს მათი იმპერატორების იმით, ხომ? იმპერიის ისტორია იწყება 31 წელი ძველი წელთაღრიცხვით. მანამდე იყო რესპუბლიკა, მანამდე სამეფო და მერე იმპერია. აი ეს არის ავგუსტუს პირველი, ხომ? როცა დამარცხდა ანტონიონი კლეოპატრა დედოფალის რო გადაუდგა და მიატოვა იმის ქალიშვილი და ეს ბრძოლა იმ კონცხთან აქცია რო ქვია აქციურის კონცხთან დამთავრდა რომაელების გამარჯვებით და 31 წელი არის ეს რიცხვი ახალი ძველი წელთაღრიცხვით. აი აქედან იწყება რომის იმპერია ვიდრე 476 წლამდე. დასავლეთ რომის იმპერიამ არსებობა შეწყვიტა 476 წელს. მანამდე რომის იმპერია ორად გაიყო. აღმოსავლეთი დასავლეთი ნახეთ და ბიზანტიის სახით მოგვევლინა მე 1453 წლამდე ახალწელთაღრიცხვით. ესე გაიყო ნახეთ რა რასაკეთებს სატანა. ხო და მათ შიში ჰქონდათ ისე იმას რომ დაუბრუნდეთ წარმართულ რომაელ იმპერატორებს რომ მთელი ხალხი თუ გაქრისტიანდა საფრთხე უკვე ემუქრებოდა ეს მათი აზრია სახელმწიფო მართველობას. და ეს დინასტიები რომელიც იცვლებოდა დინასტიები ხომ კეისრები მე ანტონიონესა და ასე შემდეგ რამოდენიმე დინასტია იყო რომის იმპერიაში აშენებდათ ძალაუფლების დაკარგვა ეს იყო მათი შეცდომა.
მათ არიცოდნენ რა წარმოდგენა არის ეს და არ ჯეროდათ რა რომ ერთი შემოვიდა სამყაროში ფიზიკურად რო ადამიანი იყო ვინმე იესო ქრისტე ამის უარყოფა ფაქტობრივად არ შეიძლება ესე იგი ეს მითი არის ეს არის ყო ფანტაზია რაღაცა ესეთი მოგონილი გმირი ხალხური გმირი რაღაცა ესეთი კრებითი გმირი სურვილების გმირი არა ეს იყო რეალური პიროვნება ერთ რეალურ კონკრეტულ ადგილზე დაბადებული და სასწაულად გაატარა ცხოვრება და უცნაურად დასაჯეს. იმდენად უცნაურად, რომ მას არანაირი იურიდიული ბრალდება არ ჰქონია. ეს მართლა გასაოცარი იყო და უფრო მეტად გასაოცარი იყო, რომ გაისმა ხმები, რომ ეს კაცი საფლავში აღარ არის, ადგა. და ვერაფრით ვერ მოიძიეს, საწავე და როგორ წავე და მაგარი არგუმენტია ხო, რომ აკლდა მასში დასვენებული, იცით რომ ეს ერთმა პიროვნებამ დაუთმო თავისა იოსებ არიმათიელის ის იყო ეს და მან გამოსაქნა ხო იმას არაფერი არ ქონდა იესო ქრისტეს ხო და აკლდამაში რომ დაასვენეს სამხედროებიც მიუჩინეს ძალიან ესეთი მძიმე აი ტონიანი და რამოდენიმე ტონიანი ქვა მიადეს მას იმას ვერამერ გადმოაგორებდა და დარაჯებიც მიუჩინეს დარაჯებიც და რომ მივიდნენ რაღაცა გარკვეული ქრისტეს მიმდევრები, მოსიყვარული ხალხი, რაღაც გარკვეული იმის რიტუალის ჩასატარებლად, იქ არავინ არ დახვდათ. გაოცდნენ, არ ჯარისკაცი არავინ გადაგორებული, ეს კარგად არის აღწერილი ახალ თქმაში, ხო? ამას მოგვითხრობს მახარებლები. და მთელი ის დაიწყო აქედან. მაგარი შეშფოთება იქნებოდა ადმინისტრაციაშიც, ასევე რომის იმპერიაშიც და ალბათ ეს მიიჩნიეს, რომ ზღაპარია, იმიტომ რომ იესო ქრისტე კარდაკარ არ დადიოდა. ავდგარი იესო ქრისტემ მხოლოდ და მხოლოდ იმას ენახვებოდა, ვისი გულიც და გონებაც მომართული იყო ამის დასანახავად. და მარტო თვალი და ყური არ გმაროდა და შეხებითაც კი ადასტურებდნენ მის არსებობას, თომამ ეს გააკეთა. სხვებს ხელი არ შეუხეთ, თუ არ ჩავთვით მარიამს, რომელიც ხელს შეუახებდა არ ეხლა არაო. ხო, ეს ხელი შეხება რომ მოინდა მაგ ახსოვთ ხო ივანესთან. თომას დაუძახა, მოდი, მოდი, არ გეგონოს მე, ან მოჩვენება ვარ შენი. ან ვარ მისტიური სული. სული ასე რაღაც დადის ისე დაფარფატოს. არა, ნაჭრილებებში ხელი ჩადო და მაშინ იყო გაოცებული თომა. ესე იგი, უცნაურია, იესოს ყველა ვერ ხედავდა, მაგრამ ბევრმა ნახა. ერთი კაცი სხვა არ მასიური შიზოფრენია არსებობს კი. რა უნდა ჩაატაროს ადამიანმა ისეთ რომ მასიური შიზოფრენია ადამიანი მიიყვანოს იმ მდგომარეობამდე არასემულზე გითხრას რომ არსებობსო. აი ეს არის კიდე ფსევდოქრისტიანებისთვის შეპრკოლების ლოდი, რომ რატო მოხდა ასე? მანდამაც ეცხადება იმას, ვისაც უყვარს. ხო და ეს მართლაც ისეა ცხოვრებაშიდაც. თქვენ ყველასთან საუბროთ, თქვენ ყოველთვის ირჩევთ გამოეცხადოთ იმას, ვისაც უყვარხართ. და სხვებისთვის, მოძულე ხალხისთვის დამალული ხართ Facebook-ზე, ვის ბლოკავთ? ვისაც არ მოწოხართ, ხო? და ქრებით. ვინც თქვენი ახლობელი, იმისთვის განცხადებული ხართ თქვენი სიტყვები, სურათები და ვინც თქვენთან არ არის, იმისთვის არარსებული ხართ ან ლეგენდა ხართ და ცდილობენ რომ ეს ტყუილად დასახონ, რომ არ არსებობს ეს პოვნება. თქვა, ეს ილუსტრაცია მომყავს ახლა. მაცხოვარი ესე იგი, ეცხადებოდა და გამოცხადება რეალურია. ეს არ არის მისტიკა, ეს არ არის галлюцинаციებზე დაფუძნებული რაღაცა მოვლენა. არა, ყველას ეცხადებოდა და თან 40 დღე იყო ამ ხალხთან. აი ამან შეცვალა სუყველა. ამან შეცვალა ყველა თვითმხილველი. მთლიანად შეიცვალა, ესე იგი, რა შეიცვალა მათში? ემოცია, შიში უკვე აღარ იყო წარმართველი მათთვის. გამამაცდა ყველა. მათ აღარ აშინებთ სიტყვის გავრცელებისთვის დასჯა. და 300 წელი სწორედ ამას აკეთებდა. ახლა სახელმწიფომ ვერ შეაჩერა ეს. და იმის გამო რომ ამის გაფართოებით შეიძლება პოლიტიკურ სათავეშიც მოვიდნენ, ადგა და თვითონ დაასწრო და თვითონ გამოაცხადა ეს და აკრძალა ამათი დევნა და კი ბატონო იყავით და მარტო იმით კი არ შემოიფარგლა რომ დევნა აკრძალა. სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადა, ეს არის მაგარი რამე ბჭყალებში. დევნა აკრძალა, კარგია, მაგრამ სახელმწიფო რელიგიად რატო აცხადებ? შეითავსა, თვითონ მოინათლა უჯახით. ხო და შესაბამისად სახელმწიფო რელიგიად რო გამოცხადა, ჩაისახა ინსტიტუტი და გაფართოება დაიწყო თეოლოგიურ ინსტიტუტმა თავისი იერარქიებით, ბიუროკრატიული რელიგიური აპარატ და ინკვიზიციით, რომელიც შიშის არ სცემდა ყველას და თანამშრომლობდა სახელმწიფოსთან და ვინ სახელმწიფოსთვის საშიროებას წარმოადგენდა, ტყავსაძვრობდა, თუნდაც ქრისტიანი ყავი რა, იმათაც ტყავსაძვრობდა. აკი მათ
სუ ქრისტიანები დასაჯეს. უკვე ამჯერად სახელმწიფო, რომელიც სახელი ქრისტიანობა დაიტოა. შეიძლება ქრისტე ვინმე დასაჯოს, ასე უაზროდ, ადგილის წართმევის რო შეინოდეს იმიტომ. ამიტომ სახელმწიფო რელიგია ეს სატანამ გააკეთა და იქიდან მოყოლებული ამოდის, აგერ რომ მოამზადოს მე და ანტიქრისტეს. თავის, ვთქვათ, სატანამ თავის გარკვეული შემოსასრულებლად ნიადაგი მოამზადოს და ხალხი დააჯეროს, რომ ისინი ელოდებიან მესიას. ახლა სოფლიო ხო მესიას ელოდება. ყველა თითქმის ელოდება ესეთი მონოთეისტები. ქრისტიანული იუდაური სამყარო ელოდება და არანაკლებად კიდე ელოდება მესიას, ვთქვათ, იგივე მუსულმანები, ცოტა მათ ცოტა სხვა გადახვევები აქვთ. მაგრამ ასეა თუ ის ელოდებიან. ხო და რა რჩება ამისთვის? ახლა რა უნდა გაკეთდეს? უნდა მომზადდეს ნიადაგი, რაც უკვე აგერ ძალიან გაძლიერებულად მუშაობს. სახელმწიფო სამსახურიც, ვთქვათ, ჰუმანიზმი სწორედ ამის სამსახურშია. და თავში რო აღვნიშნე, წარმართული არის მეთქი პლანეტა, მე მგონი ყველასთვის საჩინო უნდა იყოს ეს. რატო უშვებს სახელმწიფო მოსახლეობაში კანონით, კონსტიტუციით ყველა რწმენის გამართლებას? ეს ხო ამას ბიბლია არ ადასტურებს. პირიქით სახელმწიფო მონდომებული უნდა იყოს, თუ ეს ქრისტე მართლა შევიდა, რომ არავინ არ დაიღუპოს. ესე იგი სახელმწიფო არ ზრუნავს ადამიანის სულზე და მასთან დაახლოებული რელიგიური ინსტიტუციაც ფეხებზე კიდია სულზე ზრუნა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს შავღდელობა რო არის და ცრუსმადიდებლები რო დავარქვით ჩვენ. აი აქ დატოვებულია ერთადერთი ოაზისი. ეს არის ახთო წერილი. ამიტომ ვისაც უნდა სულის ხსნა, ამ წიგნის მეშვეობით უნდა გადარჩეს. თუ თქვენ ამ წიგნის გარეშე მთელი ცხოვრება ამ სივრცეში, ახლა რო დავიბადეთ, თქვენ ჩამოკიდებული იქნებით წარმართულ სახელმწიფო რელიგიის წარმომადგენელზე, ნამდვილად დაიღუპებით. ამიტომ ამ წიგს ვერანვერ იმაშება, ვერ უტევს. უმცირესობები ზიან ამ წიგზე და ვინც ამას ავრცელებს, შეტევას სწორედ ახორციელებენ ქრისტიანებზე. ბიბლიურ ქრისტიანებზე შეტევა ნამდვილად არის. და შეტევის რა ფორმებია? ლანძღვა, მსუბუქი ფორმა, შევიწროება, მე რაღაცა სახელმწიფო სამსახურებში საერთოდ მუნჯად ყოფნა. ვერავინ ვერ ხარობს იმ სიხარულით, რომელიც ქრისტეთი მოიპოვა მან. იმიტომ რომ სეკულარული სახელმწიფო ადგენს ნორმებს და გეუბნება, რომ როგორც წარმართული ქვეყნის წარმომადგენელი სახელმწიფო, შენც ერთ-ერთი რელიგიის მორწმუნე და იყავი შენთვის. და არ დაიწყო ხლა გადაგარჩინა ქრისტემ და აგერ ქვის თაყვანის ცემელიც მისაღებია შამანისტიც, ასტროლოგიც, უფოლოგიც, რა ვიცი კიდე ჰუმანოიდებიც იქითათებშები მოდიან და ამაზე არ დაიწყო რაღაცები. აი ამას ფართოდ გაუხსნა კარები სატანამ, სატანა იმაში საქართველოშიც და დააკვირით როგორ დამოკიდებულებას იჩენს საპატრიარქო, სამატრიარქო, საპატრიარქო ერთად აღებული საქართველოში წარმართულ სექტებთან. თავიდან გამოენთო სუ თავიდან პირველ ეტაპზე 91 წელი 12, მაგრამ მე ეს უკვე უთხრეს, რომ ესე არ გამოვა. ესე არ გამოვა, ხო? იმიტომ რომ საშროებას გძნობდნენ, ეგენი ძალაუფლება არ დავკარგოთ. და ეხლა ნელელა შეთანხდნენ და დაშვებული იქნა წარმართული წარმოდგენები ქართულ სივრცეში პატარ-პატარა სექტებად, სკოლებად, ესე იგი სექტა სკოლებად, გაერთიანებები, ხო? სადაც იკრიბებიან ადამიანები, თავიანთ რაღაცა ფანტაზიურ წარმოდგენებით თავს იმშვიდებენ, რომელიღაცა მსახიობები, მე მსახიობებს დავარქვა იმ პასტორებს, მწყემსი რო ქვიათ, ახლა ეგრე არ არის, მსახიობები არიან, როლს მოირგებენ და 45 წუთი კარგად ერთობიან, ეს ბოთე ხალხი ამინ-ამინის ბღავილით არიან, მე იქ რაღაცა სიმღერებით შემოიფარგლებენ და გულდამშვიდებულებები ჭალებში სახში ბრუნდებიან. არაფერი კი არ იცოლება. ქრისტიანობა უნდა შეცვალოს სოციალური ცხოვრებაც. სოციალური ცხოვრება სულ სხვანაირია, როცა ყველა გაქრისტიანდება, ხო? სოციალური ცხოვრება მაინც იქნება. ესე იგი, რა იგულისხმება? ეხლა რა ეტყობა საქართველოს სოციალური ცხოვრება რო გამოცვლა? სულ ყველას აქვს სწრაფა მამონისკენ. აქ ეპიკურეიზმი უფრო გა, თუმცა ეპიკურესაც რას უშავებ ეხლა? მაკდონეზეც ვერ მიდიან, მაგრამ პირველ ეტაპზე მაინც რომ ეპიკურე მატერიალიზმი და რაღაცა მთელი რიგი რაღაცებს რო ხადაგებ და ზუსტად ეპიკურეიზმი უფრო არის გავრცელებული საქართველოში. აი ცხოვრებით ტყმობა და იდეალად ეს არის ვიდრე ქრისტიანული წარმოდგენები ცხოვრება. ქრისტიანული წარმოდგენები ცხოვრება არის ზომიერება, განაუარყოფა ცხოვრებისა, მიღება ყველაფერი შენი ინტელექტის შესატყვისა და შენი ფიზიკური შესაძლებლობები. და არასოდეს, როცა ფიზიკური შენი შესაძლებლობების ანაზღაურება ხდება და ინტელექტუალური შენი შური არ იქნება. როგორ უნდა გშურდეს, რომ არ შეგიძლია არაფერი და რაც შეგიძლია ხო გააკეთო და გააქვს. ამიტომ იქნება სრული ჰარმონია საზოგადოებაში და ანტაგონიზმი გამორიცხულია. სადაც ქრისტიანობა არის ცენტრი, ანტაგონიზმი ადამიანებს შორის არ არის. ამიტომ ამას არ უშვებს სატანა.
და კერები იქრება ყველგან. სოფლიოში ქრისტიანული კერები როგორ არ შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ ამას თავისი დანიშნულება აქვს და ცოტანი არ ვატყობთ ახლა ამ ინტერნეტის მეშვეობით უყურებთ რა, უსმენთ გამოსვლელებს დასავლეთში, იქით აღმოსავლეთში, ეგრეთ წოდებულ დასწავლულ პასტორებს, დიპლომიებსა და ესენი უფრო ჩინოსნები არიან, ვიდრე რაღაცა ქრისტეს სიყვარულით რამეს წარმოჩენდნენ. ამიტომ ჩვენ ვის დავეყოთ? რომელ ადამიანს დავეყოთ? პასუხი ძალიან რიტორიკული არის. არავის, საღვთო წერილს. ეს ღმერთ მეცოთ. საღვთო წერილის მეშვეობით ხდება თქვენი გულის და გონების მოპოვება. თქვენ არავინ არ გჭირდებათ, როცა წერა კითხვეცით, გარკვეული განათლების, გარკვეული დონე და მარაგი ყველას გააჩნია და არაფერი რთული არ არის, როცა უკვე ინტერნეტში ლექსიკონებიც არის დაყრილი ოხრა და ყველა სიტყვები განმარტებული არის. ცოტა მეტი შრომაა საჭირო, ხლა ვარდი უკლოთვის მოუკრეფია ჩემოკარგებ. როგორ ახლა 4-ის შესასრულელი გზა თუ თქვენ ასე მარტივად გადაწყვეტთ ხატის შემოკიდებით მდელთან სიარულით, მთელი საქართველოს 4-ის შესულა, თუმცა ხა უკვე ამ ფსევდო რაღაცა დაპირებებით კვებავს საპატრიარქო მრევლს და თვითონ კი აქაურ 4-ში გულაობენ. მოიწეს აქაური 4-ე, არფეს არ იკლებენ ეგენი. საწყალი ხალხი კიდე მიცივა, ეგ აბა მაკურთხე მამაო და ვიდეოებში რომ ხავთ გული შეგიწუხდება ტირიან ქალები და იმედია მამა ნიკოლოზ ესე აი ამაზე ილოცე რა მე რაღაცა შვილი ესე მყავს. საწყალი ეს კიდე როგორ არის ისე ჩაჯდა მანქანაში და დავიდა გაისერინა. იმ კარებთან რო არიან ატუზულები საპატრიარქოს კარებთან და საერთოდ არ ენახება შიოლა შვილი. ეს ახლა რა უნდა და ამიერში აღარ არის კაცი, მაგრამ რასაც ოდავია ადამიანი, ესე ღმერთის ადგილზე ადამიანებს ეთაყვანებიან. და ღმერთმა დაგვიტოვა ანდერძო, თქვენ ერთმანეთის თაყვანისმა კი არ ერთმანეთის სიყვარული უნდა გქონდეთო და თაყვანისაცემელი არის ცოცხალი ღმერთი. ამას რო არიცნობს არავინ, აგერ ბატონო, აი წარმართობა არის საქართველოში და წარმართობის ეპიცენტრი საპატრიარქოა და მკრეხელობა იმიტომ არის საქართველოში, რომ ამ წარმართულ აი ამ რაღაც ეპიცენტს საპატრიარქო როქვია, სახელად იყენებს ქრისტეს. ამიტომ ქართულ სივრცეში ყოველთვის იქნება ესეთი პატარ-პატარა რისხვები. სხვადასხვა სახით ეს მეტეოროლოგიური იქნება თუ თქვა სოციალური თუ რა ვიცი ეთნიკური თუ რაღაც ამდაგვარი და თუნდაც მე მის აგრესიული ფორმა რაღაცა სიცხლის ღურაც ეს ხო არ მოკლები ჩვენ 30 წელიწადია რა არის ამის მიზეზი ვერაფრით ვერ დავაჯერეთ ადამიანების უმრავლესობა რომ საქართველოში საპატრიარქო ეს წარმართული რელიგია ხალხო და წარმართებთან ძალიან ესეთი გარიგება აქვს მაქვს და ძალიან ბევრი წარმართული კერებია საქართველოში აი ტელევიზია აშკარად რო გადმოსცემს წარმართობას, ასტროლოგიის წარმართობა, ეს იკრძალება საღვთო წერილის და დაყრდნობით. მეორე ჯულის კანონში ესენი ჩაწერილია პირდაპირი გაგებით, ხო, დავიგეთ. მე თუ რამე თავის გადახედეთ, 22 თავს გადახედეთ, მეორე ჯულის კანონი. ხშირ-ხშირად შევამოწმოთ ჩვენი მდგომარე ამ წიგნის მეშვეობით. რატომღაც თუ გინდათ რომ გაიგოთ არსებული მდგომარეობა საქართველოში, ახალი აღთქმის ამ წერილებით შეიძლება ვერ გაიგოთ. ამ წერილებით თქვენი ქრისტიანობის რაღაც ნაყოფების შემეცნება შეიძლება, მაგრამ საქართველოში ფსევდოქრისტიანობის მხილება მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია ძველი წიგნებით, ლევიტელები და მეორე ჯულის კანონი. განსაკუთრებით მეორე ჯულის კანონი. თუ გინდა შეიმეცნოთ, რომ რა დამყაყებულობაა საქართველოში, აგერ წაიკითხეთ მეორე ჯულის კანონი. ეს ყველა კი არის ჩაწერილი. ღმერთი ამხელს საქართველოში ამ წარმართულ რელიგიას და ტრაგედიასაც არ დაახანებს რომ ქრისტეს რატო იყენებ? ქრისტეს რატო იყენებ? იმიტომ რომ ძველი აღთქმა იყო სწორედ მერცსა და ადამიანს შორის დადებული აღთქმა რომ მოვიდო და მესია და ამით ძველი აღთქმა გაუქმდებოდა. საქართველოში ძველი აღთქმის პროფანაცია არის და პროვოკაცია. ეს არც ბიბლიური ძველი აღთქმაა. ეს ხორციელი ძალიან ესეთი პატიმოყარე და ძალაფლების მოყვა ვასტალუბივებით არის დასახლებული ეს მკვლელები. ძალიან გაფოყულები არიან. აი რა სიამაყე აქვს ფუჩუაშვილს, აი აბა გაფანჯრო ყარაბას ბარაბას რო გავს და რო სატარეს, აი თავხედობს რა. არნაკლებად თავხედი არის ანტონი ლაპარაკებში. აი უთავხედესი იაკობი რო დაირქვა. თან პირდაპირ ამართლებს მცბიერი იაკობი ეგ სახელია. ამანისიც არის რო იაკობი ისრაელი გახდა მერე რო საღმერთი იწამა. ეს ღმერთი არ მიუღია და იაკობად დარჩა. ესეც კაი ინფორმაცია რო იცოდეთ ხო? ასევე ჯაღმაიც. მამათ მავლობა, კაცო. მამათ მავლობის პედოფილის მოწმე გარკვეულ მიკრო რაღაცა სივრცეში და რეალობაში არის ამის მოწმე თეოდორ გიგანაძე. ხმას არ იღებს. ხმას არ იღებს რა. რა არიციან? როგორ ჩუმად არიან? ხელი ხელს ბანს პრინციპით რო ცხოვრობენ და სულ
ფიქრობენ, როგორ გამოათავანონ მოსახლეობა. Თუმცა მაგათი ამა ეშმაკია და გასაგებია. Ამიტომ მამებს რო თქვენ უძახეთ დამღლებს, ესე იგი თქვენი მამა ეშმაკია. Და ქრისტემ თქვა, მამა არავის აღარ დაუძახოთო კაცო. Ამას აი ესენი ცოდვები არიან, მღლები რა გონიათ ადამიანები არ არიან. ეს პირობით სოციალურიც არის. Ხდელი ადამიანი ესენი დაუპულები არიან და მე რაზე დავიღუპო კაცო. მე ვარსავარ შენთან ურთიერთობაში ამ საკითხში, მაგრამ შეგაგონებ რომ ეს ღმერთი იწამე რა თქინდა ახლა მამაო და რაღაცა შეიძლება რამოდენიმე ადამიანი მართლაც კარგი ადამიანი იყოს, კაი მამა იყოს ოჯახში და კაი მეუღლე იყოს, მაგრამ რელიგიური გაგებით ახლა ეს მამაო იმ თავითვე სატანიდან არის, იმიტომ რომ მამაო იესო არ გითხრა ვინმეს, ან მამა უწოდოთ, ან მასწავლებელი მოძღვარი ამ საკითხში, იმიტომ რომ ქრისტიანობაში მამაც უფალიც და მასწავლებელი ღმერთია. ხო და ეს თუ არ გავიცანეთ საერთო წემ, მხოლოდ ამ წერილით, მხოლოდ არავით არის შერევა, იმიტომ კაცრად არის ჩაწერილი ახალი აღთქმის იმ წიგში, რომელსაც კოლასელთა წიგნი ქვია მეორე თავის მერვე მუხლში. ეს მუხლი ზეპირად უნდა იცოდოთ და ხშირად ჩავიხედოთ. საერთოდ ეგ თავი კარგად უნდა წავიკითხოთ. მოყოლებული მერვე მუხლი და ბოლომდე მე-16 და მე-18 21-ის ჩათვლით. ესეც შეიძლება. დააკვირდით რა რაღაცები წერია, რომ არაფრის, აი არაფრის წუთი სოფლის არ უნდა შეურიო. არა, წუთის სოფლში ცხოვრობთ ჩვენ და წუთის სოფლიდან განდგომა არ ეგების. ჩვენ წუთის სოფლში ქრისტე ცხოვრობდა. ჭამდა, როცა მოშიმდებოდა, მაგრამ მოკრძალებული იყო ყველაფერში. ჩაცმაში, ახურვაში, ცხოვრებაში, ღთორები, მიწას კი არ ჭამდა კაცო. ის თავის შექმნელი სამყაროდან იმით იკვებებოდა ხო, აი პურით, თევზით, ეს მის შექმნელი იყო ყველაფერი. ამდენ ის იყო მოკრძალებული ცხოვრება, ეს გვასწავლა ქრისტიანებს და არა ცხოვრების უარყოფა. მოკრძალებული ცხოვრება და სიხარული. და ურთიერთ პატივისცემა, ურთიერთ სიყვარული. გარყეულად თანაგანცდა და თანატანჯვა მოყვას ისა და მოყვას ის სიყვარულით ადამიანი უნდა იყოს გამსჭვალული და არ უნდა ახარებდეს გვერდზე მოყვას ეს სრულად გაუბედურებული როდადეს და გულგრილად რო ჩაოვლის და მხოლოდ და მხოლოდ ოფიციალური აი ამ სამღვდელოების მეშვეობით რო ვითომ მოწალებას გადაუგდებ ეს ჰუმანიტარული დახმარებები რო არის ეს არ არის ქრისტიანული მოყვას ის არის ჰუმანიტარული დახმარებები არის აი ნახეთ როგორ არის შერეული ესე იგი მიწი არის ჰუმანიტარული სატანური და ქრისტიანო, როგორ გამიჯნოთ, რომელია? ხო, უკიდურესობას ხო არ ხადაგებთ ჩვენ? ამიტომ საფრთხო წერილი, რომელიც ხო ჩვენ წავიკითხეთ, ეს ორი წერილი დატანებული ბიბლიაში როგორც კანონიკური და ამას გარდა კიდე ორი წერილი კიდე დაწერილი და სულ წინა მარინება აქ ამ წერილებიდან გებულოთ. ხო, იცით რომ ოთხი წერილი იყო სულ და ორი წერილი არის კანონიკურად გამოცხადებული და აქ გებულობთ ჩვენ ამ წერილების თანახმად რა გარკვეული პარადიგმა არის ჩვენთვის. როგორ უნდა იყოს ადამიანი ქრისტიანი ეკლესიის წევრი იმ ქვეყანაში რომელშიც ცხოვრობს იმ ეპოქაში რომელშიც ცხოვრობს და ამიტომ ეს ქრისტიანებისათვის ძალიან ესეთი სულის მალამოსავით არის და ნახეთ როგორ ძნელბედობის მოწმე იყო პავლე იმ პერიოდში ჩვენთან ახლა არავინ არ არის ძნელბედობის მოწმე ქრისტიანი რო ხარ სატარბახოს არავინ არ გემუქრება ოჯახშიდაც ახლა გიყურე მე როგორც აი რაღაცა გამოშტერებს თქვათ ესე ამის იქით არ მიდიან მაგრამ ის რომ კეთით გამოგეკიდონ, ჩაქოლონ, ქცემონ არა, დიდი მასხრა თაგიგდონ, დიდი არ გაგაკარონ სადმე, ხო, თქვათ დაგიწუნონ, სამსახურში კარიერა ناز გიქრან და შეგიფერხონ, და თქვათ თუ მაგალითად 150 დეპუტატიდან არც ერთი არ არის ქრისტიანი პროტესტანტი პარლამენტში. ყველა მართლმადიდებელი. აი ესე აღიარებს ყველა, ან ათეისტი, ან ჰუმანისტი და ნუ მართლმადიდებელი იმიტომ არის ყველა, რომ მართლმადიდებლობა სინონიმია ქართული პატრიოტიზმისა. მართლმადიდებლობის უარყოფა ეს ნიშნავს შენი ისტორია უარყო. ეს კი დანაშაულია. ეს დიდი დანაშაულია ქართულ სივრცეში. ამიტომ არის ყველა საქართველოში თითქმის ყველა გარდა არა ქართველი მოსახლეობისა მართლმადიდებელი და სწორედ მართლმადიდებელი ქართულენოვანი მოსახლეობა არის თაყვანისმცემელი ამ ძველი ისტორიისა და ხატებისა და გმირებისა. ეს კი წარმართობა არის. ესე იგი საქართველოში სახელმწიფო დონეზე არის წარმართული თაყვანისმცემა. წარმართი ღმერთის მიერ, რომელიცაც შერეული აქვს ქრისტეს სახელი და ეს უდიდესი რაღაცა დანაშაული არის. ამიტომ ამ დანაშაულის ნაყოფსაც ვხედავთ ჩვენ, ვიდრე დასავლეთში. რომ დასავლეთს სხვა პრობლემა აქვს, ახლა არც ვაპირებ დასავლეთის პრობლემის მე ახლოს, იმიტომ დასავლეთში პრიმატი არის, დასავლეთში იგულისხმება არა ბევრჯერ გითხარით გეოგრაფიული დასავლეთი, არამედ ცნობიერების დასავლეთი. ხო, ცნობიერების დასავლეთი შეიძლება სხვადასხვა კონტინენტზე იყოს, ხო? ერთიანი ღირებულება როგორც ერთიანი შეხედულება სამყაროზე,
ხოდაი დასავლეთში პრიმატი არის ჰუმანიზმის. ჰუმანიზმი როგორც ცენტრი. ადამიანი უკვე ღმერთია, გამაყებული. უკვე ეს ვინაიდან ადამიანი რაც პატივს ქცემენ ეს გარკვეული ჯგუფი რომ თუ გინდა რწმენა დაიტოვე. Რა პრობლემა, ვისიც გინდა. ხოლო არ თქვა რომ ერთადერთი სწორი რწმენა არის ცოცხალი ღმერთის რწმენა იესო ქრისტე. ეს არ თქვა საჯაროდ. ისე შენ სივრცეში თუ გინდა ილაპარაკე. ამას ყველა ეთახმება და აქედან ეს იწვევს გარკვეული სიმშვიდე არის. რელიგიური თვალსაზრისით ერთმანეთს აღარ არჭამს. იმიტომ რომ ყველას აკონტროლებს ჰუმანური კანონი, კონსტიტუცია და კანონი. და წარმართობა, რა თქმა უნდა, დასავლეთის არის. ყველანაირი ჯულის მორწმუნე ხალხია. ყველანაირი მკითხაობა დაშვებული. ხო, აგრესია არ შეიძლება გამოვლინდეს და აგრესორი იჯება. სხვა მხრივ, გინდა კართებზე იმკითხავე, გინდა ფატალისტი იყავი, გინდა ფილოსოფია რომელიც გინდა და ფილოსოფიური რწმენა ქონდეს, გინდა სპინოზას ჩაეხუთი და გინდა კანტსა და ვისაც გინდა. ოღონდ ქრისტეზე საჯაროდ არავინ არაფერი არ თქვას. თუ ადრე ამაყებოდა მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებში იყო ხალხი, არანაირად არ ცხვენოდათ ეთქვათ ცოცხალ ამერზე ელოცათ, ხო? აი მოყოლებული აბრაამ ლინკოლნიდან. აი ახლა სამარცხვინო თითლება. ბოლო წლებია, აი ბოლო წლებია ამერიკის შეერთებული შტატებში კომპლექსიანი ხალხი მოდის და რიტუალს მალე ამ რიტუალსაც მოიშორებენ. ბიბლიას ხელს რო დაატებენ. და დააკვირდით ვინ დაადო ბიბლიას ხელი. ბოლო იმეთ დაწყებული ობამადან, რომელმაც რა დააკანონა იცით, მერე ტრამპი და აგრეთ დაბარჯული ბაიდენი. აი დააკვირდით არცაც ღმერთი არ აწამს, ოლიგარქების წარმომადგენლები არიან და მამონას ეთაყვანებიან თავენტი ოჯახები და ნარკომანი შვილიც აყავს ამ ბაიდენს და უკრაინაში ერთის ბიზნეს ატრიალები და ეგა და ეს ომიც გარკვეული გაგებით რაღაც გარკვეულ დივიდენდებს ისინი იღებენ. აი კონფლიქტი უფრო სწორად ომი ეგომი არ არის. რაც ბიზნეს დაპირისპირება და ლოკალური არის, თუმცა ამას თავისებური ტრაგედიებიც მოყვა. ტონა ენერგია ჩაყრილი მანდა და ამან გარკვეული დათბობის სიმაღლე აწია და გვატყუებენ რომ აგერ კერები კაცო რამდენი კერა იყო ამ 23 წლის მანძილს 2000 წლიდან ახლა კერები სულყელგან ყრიდნენ რაკეტებს. ერაყი, ავღანეთი, სირია, აგერ უკრაინა წლობით ხო? სუ რაკეტები. შიგადაშიგ პალესტინაშიც არის რაკეტების ჭულჭული. ეგ ხო ენერგია, მანდა სითფო არ გამოიყოფა, მანდა მაინც მანქანას რო ატარებ. ის უნდა აკრძალოთ რომ ეს თურმე ცულის ტემპერატურას და დიდი დათბობა იწყება. ხო არის მაიმუნობა. ახლა რაც ამ წელწად ნახევარში ენერგია იქნა გამოყენებული უკრაინაში. ეს ოდნავ კლიმატს ოდნავ არ შეცვლიდა და არ არის სიცხეები მომატებული, უფრო ცოტათი შეუმჩნევლად, მაგრამ არის. ამაზე არ იძახიან. ამაზე ინტენსიურად ამარაგებენ და მეტი ჩაყარეს ბომბები. აი ეს დრონი რო ჩამოაგდებს და დახედეთ რამ ხელად ცეცხლი გაჩნდა და სითბო არ გამოდის მანდიდან. მანქანიდან გამოდის მარტო სითბო ავტომობილიდან, კონდიციონერიდან. ნახეთ როგორი მამაძაღლობაა და დააჯერეს მოსახლეობა. მაგრამ ცოტა თვალი გავახილოთ. აი ეხლა ხო არ არის ბრძოლა ისეთი რომ რაღაცა საფრთხე გქონდეს კლიმატს. ხმლით და შაშხანა ერთს გაიცვლი და დამთავრდა. ხო ეს არაფერს არ შეცვლიდა. შუბი, ცხენი და ხმალი. და თუნდაც პირველ ეტაპზე რაღაცა ერთ ორ სამ წელს გაიცვლი, თუნდაც დააგდო მე ხიშტები იყო. აი ეხლა რაკეტები ცვივა. უზარმაზარი ენერგიას გამოყოფს რომ გასკდება. აი ვარვარებს ყველაფერი, მე ცეცხლები არ, ცეცხლი იწვის ყველაფერი. ეხლა ეს ხელურად ცეცხლებს თავი დავანებო, ცეცხლები ხო არის? ამ ცეცხლებმა გარკვეული სითბო, ენერგია ხო გამოყო ატმოსფეროში. და ეს არ შეცვლიდა ცივი და ცხელის დაჯახება რას იწვევს? და ეს ვისი ბრალია? თავკომბალების ბრალი არ არის? ხო და რო კითხო, ვითომ მოსახლეობას ესე რუნავენ? აი რაც რა, მანქანები შეგზღუდოთ. აი გადავიდეთ ელექტრო მანქანებზე. ხო რო ბენზინი ეს ჯერ კლიმატს ცვლის და ძალიან ისე თან მოპო ხოლმე იმდენია დედამიწაზე ბენზინო კიდე ერთი 200 წელი სუთავსუფლად ეყობა კაცობრიობას. სუ ცოტას ვიწახი. რას გვატყუებენ ახლა? ან კიდე რა კლიმატი უნდა შეცვალოს მანქანის კარგით. ან კიდე ცხოველებმა რამდენი უნდა დადონენ აკელი, გამიგე ფუნა, რომ გახურებულმა ფუნება შეცვალოს. აი საძრებიც აქვს რო იცოდეთ, ამიტომ ცხოველებიც უნდა დავხოცოთ. მე გადავლენ ადამიანზე, იმიტომ რომ ადამიანზე გამოყოფს 36.9°C ტემპერატურა ადამიანის სხეულისა და ადამიანების გამრავლება ტემპერატურასაც აწევს ამოთ. ალბათ ბოლოში ესეც ექნება გამოჩალოთ ახლა ადამიანები. რა კაია რა? ეშტი და როგორ დავადგინოთ ახლა ვინ მოკლათ? ყველა 36°C-ით არის და განსაკუთრებით იმას მოკლავენ, ვისაც 40°C ექნება, ხო?
ეს ისე ცოტა გაზვიადებული ვლაპარაკობ, მაგრამ აქ რაღაც რაციონალური მარცვალი არ არის საუბარში არ. ასე რომ აი აქ რო წელიწადი ნახევარი ბაგაბუგი მიდის და გაუთავებლად უდიდესი ენერგია, აი ოდნავ ფიზიკოსი ვინც არის ჩახედული ის მიხვდება რა ხდება. როგორ წაყრუებული არის? Da, გვატყუებენ აქა იცი რა არის, მანქანით იცი რა არის, ჰაერი ბინძურდება, ვითომ ჩვენზე ზრუნავენ. ხო და თქვენადელო ჩულობა მსოფლიოს მართველ წერებს მიმართავთ. თუ ჩვენზე ზრუნავთ, რატო აჩხუბებ ამ ადამიანებს? სად არის ჩვენი ძალა ინტელექტუ? გავაჩეროთ ეს ორი რეგვენი. რეგვენი პუტინ, რეგვენი კიდე ზელენსკი, ეს ორი რეგვენი. რატო არ ვაჩერებთ? რატო ვახალისებთ ერთს? ხო, რატო ვაქეზებთ რა არა, მიდი, მიდი, მიდი გამაგა, იმარჯვე ბიჭო, იმარჯვე. აა, იარაღებს მოგაწვდე კიდე. და უშვებენ და უშვებენ ამ იარაღებს. ეს ხო საბოლოო ჯამში ასე რო გაგრძელდება ხა წარმოიდგინეთ რამდენი რაკეტა არის უკვე გამოყენებული უკრაინის ტერიტორიაზე. აბა დათვალეთ, თქვენ გინახიათ როგორი რაკეტებია? ეს ხო გადაღებულია, გადავირიე რა. როგ აფეთქება თუ გინახიათ? როგორ ფეთქდება და სადემედის? აი მაგალითად ის რო დრონი რო აერში აფეთქეს, ჩამოვარდა და ცეცხლი გაჩნდა, რა ყვამლი წარმოშვა მაგან? იმას ხო სიმხურვალე აქვს კაცო. და მე მანქანით რო გავიერე სამსახურში და მოვედი, ამან რასეთ მო გამოყვა ხოლმე, ისე დავაყენე ისევესა და გაგრილდა. აქ რო გამუდმები და გამუდმებულად არის ეს და იქსირია გაიხსენეთ, ერაყი გაიხსენეთ. ავღანეთში კაცო, ბომბები არ ცვიოთ აი ხა. და აალაგერ უკრაინა. ეს მიჩუმათებული, მისამშაფათებული არის. და ისე ადამიანზე ზრუნა ვითომ გრძელდება. არ დავიჯეროთ ეს მეგობრებო. ამიტომ წარმართული არის საქართველო და წარმართული ქმედებები სახეზე არის. წარმართული რწმენა განსაზღვრავს წარმართულ მოქმედებას. და აი ამ წარმართულ სამყაროში დიდი პროცენტით რო არის ქრისტიანობა, როგორ ბჟუტავს იცი და იმავე წუთში მივლინდა ჩააქრობენ, აქრობენ, არ ქრება. და ნელელა ნელელა ეს მივა იმ კონდიციამდე რომ უკვე როცა შემოსვლას დაიწყებს მეორე ღმერთი, ის ეკლესიის ეგ რეალობა უნდა მოხდეს. როგორც რეალობა იყო იესო ქრისტეს აღდგომა, ეს რეალობა იყო. ასევე რეალობა იქნება ქრისტიანი ადამიანების ტრანსფორმირება და ატაცება ეკლესია, ეკლესიის წევრები. ეკლესია დაძრები კი არ არის ბევრჯერ თქვი. ეკლესია არის გამოყოფილი ადამიანებს, პიროვნება ადამიანი, რომელიც სულიწმინდით დაძრა ცხეული აქვს და ამისი სხეული დაძრა თუ რა აქვს, გარდაიქმნება, ისე რომ არ დაიშლება. თედა ბიჭო რა კარგი რამე იქნება ეს რა. თედა აი ხანდახან ამაზე ოცნება რომ მიდის იცით და იმ წუთში რომ ვინადრობ. აი ამ წუთში რომ მოხდეს ეგა. აი ამ ეს პერიოდი. თითოეული ჩვენთაგანი ახლა ვინც ქრისტიანია გულით აღარ გაივლით დაშლას. ხო, მაგრამ ჩვენ რწმენით ვართ და თუ მოხდება ხომ კარგია, არ მოხდება ღმერთისნება და ჩვენ მაინც ამ იმას კი გავივლით დაშლას, მაგრამ დაგვეხმარება ღმერთი და ტკივილით არ იქნება ჩვენი აი ამ სულხორცის გაყრა. ხო, ეს რომ ჩამოქშორდება ეს გვამი და მიწაში გვამი უნდა დაიფლოს ხო? აი შოუში ადამიანები გავიდნენ, მაგრამ გვამი დატოვეს. გვამებს ეძებენ და მისტერიან. მაგრამ იქ ის ადამიანები, ვინც გვამი დატოვა, არავინ არ არის მიწაში. მაგ განცდით, როგორ იძინებთ მე ვერ გავიგე, ვინ ჭირის უფალია. არც ერთი არ არის მიწა საფლავი არის დაშლილი ორგანიზმისთვის, რომელიც თუ არ დაფალი, ეს საშროებას წარმოადგენს სოციალური გარემოსთვის, ძალიან საშროებას. ხო, რაღაცა ჭირი გავრცელდება, საშნელება იქნება და ეხლა ამის საშროება არ არის, ეს ციცხი არ არის, შოუში წყალია რაღაცა და ეს სამედიცინო წარმოადგენლება თქვენს რომ არ არის ამის საშროება, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ 1000, 3000, 4000 კაცი და მზეზე ვერ მოასწროთ დასაფლავება ამისი დამარხვა. რა იფეთქებს რა, პანდემია გადავა ხო, ეპიდემია პანდემიად გადაიქცევა. ხო და ეს დააზარალებს ყველას. ამიტომ გვამი მიწას უნდა მიბარებული იქნას და იქ ადამიანი არ არის. როცა ესე იტყვიან საფლავის წინ ხალხი რო შეიკრება და იძინე მშვიდად. რუსულად სპისპაკოინა, გამცინებია ხოლმე რა, სერიალებშია ხოლმე ხანდახან. თან ისეთი ტიპი იძახის ამას, ვინც მოკლე ეს ტიპი და მაფიური წრის წარმანა და მაგარ სიტყვას იძახის და აი მეგობარი, დავა საფლავი და სპის პაკოინოთ ამ გაიგე? რა სპის პაკოინოთ? დასაძინებლად გავუშვი მიწაში, რამ გამოგვათაყვანა, მაგრამ ეს სიტყვა ხმარებაა, დაუფიქრებელი. როგორცაც ბევრს ესე ხმარობ ცხოვრებაში, აი მზე ამოვიდა, მზე ჩავიდა, დედამიწა დგას, დედამიწა ტყელია, რო ხედავ მართლა ტყელია ხო? აი და ეს ახლა შენი წარმოდგენა როგორ აღიქვამს შენი ხუთი გრძნობა ამას ხო? აი როგორ აღიქვამს? შენ ახმაზე ბევრი რაღაცები დამოკიდებული ხო? სხვათა შორის თავში ვახსენე ბერძენი ფილოსოფოსები კურე და ისეც ობიექტური აღქმის საფუძვლად გონებას კი არ სახავდა, შეგრძნებებს სახავდა. ამით უპირისპირდებოდა პლატონს, სოკრატეს და მოთხარა ეგენი ეპიკურემ.
am chiar sensualisti arii, da materialisti arii rom. Ce ești mai rite baris, ce îmi metz neba, grădinobis, organobis, meșoibit. Rad, tuali cheda, se sari, razat curis, mesi sari, da, tu tuali ar cheda, da, curiaris, mesi sarari. Amitom, razat cheda, ce ne sunam de ulatari. Da, am zis, ia goma, sensualism, sari, grădinobit, ahkamuli, samgaro. Da, armoid genet, ahla, amas, ce ne sadmi, revart, ahla, mere, elert, ne arată, ahkam, ce ne sunt obiectul samgaros, esho subiectivismia. Ele ert nairat, ez ar gamodgeba, imitor ro, kargi aghvikvi, grzinobit aghvikvi, magram goneba, sad ari goneba, amas vinatsos rigebs mere, chvenshi ra ari, da marto grzinobebi var da damtavda chveni ambavi, da ez rogorc ki adamiani ez daqrudeba, dabrmavdeba obyekturi samqaro akreba, solipsizmamde midivart ese, khadat aiseti tsarmodgenebits iqo erti meores ubirispirdeba, da arian udidesi adamianebi, bevri adamianebi, udidesi ara umravlesoba Marta șegrzine bebit, ari comen, hoela pers. Ho, ai toali, ari matuis, ceșmar de bis, ragața, organo. Ai dai nahav, ragața, dai nahav, ragața, acma, cuceași, cal, helci, aitața, naharul este tavis mezobelia, mi-o vorda telefon și tareca, da, solis, utararo, și anic mari nahav, ragața, heli și ai conata, conflicti și ai conata, da, și ora, andros, acima, cal, stai, hmara, acceul, cal, per, helci, dai conata, poliglinga și mi-oana, esoman aricoda. Man tavis tvalit dainaha ez. Imave tsuchi akhara imas da vitom kai sakme gauketa mas rom ai alatobashi tsas rom mezobel kats. Ez tvali gamodgeba chi an quri ro usment chven. Bevrames usment gamege da ragatsa iseti shemodja gavkishdebit ra. O aman tkva es ai is grznobebi ro ar gamodgeba cheshmaertebis sazomat alat anamedroi facebooki. Abaton, videoclipul este ca sau brepsat susmenen. Va, pa, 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 ma merea. Amut smenen, am de nata autentiuri, iar risez da, ara autentiuri. Amit mut smen de pe sa mere munda, amut ajibulia tu ara. Mere hmebi, ehla, hma, me gobrebo, e citron, ta nave druve. Tehnica imdoneze gavidaro, helonuri intelect, ce uzele, tkveni hma, gamo i genos, tkveni hmit, zusta, dai tkveni hmit. Gaime uros, este tiragat se vira tkveni arasovesargit kviet. Textis huisia, hma tkvenia. Să dăm ticket să ieșe la. Ai năcet site care mi deschide la fel. Ai celunuri intelecte tari audio zicane pe. Și a darit, mă xogit chiar. Și a darit teste, dar mereu tot chali rogit. Chiar să dăm. Ai sit tot chali să rătoc la fel. Ai sări anticriste sata na. Ai să mai muni, ai să ceru roșie moit anaro. Tu ai gmer tevi cane bit. Xoda xo dai zo. Ola da meni gmer tăt cseva. Da amistui să ciuva. Și să mămisi. Alta atribute vei pulis sahita, ola, gada panța ale bulierului, comertat, șekmana stavisi tavi. Actualuri aris, sahtot serli, da isad gili, romi sahtot avi, fed Corinto, congratul istoriul Corinto, n-am de ulatigo, romi sahtot ormuz da Švicel sahali, zuelic el tagroși, romi simperi, sahtot ormuz da Švicel sahali, sahtot da iporo Roma, mandag argadamo, asormuz da Švicel, magdorosi romi republica, da, vicit Corinto, mica stangast orda, ho. Da, asta e alisa mere, Julius Caesarma, ormoz da otacel, sahalice, zuelice, tahricet, adgines. Da, mere, incitrom, ce tahnis mere, Caesarice, gardaicola. Zegi, Corinto, istoriul ikalaki, rada turtuas atareb, situasituita, cagera, ișe mahle, bulia, mahle, bulia, cagera, tu am zgadavit, da, martac informația, biblia și uracare viari, martac Corinto, rahaci simbolul daios. Da, am hrib, tanamedroviaris, თანამედროვე ევროპამ სოფლიო არის კორინთო. აღვირახსნილობის მწვერვალზეა დღეს სოფლიო. გათახსირების, პროგრესის ბრჭყალებში და მთლიანად არის მაგარი წარმართობა. ესე იგი არაფერი განსხვავება. აი რატომ არის აქტუალური ეს წერილი და ეს წერილი არის გამოსაფხიზლებლად იმ ცირე ქრისტიანებისა, რომლებიც გაფანტულები არიან დედამიწაზე და ამ იმპერიაში, კორინთო იმპერიაში გაფანტულები არიან. კორინთო ხო? Imperii საზღვრებში იყო რომის იმპერიის საზღვრებში რომის იმპერიის ამიტომ კორინთო თიქცა მთელი ეს სოფლიო იმპერია გაფართოებული ეგა და აი აქ უკვე ეს წერილი აქტუალური არის აი ჩვენ მოგმართავს წერილი არ წაიგეთ ისე რომ იქ იმას მიმართავს ხო იმიტომ რომ ღმერთი რო ელაპარაკებოდა იმპერიოში ხალხს ელაპარაკება ჩვენს იმიტომ ის ხალხი არ არის ჩვენ ვართ ესე იგი ის ხალხი არ არის აი ამ დედამიწაზე ღმერთი არის Amertiela para que buda mat, guela para que bachuen.
Amdom istoriuli garemoc unda iqos da istoriuli akha khoar sheitsoleba imis damikhvedit ra istoriul garemoshi vart chven istoriuli garemoshi gvelaparakebodes akhla ra amis variantebits ari tanamedrovet biblia muargon sitqvebi anturas tanamedrove anturas da akhla kompyuteruli sistemebshi terminebits unda shetsvolo da airevas qolaperi ara datoebulia aseti azri iqo da vigats vigatsaps natargmits ak es arastoria ara gatso ranairat is anturaji istoriuli anturajia namdvili ari da ძალიან მაგარი არის. მანდ არ არის ხოლმე დაწვლილებით აღწერა რაღაცა რაღაცეებისა, ხო? ბალზაკი კი არ არის, მანდ მწერალი და რომელიმე უსტაფლობერი, ხო? თავიდან ბოლომდე რო აღწერს რაღაცა დაკავებულია რაღაც ზედმეტით, იმიტომ რომ ეს სხვა რაღაცა არის, სხვა ეპოქა არის. ეს ლაკონიურად არის გადმოცემული, ძირითადზე არის აქცენტი დასმული. როგორ შეიცვალოს ადამიანი ღმერთის მეშვეობით და ძირითადი მაინც არის გამარჯვების სასიხარულო ამბავის გატანა. რაზე გამარჯვების? Ჩვენ ხო გვხარია გამარჯვება, რაღაცას რო გამარჯვეთ სპორტულ წარმატებებს მიაღწევთ და რა ყველას უხარია. ხო, აი ის იქიდან ცნობას გავიგებთ, რომ სადღაც რომელღაც სახელმწიფოში რომელიღაცა პიროვნება საქართველოს დროშა ააფრიალა. ეს გამარჯვების სიხარული ხო არის? ხო და აი ეს გამარჯვების სიხარული ბიბლია როგორ ეს რაზე გამარჯვება არის? სიკვდილზე. სატანას. ხო გვაშინებს სიკვდილი. ეს შემზარავი სტუმარი ყველას რო ესტუმრება. ხო და აი ამის გამარჯვება იესო ქრისტე აღდგარი რომ პირველი იყო ვინც ეს მიიტანა და გადაირივნენ რა სიხარულით. აი სწორედ ეს არის სასიხარულო ამბავი, აი ევანგელია როქვე კარგი ცნობა სასიხარულო. და ამაზე დიდი სიხარულის მომგვრელი რა არის რომ გეუბნებიან? ხო გეშინო და სიკვდილის და ათასნაირ თეორიებს სწავლობდი როგორ უნდა გაუძლო სიკვდილს თქვა სტოიციზმი ამას ასწავლი და ეპიკური ეიძახდა იმას რომ სიკვდილი არ არისო სანამ ჩვენ ვართ სიკვდილი არ არის როცა სიკვდილი მოვა ჩვენ არ ვიქნებით ეს არის მისი წერილიდან ფრაგმენტი გავიმეორებ სიკვდილის არ დაგეშინოდეთ იმიტომ რომ სანამ ჩვენ ვართ ესე იგი თითოეული ჩვენგანი სიკვდილი არ არის როცა სიკვდილი მოვა ჩვენ აღარ ვიქნებით გამიგე მოგვიახლოვდება სიკვდილი გამიგე ჩვენ აღარ ვიქნებით ესე იგი რა და სანამ ჩვენ ვართ სიკვდილი არ არის ეს რა კარგი ლოგიკა არის ხო? ნახეთ ლოგიკა როგორი ლოგიკა აქვს მათ. ასევე ტანჯვაცო, ნუ გაშინებ ტანჯვა. არ არსებობს ხანგრძლივი ტანჯვა. როცა იქნება ეს დასრულდება და მცირე ტანჯვა გასატანიაო. იშტი. რა მაგარია რა? ნახეთ თეორიებით ადამიანები, ნახეთ თელი სოფლიო კულტურული ისტორია, თეორიების ისტორია და ქრისტეს რო დაიწუნებს ადამიანი, თეორიებს ეძებს, რომელღაცა თეორია უნდა მოირკოს. არ არსებობს ადამიანი, რომელღაცა თეორიას არ ხადაგებდეს. და თანამედროვე სამყაროში ხადაგებლები ოხრად ყრია. იმიტომ რომ ხომ ნაკადაგონ ძალიან ბევრი ქრისტიანობასაც რო ხადაგებს, იცით რატომ არ უნდა ამის ხადაგება, რომ სმენელი არ აყავს ბევრი. ხო იცით რომ ქრისტიანობის ხადაგებს ნამდვილად არ აყავს სმენელი. გულზიდვა აქვს. მითუმეტეს თუ ჭეშმარიტ ქრისტიანობას ბიბლიის არ გადაუხვევ. არ გადაუხვევ ბიბლიას და გარკულად ბიბლიური ჭეშმარიტებით ინტერპრეტაციას განმარტებას იძლევ მოცემულ სოციალური მდგომარეობისა, ეკონომიკა, პოლიტიკა თუ ეთნოსი იქნება. ო, მსოფლმხედველობათ როცა ამას განიხილავ და ბიბლიური მეთოდოლოგიით არჩევ ყველაფერს რა ჩვენ წინ არის. აუ, ამას ვერ იტანენ. დაგესხმებიან თავზე. ვიწრო სკოლური რაღაცა სექტანტური გაგებით საერთოდ არ არის წრება ამას. ვის რა ეშმაკათ უნდა ეს? სამეგოდ გადახედეთ რა მოთხოვნილება ჯოკში. აი YouTube-ი ამისთვის გამოიყენეთ. აბა გადახედეთ რას უსმენენ. ყალბი ჰუმანიზმი ხო გრიალებს? შეგჭამეთ რა ყალბი ჰუმანისტებმა იმას დაвихმარე ამას და ჯერეთ ვისაც ეხმარები ამის განცხადება რა საჭიროა. ესეც დაროა ღმერთი ხო გეუბნება რასაც აკეთებ. არ არის საჭირო ამის ყვირილი. აი ნუ ჩაყვირის. აი ეს დაвихმარე ის გავაკეთე. აბა ხახნო, აბა შევაგროთ ფული და რა საჭიროა ამის განცხადება. აი ამ საინფორმაციო საშუალებებით. აი იმას დაвихმარე შეიძლება. იქნებ იმას არ სიამოვნოს რომ მეუნები ამას. მაგრამ ხალხი შეაჩვიეს ამას. ხო გამოჭედა სცენაზეა მთელი პლანეტა სცენაზე არის აი ინტერნეტის მეშვეობით და სუნთლად გამოთაყვანების მოწმეები ვართ. ამიტომ თხილად უყუროთ ჩემო კარგო როგორ აქტიურობს სატანა დღით იღე წლით იწოლობით და ამას თავისებური დასასრული აქვს. ამიტომ გავხნევდეთ ჩვენ კორინთოში ვართ და კორინთოში შეინარჩუნოთ ქრისტეს სიყვარული. აი ეს არის მოწოდებული ამ წერილში. კორინთოში ხართ, საქართველოში, კორინთოში ხართ, ევროპის რომელიმე ქვეყანაში, კორინთოში ხართ, ამერიკაში და მთელი პლანეტა კორინთო არის. ხო არ არის? არ არის ქვეყნებში ჰომოსექსუალისტური დაკანონებული ცხოვრება? არ არის მორალის საერთოდ აღვირახსნილობა? გამოცხადდა მეძაობა როგორც კარგი სახელი შეეცვალა მას. სულ სხვა სახელი ქვია უკვე მაგას. აა სა მასაჟები, მოსამსახურე. ბოზობა გამართლებული არის?
მეძავობა გამართლებული არის. Abat vinmes uga gaubede da utkhari vozi kharu gechevlebs tavze gagatsrobeno. Abatono Korintoshi vart. Tsarmartuli samqaro aris. Politeizmi sakhezia. Tsarmatebit gatenili aris kveqana da kristianoba. Saertot ise arts agelvebs aravis ro es ukve imdenat ukve umtsiresobashia ro sashrobas arts armadgens. Socialuri tvalsazrisit, politikis tvalsazrisit. Ai pirvel etap zegonat rom ek sashrobas tsarmadgena da asro da ager იმპერატორმა თვითონ მოინათლა და შეითავსა და თან თავის ახლობლებიც უკვე განაწესა, როგორც საქართველოში ბაგრატიონების მოდგმა იყო სამღვდელოებაში. ახლა კი კომუნისტური პარტიის წევრები არიან სამღვდელოებაში. ერთი კანტორა, ერთი მხარე კომუნისტებისა პარლამენტშია, მეორე მხარე კომუნისტებისა, ანუ ნაკომუნისტარებისა თულად სამღვდელოებაში. არაფერი ცვლება, ასე რომ კორინთოში ვცხოვრობთ. კორინთოში შეინარჩუნო ქრისტიანობა ყველაზე ძლიერ, რატო იცით, კორინთოში ისეთი ღირებულებების პროპაგანდა ცნუნება ძალიან დიდია. დრო ამ იმით არავინ არ გაგლანცხავთ. აი, ჰომოსექსუალისტი ხართ, არავინ არაფერს არ გეტყვის. ხო, მეძავობთ, არავინ არაფერს არ გეტყვის. კაცებს იცვლი, არ არის პრობლემა. ქალებს იცვლი, არ არის პრობლემა. ოჯახს ანგრევ, ეგეც პრობლემა არ არის. უბრალოდ ფიზიკურად არავის არ დაემუქრო. კაცი არ მოკლა. პედოფილი ხარ, ეგეც არ არის პრობლემა. დებით როგორ ის არის? Așa rău, să da, rău, ugea hebi, care s-a cartolit și te trușe, vede, zău, ugea hebi, sucue, i s-a ris, sucue, dașla, da, kalebi, rucur, am o incildenen, da, agresiari, mama ca se pșori, romle, ca art moment, poziție, da, ari se rte, am ieșit, da, mama ca vedea, le-am bebri, s-a cartolit și hești, opit, izgamo, opit, ați criminaluri, da, nașa ul izgamo, bebri, mama ca se zice, se hești, ai tot sru, da, să se urați, cum am ia, bebri, da, bebri, ar mai bebri. Ai rost holma uchiul. Am ascuns chiar izahian. Rata rota de gabicio. Rodise o calica suchiul, dar mama a stat vis camars. Zuel istorie și istorie s-a rahsos sega. Comunistul pe ideo cita țari, o izgarda comunistului, partii, lidere, bit, solga, am țară, s-a rahsos, ne-aș fi caus, magram, s-a zogirit, mai în țar ciuta, mi-a zis, tu dacă arga tana de uba, că barba, mi-a zis, mi-a zis, mi-a zis, mi-a zis, mi-a zis, mi-a ora obda da, titon arciu da, magra am ora obas rugai da da mezobleși, bo vigața, ce s-a prebuli, uciu lebda da, mai țol da ngavi da egam bauri. Da mi-si că mari sam sa hurs carga da da, ce s-a mai sat și am salas. Da nam de obas, opia da mi-a ne, o, gătil greubaș. Am tom actual urubas, heda, tam acerili sa arge gono, troi sa risa, gasar tobat, zavik it heta, e nas puhant da ugit ine tertmanes. Ara, ara, Korintoshi tschorot, Korintoshi. Gândea Europa, mi-aș spune, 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 mi tu ადამიანების დიდი უმრავლესობა რობოტია, მაშინ ამას შეცვლიან ტექნიკური რობოტით, იმიტომ რომ ადამიანი რობოტი სწრაფად ვერ მუშაობს და ის ტექნიკური რობოტი სწრაფად აკეთებს ერთი შერო 10 საათი მომდებოდი საქმეს, ის 1 საათში ნახევარ საათში გააკეთებს ამას. ეგ წინელოდება გაცობრიობას და ჩვენ ახლა ღმერთი არ მოგვაცრებს მაგდგომარებას და თუ იქნება და ეხლა ცარი რაგის ნიშნები, ღმერთი ყოველას მფარველია, ვინც მას სიყვარულს უცხოთებს. ამიტომ ჩვენ არ დავკარგოთ ღმერთის სიყვარული, რამე თუ მან პირველმა ჯვარზე სიყვარული დაამტკიცა თითოეულ ჩვენთაგანისა და კაცობრიობა დაშორებული ღმერთში არის. ახლა ჯერ ჩვენზეა. რწმენით მივიღებთ ამათ ვაღიარებთ ღმერთთან მშვიდობა აღდგენილი. არ მივიღებთ ისევ მიამბოხივართ და მიამბოხი ადამიანის უკან წემსი სატანა არის. ასე რომ თხილად ვიყოთ მეგობრებო. მადლობა ღმერთს რომ კიდე ერთხელ ამ თემაზე ვასაუბრა. დავგდო პატივი, იმიტომ რომ ჩვენას წარმოადგენთ რომ მის სიტყვას მაინც ასე ვახმოვანებთ, მართალია მცირე მასშტაბით, მაგრამ თავად ღმერთი განჯის ამას და თავად ღმერთი გაავრცელებს ამას, ჩვენ არ შეგვიძლია. ჩვენი მოვალეობაა ისა რა შესაძლებლობაც გვაქვს, ეს შესაძლებლობა გამოიყენოთ მხოლოდ ჯერ შინაგანად მოუწესრიგდეთ. ჩვენი ინტელექტი უნდა იყოს რწმენასთან სრულად იდენტიფიცირებული. რა რწმენაც გვაქვს, იმით უნდა ველაპარაკოთ. არ შეიძლება ეს მარტო იყოს სიტყვები, ცარიელი სიტყვები, სხვების გასაოცებლად და სხვების გასაკვირულად რომ შეგვაქოს სხვა. Რომ ჩვენ ვართ ჭვიანები. ჩვენ უნდა შეგვაქოს ღმერთმა და არ ადამიანებმა. ადამიანების სქება
ჩვენ რა ეს ზნეობისა ელემენტარული ეთიკის ნორმებია, მაგრამ ჩვენ არ აუყვეთ რა სხვის ქებას, თორე ემას იცი რა მოყვება, ჰა ამ ქებადიდებას ვინც აყვა ყველა იგივე მაქებარმა გადაჭეკა, გამსახურდია, გადაჭეკა შევარდნაძე, გადაჭეკა სააკაშვილი და ეხლაც გდია და იპარჭყება იქა. ეს ხომ ჯოგის არჩეული კაცია, ჯოგისვე განწირული. ესე რომ ჯოგმა მიიღო იესო ქრისტე და ჯოგმას უყველამ გააკრა ჯვარზე, რომ იცოდეთ. და მის აღდგომას ჯოგი აღარ დასწრებია, მხოლოდ რჩეული საყვარელი ადამიანები ხედავდნენ მას. მოსიყვარული და მოძულეები ვერ ხედავდნენ იესო ქრისტეს არჯერად. ასევე ეს, მხოლოდ საყვარელი ადამიანი, ღმერთის საყვარელი ადამიანი გებულობს ღმერთის სიტყვას ბიბლიიდან. მოკლედ, საღვთო წერილს გებულობს ის, ვისაც მართლა გული გამთვარია ცოცხალი ღმერთის მიმართ და გარკვეული დროით, დღეში 1 საათი იქნება თუ 15 წუთი, მაინც ფიქრობს ამ საკითხზე. სამყაროს გადახედავს, იმ პროფესიით რა ფიზიკოსი ფიზიკოსს ავა, თავის პროფესიით სამყაროს შეხედავს და ამ სამყაროში ღმერთს დაინახავს. ჩახედავს წიგს და იტყვის: "მადლობა ღმერთო რა." და ღმერთის რწმენით ფიზიკოსი მართლა საჩუქარია. ღმერთის რწმენით ბიოლოგი მართლა საჩუქარია. ღმერთის რწმენით ყველა პროფესიონალი თავის საქმის საჩუქარია. ამიტომ გამოვლენილი ღმერთის რწმენით ჩვენ მადლობას ღმერთს ვუხდით, რომ ასეთი ადამიანს ესეთი ნიჭი რომ მიეცი, რომ იგი ჩვენ გვემსახურება, იმიტომ რომ მას აქვს ისეთი რამე, რაც მე არ მაქვს. აი ღმერთი რო ყოველასთვის არის, კაცო, ყოველასთვის. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ყოველთვის მადლიერი ღმერთს ვიმართ, უნდა ვიყოთ ისევე როგორც დღეს მადლიერი ვართ ღმერთს, რომელიც დაგვესწრო და რომელმაც ჩვენ ენერგია მოგცა, რომელიც გვალაპარაკებს, კიდერთხელ გვაფიქრებს და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ჩვენ მისთვის მოსაწონად ვიქცეთ. მადლობა მას, მადლობა თქვენ მოსმენისათვის და ამით დღეს დავამთავრებ.